მოგესალმებით, ეს არის ღამის მთავარი მე ეკაკვესიტაძე ვარ. COVID-19-ის ერთი კვალი უკვე დაკარგულია, რაც იმას ნიშნავს, რომ ეპიდემიის გავრცელების რისკი ძალიან იმატებს და ეს იმას ნიშნავს, რომ ყველაფერი არის ძალიან ბევრი რამე ყოველ შემთხვევაში არის დამოკიდებული ჩვენ სამოქალაქო პასუხისგებლობაზე. ეს იმასაც ნიშნავს, რომ ჩვენ უნდა ვისწავლოთ გარკვეული პერიოდის განმავლობაში ამ ვირუსთან ერთად ცხოვრება, რაც ნიშნავს იმასაც, რომ უნდა ნაკლებად ჩავარდეთ პანიკაში, უნდა ვიყოთ რაციონალურები, უნდა დავიცვათ ყველა ის რეკომენდაცია, რომელსაც გვაძლევენ. ეს კი ნიშნავს იმას, რომ უნდა ვიყოთ, ასე ვთქვათ, карантинში, არ ვიცი карантინს დააწესებენ თუ არა, გამოჩნდება ეს რამდენიმე დღეში იმის და მიხედვით თუ რამდენად სწრაფი იქნება გავრცელება, მაგრამ დაწესდება თუ არა карантინი ამ დღეების განმავლობაში ოფიციალურად ჩვენ მაინც ძალიან უნდა გავფრთხილდეთ, ძირითადი დრო უნდა გავატაროთ სახლში და გამოვიდეთ გარეთ, მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ ამის გადაუდებელი საჭიროება არსებობს. სწორედ ამ თემებზეც ვილაპარაკებთ დღეს ჩვენ, მე მგონი ჩვენ ყველასთვის საყვარელ ადამიანს ჩვენთვის ყველასთვის საყვარელ ადამიანებთან ერთად. გოგი გვახარია, რადიო თავისუფლების ჟურნალისტი, იქნება დღეს ჩვენი სტუმარი, რომელიც არის თვითიზოლაციაში, რამდენიმე დღის წინ საზღვარგარეთიდან ჩამოვიდა. დათო ტურაშვილი მწერალი, ის თვითიზოლაციაში იმყოფება. ქეთი დევდარიანი სცენარისტი, არ აქვს სავალდებულო თვითიზოლაცია, მაგრამ მაინც ძირითადად სახლში ზის. ასევე ლევან ღამბაშიძე, ფილოსოფოსი. მათთან ერთად ვისაუბრებთ იმაზეც, რომ რაღაც პოზიტივი დავინახოთ ამ თვითიზოლაციაში და მოვნახოთ გზები, რომ რაღაცა ჩვენ თავზე ვიმუშაოთ, ნაკლები სტრესი გქონდეს და რაღაცა გზები მოვნახოთ იმისათვის, რომ გავუძლოთ ამ ძალიან დიდ სტრესს. მანამდე ჩვენ ვისაუბრებთ ონლაინ სწავლებაზე, რადგან როგორც ჩანს, ონლაინ სწავლება გაცილებით დიდი ხნის განმავლობაში მოგვიწევს, ვიდრე ეს შესაძლოა თავიდან იყო დაგეგმილი, მით უმეტეს დღეის შემდეგ, როდესაც ვიცით, რომ ვირუსის გავრცელების შანსი არის უკვე ძალიან მაღალი, რადგან მისი კვალი დაკარგულია ერთ შემთხვევაში. ამიტომ აქ ძალიან მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, როგორ მიმდინარეობს, ასე ვთქვათ, პირველი საცდელი გაკვეთილები, რა განსხვავება კერძო სკოლებსა და საჯარო სკოლებს შორის, ვინ როგორ უმკლავდება ამ პრობლემას და ამ თემაზე, ასევე უნივერსიტეტები, რასაკვირველია, გიგაზედანია, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორი იქნება დღეს ამ თემაზე ჩვენი სტუმარი. მანამდე სკოლებზე ვისაუბრებთ, რეზო აფხაზავა იქნება თანაწამყვანი, ასე ვთქვათ, ერთი თანაწამყვანი იყოს ხოლმე ყოველთვის სტუდიაში. ამის შემდეგ თუ ძალიან ვირუსი, ასე ვთქვათ, ძალიან არ გავრცელდა, ესე იქნება. დანარჩენს ყველას ჩავრთავთ Skype-ით, რომ ეს სოციალური დისტანცია მაქსიმალურად დავიცვათ. ასევე მწვანე სკოლის პედაგოგი ნიკა მარღიშვილი, მწვანე სკოლა ერთ-ერთი პირველია, რომელმაც დაიწყო საცდელი გაკვეთილები და უკვე ის ნიკა მოგვიყვება, როგორ მიდის, ასე ვთქვათ, ეს ექსპერიმენტი. ნათია გაბრიჩიძე, საგანმანათლებლო პროგრამების დირექტორი და ასევე მშობელი. და მისი შვილით ჩაგვერთვება, ძალიან საყვარელი ბიჭი, რომელიც გვეტყვის, როგორ მოვწონს ონლაინ გაკვეთილები. მანამდე რეზოსთან დავიწყებთ საუბარს. რეზო, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. თან წავიღეთ და ესე იქნება. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, რა თქმა უნდა, ჩვენ ექიმებს და განსაკუთრებული მადლობა მინდა უთხრა მასწავლებლებს, რომლებიც არიან ძალიან დიდი ენთუზიაზმით ესე იგი მე რასაც ახლა სოციალურ ქსელებში უყურებ, ეს არის მართლა საოცრება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი არის ძალიან მობილიზებული. რაღაცნაირად ჩვენი მე მგონი რომ ის არის რაღაცნაირად დამახასიათებელი თვისებაა თუ რა არის, არ ვიცი რომ აი განსაკუთრებულ ექსტრემალურ სიტუაციებში რაღაცნაირად აი ერთიანდება ეს ხალხი და აი ძალიან პოზიტიური ემოციები მოდის მართლა და ძალიან ბევრი ადამიანი, რა თქმა უნდა, არიან სკეპტიკოსებიც, რომლებიც ამბობენ რომ აი ეს ყველასთვის არ იქნება, რა თქმა უნდა და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა. ამაზეც უფრო დეტალურად ვისაუბრებთ, მაგრამ ყოველი შემთხვევაში ის დამოკიდებულება დღეს ასაც ჩვენ ხედავთ საერთოდ საზოგადოებაში არის ჩემი აზრით ცალსახად პოზიტიური. და მზადყოფნა არის, რომ ვიცით, ეხლა კიდე ერთხელ ვამბობ, ჩვენ უნდა ვისწავლოთ ამ ვირუსთან ერთად თანაცხოვრება. სხვა გამოსავალი არ აგვაქვს და ადაპტაცია უნდა შევძლოთ, ხომ? ყველამ უნდა შევძლოთ ადაპტაცია. და მოდით, ესე იგი, ჯერ ნიკა მარღიშვილი ჩავთვალოთ, მწვანე სკოლის მასწავლებელი, მათემატიკის მასწავლებელი, რომელმაც უკვე ჩაატარა რამდენიმე გაკვეთილი. ნიკა, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ნიკა, მოგვიყევი, რამდენი გაკვეთილი ჩაატარა? რა სიძნელეებია, რისი გაუმჯობესება შეიძლება, რა რესურსები გაქვთ და ასე შემდეგ. და მოსწავლებს როგორ მოეწონათ?
დღეს ოფიციალურად დავიწყე უკვე 5 კლასთან მქონდა დღეს გაკვეთილი. გამოწვევა ძალიან დიდია ყველასთვის, მათ შორის ჩემთვისაც. დიდი პრობლემებს არ შეეხება. პრობლემები ძირითადად ტექნიკური მახასიათებლების არის, ზოგის ხმა არის, ზოგის გამოსახულება, მაგრამ ეს დროთა განმავლობაში მოგვარებადია. თვითონ ბავშვებს ძალიან მოსწონთ, ან ძალიან არიან ჩართული და აქტიურობენ ყოველმხრივ. დავალებები უკვე გამომიგზავნეს, აი დღეს ჩავატარებ, ასე ვთქვათ, გაკვეთილი და დაახლოებით 9 საათში გაკვეთილის დასრულების შემდეგ უკვე დავალებები მქონდა რამდენიმე ბავშვის მიღებული. ანუ ისინი ძალიან სერიოზულად მიუდგნენ, ხო? კი, თავიდან გვეგონა, რომ შეიძლება რაღაც რამდენიმე ბავშვი ჩართული იყო მხოლოდ გაკვეთილზე, ანუ ვთქვათ 9 კლასი მაინც, მაგრამ დღეს მაგალითად უხეშად რო ვთქვათ ჯამში 85 მოსწავლისთან მქონოდა და ამ 85-დან 80 მესწრებოდა 5 სხვადასხვა მიზეზის გამო არ იყო, ასე ვთქვათ, დისტანციური სწავლების დროს. აი გარდა ტექნიკური პრობლემისა, რომელიც დაკავშირებულია ინტერნეტის ხარისხთან თუ რასთან ეს ტექნიკური პრობლემები? ძირითადად ინტერნეტის ხარისხთან ან მოწყობილობის გაუმართლობასთან, ამ მოწყობილობასაც ხდება თქვა ჩართვა. რა პლატფორმით მუშაობთ ახლა? ჩვენ ახლა მუშაობთ Zoom-ის პროგრამით, რომელიც საშუალებას გვაძლევს 40 კი არა 100 ადამიანი ერთდროულად ჩავრთოთ. ხანგრძლივობა 40 წუთის საშუალებაა, თუმცა თუ გვინდა გაგრძელება, ხელმეორედ ხდება დაკავშირება და ხდება დაფის გაზიარება, მასალების, რესურსების გაზიარება, ყველაფერს ხედავენ მოსწავლეები. პრაქტიკულად ვირტუალურ საკლასო ოთახში ვართ ყველანი ერთად, ბავშვების და მეც მათ შორის. და ბავშვებს თუ გაუჭირდათ რაღაც ტექნიკური სიახლეების ათვისება თუ პირიქით ბავშვებს ყველაზე ნაკლებად გაუჭირდათ? ძირითადად არ გასჭირდებიათ 1-2-ის გარდა, ისიც მშობლები არიან კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ ძალიან ჩართულები ეხმარებიან შვილებს და გვერდში უდგანან, რომ ასე ვთქვათ, ამ სასწავლო პროცესში იყვნენ ჩართულები მაქსიმალურად. ნიკა, რამდენად სრულყოფილია ეს გაკვეთილი? ხანგრძლივობა არის უფრო მცირე, ხო, ვიდრე ჩვეულებრივი გაკვეთილის? არა, ხანგრძლივობა შეიძლება იყოს იგივე 40 წუთი ჩავთვალოთ უხეშად, მაგრამ ესეთი სწავლება პირდაპირ ვიტყვი, რომ არ შეცვლის სტანდარტულ სწავლების მიდგომებს, საკლასო ოთახში სხვა აქტივობები მიმდინარეობს. მე მაგალითად ძალიან დისკომფორტს განვიცდი, რომ მთელი ხნის განმავლობაში მიწევს, ასე ვთქვათ, ერთ ადგილზე ყოფნა, არ მოძრაობ კლასში, ვერ ვხედავ ძირითადად ბავშვი რას წერს, როგორ წერს და მიჭირს, ასე ვთქვათ, უკავშირის მაშინვე მიცემა, მიწევს დავალებაზე, რომ მიცევ უკავშირი რა ქონდა თქვა სწორი, რა გამოასწოროს და ასე შემდეგ. ეს არ შეცვლის და ვერ შეცვლის დღესდღეობით სტანდარტულ სწავლებას. მაგრამ არის გამოსავალი, ხო, ამ ეტაპზე, რადგან ამოცემულობაში სხვა შანსი არ არის და ასე ვთქვათ, იმას რომ ბავშვებმა ვერ მიიღონ ვერანაირი ასე გაკვეთილები, ამ ხნის განმავლობაში ბევრად ჯობია, რომ ეს ონლაინ ყველაფერი ჩატარდეს. კი, რა თქმა უნდა, ჯობს, იმიტომ რომ ბავშვების ტონუსში იქნებიან, აქტიურობენ თვითონაც, არ ასე ვთქვათ, არ მიიძინებენ და გასაგე, რამდენად აქტიურები იყვნენ პირველ ხო, აი რეზო, რადგან ჩემი კალაპოტიდან არ ამოვარდებიო, კალაპოტიდან. რადგან ჩემი თანაწამყვანი ხარ, თუ გაკითხო ნიკასთან დაუსვი. ხო, არა, ნიკასთან მაგ კითხვა, რომ აი მაგალითად მეთოდოლოგიის თვალსაზრისით, ანუ რა არის ძირითადი სრულებები, რომელსაც ცხადია, რომ ყველა ვიცით, რომ ეხლა ელექტრონული დისტანციური სწავლება განსხვავდება საგაკვეთილო პროცესისგან და რა არის ის განსხვავებები, რომლებსაც თქვენ ურჩევდით პედაგოგებს, რომ აი გაითვალისწინონ აი ძირითადი უკვე პრაქტიკული ნიუანსები ფაქტიურად, იმიტომ რომ უკვე პრაქტიკასთან აგვაქვს საქმე, ხო? და აი თქვენი რჩევები რა იქნებოდა, ძალიან საინტერესო იქნებოდა, იმიტომ რომ უკვე პრაქტიკული გამოცდილება გააქვთ ამ მიმართულებით. კი, ეხლა მათემატიკის კუთხით ვისაუბრებ, მაგალითად, დაფის გაზიარება, ანუ რასაც დაფაზე ვმუშაობთ, რას ვაკეთებთ, რას ვწერთ, ეს ყველაფერი უნდა ჩანდეს. მე მაგალითად ძალიან მარტივად ვიყენებ Paint-ის, ანუ ხატვის პროგრამას, რომლის საშუალებითაც წერ კიდევაც ამ დაფაზე, ფიგურებსაც ვხაზავ, ნებისმიერ მათემატიკურ სიმბოლოს დავწერ და ასე შემდეგ. ოღონდ აი წინასწარ მე მაგალითად გუშინ ყველა კლასისათვის ძალიან დიდი დრო დამჭირდა, რომ თქვა დამეგეგმა დღევანდელი გაკვეთილები, რესურსები მომეძიებინა და სხვა ტიპის გაკვეთილი ჩავატარე რეალურად. ესეთი მომიწია პირველად ასე რომ ვთქვა ცხოვრებაში. ეს პირველი ნაბიჯებია რა თქმა უნდა და დროთა განმავლობაში. თუმცა მიჩვევა შეიძლება ამ ყველაფერზე უკვე. ისე მასწავლებლებს უფრო გაუჭირდათ მიჩვევა თუ მოსწავლეებს, იმიტომ რომ მე ჩემს შვილებს რო ველაპარაკე, თქვა ის რომ კარგია, ყოველ შემთხვევაში ადაპტაცია მაინდა-მაინც არ გაუჭირდათ.
კი, ბავშვებს უფრო არ გაუჭირდებათ, აი მასწავლებლებს უნდა ასე ვთქვათ უჭირდება ყოველას მეტი გამბედაობა, არ უნდა შეგვეშინდეს, გამოწვევა ეს ყოველასთვის იქნება ახალგაზრდა პედაგოგი თუ ხანში შესუნი, ნებისმიერ მასწავლებელს თუ მოინდომებს, სურვილი ექნება, შეძლებისდაგვარად რაღაც მინიმუმს მაინც გააკეთებს თავისი მოსწავლეებისათვის. ნიკა, დღეს აი როგორ არის, როგორც ვიცი, ეს კვირა მწვანე სკოლაში არის, რომ მხოლოდ რამდენიმე გაკვეთილი იტესტება, ხო, ქართული, მათემატიკა და ინგლისური. ხო, აი სხვა საგნებში, სხვა მასწავლებლების გამოცდილება როგორი იყო, ხა 2 დღიან გამოცდილებაზე ვლაპარაკობთ, ანუ მათაც იგივე ტიპის პრობლემები დაუხვდათ? ხო, აი პრობლემები ძირითადად არ არის, ანუ ეს ტექნიკურ მახასიათებლებს თუ არ ჩავთვლით, სხვა მხრივ ყველაფერი სხვა საგნების რაც ვიცი ჩემი კოლეგების, ყველაფერი მიდის იდეალურად ჩვენს ასე ვთქვათ სწავლებაში. ეს იმას ნიშნავს, რომ მომავალი კვირიდან უკვე სკოლა გადავა უფრო სრულყოფილი, ასე ვთქვათ, პროგრამაზე, გაკვეთილებს ჩაატარებს არა მარტო ქართულ, ინგლისურში და მათემატიკაში, ჩაატარებს სხვა საგნებშიც. კი ბატონო, შეიძლება ამ კვირაშიც შევთავაზოთ, მაგრამ როგორც ვიცი, მომდენო კვირიდან უკვე იგეგმება სხვა საგნების დატვირთვაც და ინტენსივობაც გაიზრდება თავისთავად. კი ბატონო, ნიკა, ძალიან დიდი მადლობა, რომ გაგვიზიარე გამოცდილება. ეს იყო ნიკა მარღიშვილი, მწვანე სკოლის მათემატიკის პედაგოგი. დიდი მადლობა. რეზო, ხო. ეხლა სისტემურად გავიაროთ. მოკლედ, გამოცდილება, ხა კერძო სკოლებს აქვთ უფრო მეტი ფუფუნება, ვთქვათ, მასწავლებლებიც უფრო მეტად არიან ტექნოლოგიებში განვითარებულები. ეხლა სხვა სოციოეკონომიკური კლასის წარმომადგენლები არიან. ოჯახში აქვს ყველას, ასე ვთქვათ, შეიძლება, ну, ალბათ უმრავლესობას კომპიუტერი. ეხლა გადავიდეთ სირთულეებზე და რაც თავარია საჯარო სკოლები რა პრობლემებს წააწყდებიან. ეხლა მე, ну, მთელი ძალიან აქტიურად ჩადული მოკლედ ყოველი შემთხვევაში ვეცნობი აი ამ დამოკიდებულებებს მასწავლებლები, რომლებიც მათ შორის ჩვენ ეროვნული ჯილდოს ფარგლებში ყავს მასწავლებლები, რომლებიც საკმაოდ რთულ ლოკაციებზე ცხოვრობენ, ადგილებზე ცხოვრობენ, მოკლედ ვთქვათ, სადაც ხანდახან ელექტროენერგიის პრობლემა, ხან ინტერნეტის და ასე შემდეგ და ცხადია, რომ ისედაც ჩვენ ქვეყანაში სამწუხაროდ რომ ყველა კვლევა გვაჩვენებს, რომ ისედაც, როდესაც ესე ჩვეულებრივი სტანდარტული სასწავლო პროცესი მიდის, ისედაც პრობლემები არის სოციოეკონომიკური ჯგუფების მიხედვით, იმიტომ რომ ჩვენ სამწუხაროდ ყველა მოსწავლეს ვერ ვაწვრით, ანუ თანაბარი ხელმისაწვდომობის პრობლემა გვაქვს და ყველა კვლევა აჩვენებს ამას, რომ მათ შორის განსხვავება არის ქალაქ სოფელ შორის და ძალიან დიდი და სამწუხარო განსხვავება არის სოციოეკონომიკური ჭრილის მიხედვით, კი ბატონო და ეს პრობლემა ახაც იქნება, თუმცა ჩემი აი ვიცით რომ სკოლებში დაიწყო საჯარო სკოლებში უკეთესი ახლა კერძო სკოლებში თითქმის ყველგან დაიწყო ან ტესტირების რეჟიმში ზოგიერთი სკოლა სრულყოფილ ასე ვთქვათ მეცადი ანუ ყველა გაკვეთილი აქვს მაგალითად როგორც გავიგე რამდენიმე სკოლას. ეხა უსმენდი მაგალითად ტრამპი ლაპარაკობდა რომ 15 დღიანი გეგმა და ესე ანუ ეხა სამყარომ შეიცვალა საერთო დღის წესრიგი. და დღეს ჩვენც უნდა შევიცვალოთ მათ შორის განათლებაში, რომ განათლება არის ფუნდამენტური მნიშვნელობის საკითხი დღეს განსაკუთრებით. თან მით უმეტეს ესეთ სიტუაციაში არის განათლება არის საკვანძო საკითხი და ჩვენ უნდა გქონდეს უკვე ეს რაღაცა მე სულ დავდივარ და ლაპარაკობ რომ აი სტრატეგიები უნდა გქონდეს და გრძელვადი. ეხა არის ლაპარაკი იმაზე რომ მოკლევადიანი სამოქმედო გეგმები უნდა გქონდეს. უკვე უნდა გქონდეს აი მაგალითად უახლოესი 15 კვირის განმავლობაში რას ვაკეთებ? მე არ მაქვს ეგეთი რამეზე ცდომა და სამწუხაროდ მე რამდენადაც ვიცი თვითონ განათლების სამინისტრო ძალიან დაბნეულია ელოდებიან რაღაცა კონკრეტულ სამოქმედო გეგმას სკოლებიდან ეს სკოლების სამოქმედო გეგმა შეიძლება წარმოადგინოს კერძო სკოლებმა მაგრამ განათლების სამინისტრო არის ადგილი სადაც უნდა მუშავდებოდეს ეს გაიდლაინი კერძო დღეს ახლა ჩვენ კი მე მაგალითად ვესაუბრე რამდენიმე ადამიანს რომელიც განათლების და მეცნიერების სამინისტროში მათ შორის მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ცენტრში მუშაობენ და საბედნიეროდ იქ არიან ადამიანები რომლებიც ამაზე ფიქრობენ და აქვთ უკვე რაღაცა გარკვეულწილად რაღაც ნაბიჯებს დგავენ რომელიც ამ მიმართულებით ნუ ჩემი აზრით სწორია თუმცა
მე უფრო მგონია რომ იმ დროს, როდესაც მაგალითად აი ნუცა ყობახიძეზე ვლაპარაკობთ, აქეთ ციკო არის, ჰონკონგიდან ეხება და იმხელა ძალისხმევა, მე არ ვიცი რა, აი როგორი მადლობა უნდა გადაუხადოთ ამ ადამიანს, წარმოუდგენა არ მაქვს საერთოდ, იმიტომ რომ ძალიან დიდი მადლობა წინა კვირაში ჩვენი გადაცემა სუთავიდან სწორედ მასთან ჰქონდა ინტერვიუ. ის ადამიანი, რომელიც ამ ჯგუფში, სადაც ამ დისტანციურ სწავლებაზეა ლაპარაკი ამ ტერმინებზე ჯერ არა ვარ ბოლომდე და ამიტომ ხო და ეს ადამიანი რა ძალიან რამდენსაც პასუხობს, აი მე რომ ვუყურებ, ამას საოცრება არის ეს რა და აი ეგეთივე რეჟიმში უნდა იყოს საქართველოს განათლების, მეცნიერების, სპორტის და კულტურის და ყველაფერი გამოვჩა. არა, უშუალოდ გამოვჩა. ხო, უნდა იყოს ძალიან აქტიურად, რა თქმა უნდა, ისიც ეხა რაღაცა წერილები გაიგზავნა, მე რომ აბა თქვენ რას გვირჩევთ. არის ეს ჯგუფი არის შექმნილი სამინისტროს მხრიდან? იმიტომ რომ იგივე ნუცა ყობახიძეს აქვს ჯგუფი Facebook-ზე, დღესაც ვკითხულობდი. დიდი ჯგუფი არის და იქ ხდება, ნუ არა, ეს ადამიანი იმდენ უკავშირს იძლევა იქ და კიდე სხვა ადამიანებიც, რა თქმა უნდა, მარტო ნუცაზე არ არის ლაპარაკი, რომ ნუცა არის ერთ-ერთი მოთავე ამისი და ეს ხო და მაგას ვამბობ რა, რომ როცა ასეთი რესურსები გვაქვს ქვეყანაში, როცა ასეთ ქვეყანაში კი არა, ქვეყანაში არ არის, ჰონკონგშია. როცა ასეთი ადამიანები გვყავს და ესეთ მდგომარეობაში ვიმყოფებით, ეს უნდა მაქსიმალურად უნდა გამოვიყენოთ რა, რომ სამინისტრო უნდა ეხლა ეს ადამიანები მზად არიან ყველანაირი თანამშრომლობისთვის რა და სამინისტრო უნდა გამოიყენებდეს ერთ ცალსახად, რომ ესენი უნდა იყვნენ ძალიან აქტიურ კონტაქტზე, ყველა ადამიანი საბედნიეროდ, საბედნიეროდ, ჩვენ რომ ეს მაგალითად 90-იან წლებში გველაპარაკა ამაზე, მაშინ ამხელა რესურსი ჩვენ ქვეყანას არ ქონდა, მე ვამბობ ადამიანური რა, რომ ესეთი ადამიანები, როგორიც არის მაგალითად ციკო ჯანაშიან, ნუცა ყობახიძე, უამრავი კიდე რა ეხლა რო არ ვიღაცა არ გამომრჩეს, ხო? დღეს ყავს ეს ადამიანები, რომლებსაც ძალიან კონკრეტული, რაციონალური წინადადებების შემოთავაზება შეუძლიათ და რომელთა რესურსის არ გამოყენება დღეს იქნება დანაშაული. მართლა იქნება დანაშაული ჩვენი შვილების რეზო უკვე ამის წინაშე ვდგავარ, დაიწყო სწავლა, ნუ ამის გადადება არ შეიძლება, იმიტომ რომ ჩავარდნა რა იქნება ეხლა თუ საჯარო სკოლებში ჩავარდება მასიურად ონლაინ სწავლების სისტემა. ეხლა მოდი, ხო, თან ერთი რაღაცა, ხო, რა თქმა უნდა, რომ ერთის მხრივ, ნუ ყოფილა ჩვენს ისტორიაში ეხლა პერიოდები, როდესაც მაგალითად აი მიწისძვრის პერიოდში და ასე შემდეგ, ნუ რაღაცა პრობლემები ჰქონდა და ნუ იმას თავის შედეგები აქვს, რა თქმა უნდა, ესე უშედეგოდ არაფერი არ ჩაივლის. ამ ჩვენ მდგომარეობასაც თავის შედეგები იქნება, მაგრამ აი თანმიმდევრულობა და რაციონალურობა იქნება საკვანძო თემა ეხა, რომ ჩვენ ეხა როგორ მათ შორის ეხა რასაც ვაკვირდები, აი ოპოზიციაც, ყველა რაციონალურ რეჟიმში გადადის, რომ ჩვენ უნდა ეხა არ არის იმის დრო რა ასე შემდეგ და ხო, მათ შორის ეს ადამიანებიც არის ძალიან დიდი რესურსი, რომელიც უნდა გამოვიყენოთ, მაგრამ ეხა კიდე რა არის მნიშვნელოვანი. აქამდეც ჩვენ ქვეყანას სხვადასხვა რესურსებით, ხა არ მინდა დავასახელო კონკრეტული კომპანიები, სხვადასხვა რესურსებით გაკეთებული არის გარკვეული ელექტრონული არსებობს უკვე რაღაც გარკვეული ელექტრონული რესურსები, რომელიც რა თქმა უნდა ასინქრონული სწავლებისთვის შესაძლებელია იქნეს გამოყენებული. ეხლა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რას, რომ ჩვენი შეცდომები არ უნდა დაუშვათ, რომ აი რამდენიმე ადამიანი რომ თავის იდეათა სამყაროში რომ რაღაცა იდეალურ განათლების სისტემას წარმოშობს და ფინეთის მოდელი იქნება თუ იმის და ამის და რომ წარმოუდგენია რომ ეს ყველაფერი აქ იმუშავებს, ესე არ არის. ჩვენ უნდა დაგეგმვა არის ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან კონკრეტული დაგეგმვა, იმიტომ რომ ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ რა რესურსები გვაქვს. აი რავს ვეუბნებით ადამიანებს, რომლებიც ცხოვრობენ იქ-სადაც ინტერნეტი, აი სვანეთში, მაღალმთიან რეგიონებში. აი ამის ხო და მაგას გეუბნები, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ძალიან ოპერატიულად მოხდეს და ემისი ამას უკვე აკეთებს, მე რამდენადაც ვიცი, რომ სად არის ხელმისაწვდომობა, სად არ არის და ასე შემდეგ. კი, აუცილებლად და ეს ამ მიმართულებით მიდის მუშაობა, მაგრამ დრო რაც უფრო ჩქარა გავაკეთებთ, მით უკეთესი არის, იმიტომ რომ ეს ბავშვებიც უკვე აღარ
ეხლა განათლების მკვლევარი ეგრე კი არ უნდა ლაპარაკობდეს საკუთარი შვილის მაგალითზე, მაგრამ აი კედლებს აწყდება ბავშვი, ეხლა აღარ იცის უკვე რა ქნას, იმიტომ რომ ეხლა ამ პერიოდში ესეა, ხო და წარმოუდგენელი მართლა სერიოზული პრობლემების წინაშე ვართ. ძალიან მნიშვნელოვანი რა, პირველ რიგში რა რესურსები გვაქვს, ის უნდა შევაფასოთ, მათ შორის ადამიანური და ასევე ელექტრონული, ხო, რა გვაქვს, იმიტომ რომ არის უამრავი ელექტრონული გაკვეთილები, რომლებიც შეიძლება თავისთავად შეიძლება ისეთი ეფექტიანი და გადასარევი არ იყოს. აი, ნუცად წერდა, რომ ვერ იქნება რასაკვირველია, რახან ვერ იქნება, ანუ უნდა ყველაფერს ავი დავანებოთ, თუ რა ეგ არის აბსურდი. ეხლა რაც გვაქვს, ჯერ ეს უნდა შევაფასოთ, მერე უნდა შევაფასოთ რა შესაძლებლობები აქვს თავად ადგილებზე და მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ ეს გამოვასწოროთ და ოღონდ ეს გეგმები ხო კიდევ ერთხელ ვამბობ რა, რომ მიუხედავად იმისა, რომ მთელი ჩემი ცხოვრება ვიძახი, რომ გრძელვადიანი გეგმები და სტრატეგიები უნდა არსებობდეს და განათლება ესეთი, ეხლა უნდა გქონდეს 2 კვირიანი, 3 კვირიანი, 10 დღიანი, აი ესეთი სამოქმედო გეგმები, რომ აი რას ვაკეთებთ, ხო არა შვები, ზეგზა შვები. ის კი არა, რომ სამინისტრო გამოდიოდეს და აი არ დადეგების თარიღებს გვეუბნებოდეს, რომ 1 აპრილამდე გადავიდა თუ რაღაცამდე გადავიდა. ნუ ესეც რა თქმა უნდა მათი საქმეა, მაგრამ გარდა ამისა უნდა გვეუბნებოდეს, რომ აი ეხლა დღეს რას აკეთებენ. იმიტომ ეს ხალხისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჯერჯერობით არ გვეუბნება ეხლა მე გარკვეულ ადამიანებთან მაქვს ურთიერთობა და ვიცი რომ ეხლა თლათ იქ არიან ადამიანები რომლებიც ზრუნავენ. კი, რა თქმა უნდა არიან იქ ადამიანები რომლებიცაც გული შეტკივათ განათლების სისტემაზე, მაგრამ მე ვამბობ რომ ეს უნდა იყოს სისტემური ხასიათის. უნდა აი როგორც ბატონი ამირანი და ბატონი ბაატა და სხვა ეს ჩვენი ექიმები გამოდიან და გვეუბნებიან დაავადებათა კონტროლს რაღაცას გვეუბნებიან ასევე ძალიან ინტენსიურად შეიძლება ეხა ეგეთივე ინტენსივობით არა მაგრამ აუცილებლად უნდა გამოდიოდნენ ეს ადამიანები გვეუბნებოდნენ რომ აი დღეს ჩვენ მუშაობთ მაგალითად იმაზე რომ ქალბატონი მანანა რატიანი მაგალითად უკავშირდება მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ცენტრის დირექტორის მოადგილე რომელიც მე ვიცი რომ აქტიურად უკავშირდება მასწავლებლებს ამ რესურსების მოზიდვას ცდილობს რომ ეხა ეს ელექტრონული რესურსები განვითარდეს მაგრამ ეს ხო უნდა კარგი იქნება რომ ყველა ვიცოდეთ რა ხო უფრო მშვიდად ვიქნებით რა ისედაც ხალხი ვერ არის მაინც და მაინც ფაშოს დაეწყო სწავლა ელექტრონულ კი ჩემთვის უგზავნიან გარკვეულ მათ შორის ჩვენ ოჯახში ყავს 3 ბავშვი რამდენად ბავშვები არიან ხო დიდები მაგრამ აი საჯარო სკოლაც კერძო სკოლაც ანუ რაღაც წილად შერჩევით დაპარვა საჯარო სკოლაში დაიწყო კი საჯარომას დაიწყო გადმოგზავნა ერთი მნიშვნელოვანი საკითხი დავალებებს თუ ონლაინ რეჟიმში მნიშვნელოვანი რა არის სულთა მეთოდოლოგიურ თვალსაზრისითაც ეხა ხო ძალიან დიდი განსხვავებაა რა შენ ელექტრონულად რა შვები და უშუალო საგაკვეთილო პროცესში ხო და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს დავალებების განსაკუთრებით თავიდან იყოს უფრო სახალისო უფრო ის რომ ეს ბავშვები მაქსიმალურად ჩავსდოთ და კიდე ძალიან მნიშვნელოვანი ისიც არის რომ ბავშვების რესურსის უნდა გამოვიყენოთ იმიტომ რომ ჩვენ მაგალითად უფროს კლასელები და არა მარტო უფროს კლასელები სხვათა შორის ბავშვები ყავს რომლებიც თანამედროვე ტექნოლოგიებში რიგ შემთხვევაში უკეთესად ერკვევიან ვიდრე მასწავლებლები და არანაირი ის არ არის ეხა ამაში არა მარტო მასწავლებლები არამედ მშობლები კი მშობლები ის და ნამდვილად ჩემი შვილების გადიდერამებს ხო იმიტომ ესენი არიან ციფრული თაობის შვილები რომლებიც რო გაჩნდნენ მოცემულობაში ქონდათ უკვე ეს ყველაფერი და გაცილებით უფრო კარგად ოპერირებენ ამ სამყაროში და ეს რესურსის უნდა გამოდი არანაირ უხერხულობას აქ მე ვერ ხედავ რომ ამ რესურსის გამოყენება მოხდეს სხვათა შორის ერთ-ერთი პროექტის პარგლებში რომელიც განათლების სამინისტრო ახორციელებდა რომელიც ხა დიდი შეიძლება მე ჩემი რაღაცა ხარვეზებზე შეიძლება ვილაპარაკო რომელიც ახლა არ ჩვენ მაყურებლებს შეიძლება ისე არ დაინტერესოს და ასე შემდეგ მაგრამ იქაც მოხდა სხვათა შორის რომ გამოიყენეს ეს მოსწავლეების რესურსი აი მოდი ნათიასთან თან განათლების საგანმანათლებლო პროგრამების დირექტორიც არის ნათია გაბრიჩიძე ასევე მშობელიც და მასთან გადავიდეთ ეხლა და აი ეს რაზეც რეზომი ლაპარაკა ის განვარწოთ ნათია მოგესალმები ძალიან დიდი მადლობა რომ ხარ ჩვენთან ერთად მოგესალმებით მადლობას
გამოწვევისთვის. ნათია, აი როგორ პრინციპში ძალიან ისეთი გამოწვევის წინაშე დავდექით, ხო? მოულოდნელი გამოწვევის წინაშე, ამისთვის არავინ არ იყო მზად, არ ჩვენთან, არ სხვა ქვეყნებში ვერ ვიტყვით, რომ რასაკვირველია გამონაკლისები ვართ, მაგრამ შეიძლება განვითარებულ ქვეყნებში ან ონლაინ სწავლების რაღაც დეტალები გაცილებით უფრო განვითარებული იყო. შეგიძლია თქვა რა პრობლემების წინაშე ვდგავართ ეხლა, რის წინაშე დავდგებით, თუ ეს პროცესი დიდხანს გაიწელა და რა გვაძლევს იმის თქმის საშუალებას, რომ ყველაფერი მეტნაკლებად აი კარგად ამუშავდება. პირველ რიგში იმის თქმა მინდა, რომ ის გარემოებები, რის წინაშეც ახლა აღმოჩნდით სრულიად მოულოდნელად, ვაყენებთ, ამან დაგვაყენა ამ ონლაინ განათლების საჭიროების წინაშე, ესე პირდაპირ, ხო? თორემ მანამდე ახლა უნივერსიტეტები კი ტესტავდნენ თქვათ და კერძო სექტორის, მაგრამ სკოლებში ესე აქტიურად თვითონ უშუალოდ ონლაინ სწავლება არ ყოფილა. მე სხვადასხვა პოზიტიურად ვუყურებ იმ პასუხს, რაც სკოლებმა და მასწავლებლებმა გასცეს ამ გამოწვევას, ესე ვთქვათ, ხო, რაღაცა მობილიზება მოახდინეს და სხვადასხვა რესურსი გამონახეს, უფასო, ფასიანი ასე შემდეგ და რაღაცნაირად უცბად, პრინციპში რამდენიმე დღეში, ხო, 5 დღე, 6 დღე, 1 კვირა არც გასულა, ცდილობენ რომ ამ რეჟიმზე გადაეწყონ. ჩემი აზრი და რეკომენდაცია იქნებოდა ის, რომ რაღაცნაირად ვაცადოთ მასწავლებლებს, რომ ეს პროცესი გატესტონ თვითონ ბავშვებთან ერთად და დარწმუნებული ვარ, რომ აი ამ დიდი მხარდაჭერის ფონზე, რომელიც არის თქვათ, კერძო ექსპერტები, ხო, აქ ნახსენები იყო ჯგუფი ონლაინ სწავლება საქართველოში, რომელსაც ნუცა კობახიძე ხელმძღვანელობს და ასევე ჩართული არის მაკაერაძე იტალიაში მუშაობს ამ მიმართულებით. არის კიდე მეორე ჯგუფი, დისტანციური სწავლება ქვია თუ არ ვცდები და თამარ მოსიაშვილი ხელმძღვანელობს. საკმაოდ დიდი რესურსი იდება და ვთქვათ, ამ ტიპის მხარდაჭერა არსებობს, ხო? და ის მასწავლებლები, რომლებიც პირისპირ აღმოჩნდნენ და უშუალო კონტაქტი აქვთ მოსწავლეებთან და ვთქვათ, ძალიან ცდილობენ, ახლა მე როგორც მშობელი ვაკვირდები სამი ბავშვის ონლაინ სწავლების პროცესს. ხო, და რას ხედავ ამ პროცესში? პირველ რიგში ვხედავ იმას, რომ მასწავლებლები ძალიან ცდილობენ რომ მოერგონ ამ ახალ რეალობას. ეს ადვილი არ არის და პრინციპში უნდა შევაქოთ და წავახალისოთ, იმიტომ რომ სულ სხვა არის ის გარემო, რაშიც მანამდე მუშაობდნენ და ეხლა უცბად აღმოჩნდნენ სრულიად სხვა გარემოში, ხო? მეორე არის ის, რომ ბავშვები აღმოჩნდნენ აბსოლუტურად ბუნებრივ, ანუ მათთვის ეს არის ბუნებრივი გარემო. ანუ მე რომ ნახე ჩემი შვილები, როგორც ხედავ პირველ გაკვეთილზე, თითქოს სულ ესე იყვნენ. ანუ პრობლემა მათ არ აქვს. მასწავლებლები დგანან გამოწვევების წინაშე, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მათ მოუწევთ გამრავალფეროვნება რესურსების, ასევე მოუწევთ. აი, რეზო ამბობდა, რომ უფრო სახალისო უნდა იყოს თავიდან გაკვეთილები. ხა ეს სრულფასოვანი გაკვეთილები ხო ვერ იქნება, ანუ ყოველ შემთხვევაში თავიდან. ხა ნიკაც საუბრობდა, რომ ის შესაძლებლობები, რომელიც მე მაქვს საკლასო ოთახში, რასაკვირველია არ მაქვს ონლაინ სწავლების დროს. აი რა გამოსავალია მასწავლებლებისთვისაც. ეს გამოწვევა, ამ გამოწვევის წინაშე რომ აღმოჩნდნენ მასწავლებლები და მათ მოუწევთ სულ ახალ-ახალი რესურსების მოძებნა, ახალ-ახალი ინსტრუმენტების მოძებნა, ძალიან დიდი გამოწვევა არის ინტერაქტიულობის შენარჩუნება. ხო, აი ბავშვების ხედან და კლასში მოძრაობენ მუდმივად, ხელს იწევენ, წამოიძახებენ და ეხლა მაგალითად ხელი უნდა აიწიონ, ან თქვათ იქ რაღაცა უნდა მონიშნონ, რომ ჩართონ ხმა და ცოტაც ქნუტავენ, ხო, ამ დროს. და მასწავლებელს ამ ყველაფრის დარეგულირება მოუწევს და ის ამ გამოცდილებასაც მიიღებს და მე ძალიან პოზიტიურად თუმცა მაგას ნათია აქვს ერთი კარგი მხარე, რომ ერთმანეთის ხმებს არ ფარავენ ბავშვები და მორიგეობით შეუძლიათ. ხო, პირველი კლასელი ბავშვისთვის ცოტა რთულია. აი ალექსანდრეს უფრო უჭირს რა, იმიტომ რომ უფრო თქმუტავს და ის, მაგრამ ამას არ აქვს მნიშვნელობა. მთავარი არის ის, რომ როგორც არ უნდა განვითარდეს, მე მაქვს ისეთი მოლოდინი, რომ ეს ჩვენი მასწავლებლები სრულიად ახალ გამოცდილებას იძენენ
სრულიად ახალი რაღაცების გამონახვა უწევთ ინსტრუმენტების და სხვა რესურსების თვალსაზრისით და როცა ეს პროცესი გადავა ისევ ჩვეულ რეჟიმში და ეს ხომ აუცილებლად მოხდება. აი იმ გარემოზეც კი პოზიტიურად იმოქმედებს. ანუ პირიქით წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება და ეს გამოცდილება მერე ძალიან დაეხმარებათ. რაღაცის თქმა უნდა რეზოს. არა, ამ დროს ნამდვილად ერთი რაღაცა ის აუცილებლად უნდა ვთქვათ, რომ ეხა რასაც გავაკეთებთ, ეს არ იქნება დღევანდელობისთვის გაკეთებული. ეს თუ გამოგვადგება. ანუ ეს ნამდვილად არის. ამის მინდა კი. იცით კიდე ის არის, ეხა თუ თვითონ მთელი სკოლა რომ ონლაინ სკოლები რომ გაკეთდეს და ასე შემდეგ, ეს მართლა ცოტა გრძელვადიანია და ბევრი ფიქრი ჭირდება და კაცმა არ იცის გაამართლებს, არ გამართლებს, კვლევა უნდა და ასე შემდეგ, მაგრამ შეიძლება გაჩნდეს თქვა ცალკეული ონლაინ კურსები, რომელიც კერძო სექტორის შესთავაზებს ბავშვებს. მასწავლებლები თვითონ გაამრავალფეროვნებენ სასწავლო პროცესს ამ გამოცდილების შემდეგ. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ ყველა შემთხვევაში ის გამოცდილება, რაც ახლა გროვდება, ჩვენ ძალიან გამოგვადგება, თუნდაც რეჟიმში იქნება თუ ონლაინ განათლების განვითარების. კი ბატონო, აი ხა გადავდივართ საკმაოდ ასეთ მწვავე საკითხად და რეზოც მინდა ამაში ჩაებას. ეხლა ჩვენ არ არის დასამალი, რომ მასწავლებლების კუთხით გარკვეული ტიპის პრობლემები გვაქვს. ხო ისინი ხა პროცენტულად ნამდვილად არ ვიცი, მაგრამ არის ეს პრობლემები, რეზო უკეთესად ილაპარაკებს და მით უმეტეს, როდესაც აი ჩვეულებრივ რეჟიმში მათი პროფესიონალიზმის პრობლემა დგებოდა, აი დღეს როცა ამბობ, რომ აი მასწავლებლები მზად არიან, მათთვის გამოწვევა, მაგრამ მზად არიან, აი მასიურად რო შევხედოთ არა მარტო კერძო სკოლების მასწავლებლებს, არამედ საჯარო სექტორის მასწავლებლებს, აი რამდენად არიან ხო ადამიანები, რომლებსაც საერთოდ არ აქვს შეხება არც კომპიუტერთან, ინტერნეტის რესურსებსაც არასოდეს არ იყენებდნენ, ხო ეხლა ეს არ არის უცნაური, ხო ამისი თქმა. აი ეს ხალხი, აი ამას ხო მასიური ჩართულობა ჭირდება. ყველა მასწავლებელი, ვისაც აქვს გაკვეთილი, ის უნდა გადავიდეთ ონლაინ სწავლებაზე, ხო? აი აქ რა პრობლემები იქნება და რეზოც მინდა ამაში ჩაერთოს, ხო? მე აი ზუსტად მაგას ვამბობდი, რომ აი რესურსების შეფასება მაგიტო დაგეგმვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. რიგ შემთხვევებში ამ მოდელზე, ამ მოდელით სწავლებისას სწორედ ეს არის ამისი დადებითი მხარე, რომ აქ არ არის აუცილებელი, რომ ყველა მასწავლებელი ასე, ანუ ჩვენ არ ვალაპარაკობთ იმაზე, რომ მაინც და მაინც უნდა იყოს ეს, რა თქვია, ლაივში, როგორც ცოცხალი, ანუ ასინქრონულ სწავლებაზე როცა გვაქვს ლაპარაკი, ხო? მაგიტო ვამბობ, რომ უამრავი კარგი მასწავლებლის ელექტრონული რესურსი, რომელიც მაგალითად მიუწვდომელი იყო სადღაც რომელიღაც ბავშვისთვის, გასაგებია, რომ ჩვენ პრობლემები გვაქვს და განათლების ჩვენი სისტემა სამწუხაროდ ვარსკვლავებს ვერ ეთამაშება ეხლა და ყველა შედეგი ამას გვეუბნება, ხო, ნუ ეხლა ამას თუ არ ვიტყვით, ვერასდროს ვერ გამოვასწორებთ ამას, ხო და ისედაც რთული მდგომარეობა ქონია, ამის დადებითი მხარე ის არის, რომ ჩვენ შეგვიძლია ეს ერთი ადამიანის მიერ შექმნილი საგანმანათლებლო რესურსი გამოვაყენებინოთ უფრო ბევრ მოსწავლეს, რომელსაც ამასთან წვდომა არ ქონდა. მაგიტო ვამბობ, რომ ეს სწორი შეფასება იმ არსებული რესურსების არის საკვანძო ჩემი აზრით. აი არსებული რესურსების შეფასებაში რას გულისხმობ? აი მასწავლებლები ხო მაგალითად დღეს ეხა ჩვენ რომ დავიწყოთ და მოდი მთელი ეროვნული სასწავლო გეგმა ეხა უმაღლეს სასწავლებელზე აღარ ვაპარაკობ და დიდ აქცენტებს მაგაზე ეხა იმიტომ რომ ეს უფრო მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ სადღაც 550,000-ზე მეტი მოსწავლე გვაქვს ჩვენ საჯარო სკოლაში და ფუნდამენტური უფლება, მათი განათლება და უმაღლესი განათლება ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ეხა ამ ეტაპზე ბაზისურია და ძალიან ცუდი შედეგები გვაქვს წაკითხულიდან მათემატიკაში წაკითხულიდან აზრის გამოტანაშიც გვაქვს ბევრი ელექტრონული რესურსი, რომელიც გაკეთებულია სხვადასხვა მასწავლებლების მიერ, მაგრამ ეს არის გაბნეული ელექტრონულ სივრცეში. მე როგორც მშობელმა, მე როგორც მშობელი შეიძლება ვერ ოპერირებდე ესე რომ ახლა მივაგნო მაგალითად ჩემი მეოთხე კლასელი შვილისთვის თუ მეორე კლასელი შვილისთვის, აი ეს რა იქნება კარგი და ამიტომ ამბობ რომ სახელმწიფომ
ეს ამის სისტემატიზაცია უნდა მოახდინოს, რომ არსებული რესურსები რაც გვაქვს, ისის ადვილად როგორ ქვია ამაზე, user friendly რო არის რა, ანუ მომხმარებლისთვის ადვილად ოპერირებადი რესურსები შეიქმნა. ესენი რაღაც ერთ სივრცეში რო აი ლინკების სახით მაგალითად მოიყაროს თავი, რომ მე მაგალითად კვადრატული განტოლება თუ მინდა რომ ჩემ შვილს გაუხსნა, ჩემზე მაგრად შეიძლება ცვანციკა მაუხსნას და ცვანციკას გაკვეთილებით ჩაწერილი არის და ვაყურებინებ ამ ცვანციკას გაკვეთილებს და თავისთავად შეიძლება ეს რესურსი ესეთი ეფექტია. ჩემ მათემატიკის მასწავლებელი. ესე ცვანციკას აქ ვიდეო გაკვეთილების შეგვიძლია. კი და ვაყურებინებ ამას. იქ შეიძლება იმის ნაკლოვანება ის არის, რომ იქ მაგალითად დავალებები შეიძლება სახალისო ისეთი არ არის, რაღაც არ არის, მაგრამ ყოველი შემთხვევაში რაღაცას გიხსნის ადამიანი და თანმიმდევრულად. და საინტერესო. მოკლედ, გამოვიყენოთ ცვანციკას მასწავლებლის ეს გამოვიყენოთ, ის იქ კიდე აქვს ერთ-ერთ კერძო კომპანიას თავისი სატელევიზიო იმის ფარგლებში გაკეთებული. ანუ შეიძლება ამების ლაპარაკი მე მგონია რომ რეკლამაში შეიძლება კაცო სელექტივის აქვს სელექტივის აქვს გაკეთებული ძალიან მშვენიერი ძალიან ბევრი პროფესიონალი ხსნის ძალიან ანუ უკვე არის რაღაცა რესურსები რომლის სწორად გამოყენება შეიძლება თავიდან ეხა როცა თუ ეხა გიამურღულია მიხსნის მე ეხა რაღაცა გრიგოლ ხანძლას რატო უნდა ჩავწერო თავიდან ეს ვიდეო ხო იყოს, მაგრამ ეხლა სადმე ვეძებო მე. აი გიამურღულია ჩემი მასწავლებელი, თვანციკა თუ იყო შენი მათემატიკის მასწავლებელი, გიამურღულია ჩემი. სპარტლა, კარგი. მე ყველა კაი მასწავლებელი ყველა. ნუ ესე პირდაპირ არა. ნათია, აი ხა რას ფიქრობ, ხო აი რაზედაც რესო. სანამ ნათიას ჩავსვათ, ნათია დიდ ბოდის ეხლა საკვანძო პრობლემა რა არის? რომ ჩვენ საბჭოთა განათლების შვილები ვართ მეტნაკლებად და ეს ერთი რამე გვავიწყდებოდა რომ დღევანდელ თანამედროვე განათლება გამორიცხულია მშობლის აქტიური ჩართულობის გარეშე. ადრე გვეგონა რომ აი ხან გააძიძავებდნენ ხან ისა და მიაბარებდნენ ბავშვს და მე ეს პროდუქტი ეხლა არის თუ არის. ეხლაც არის და მაშინაც იყო ხო ხა კაკი წერე და მოკლედ. ჩვენ დროს არ იყო. ჩვენ დროს ნაკლებად იყო ხო მაგრამ ნუ ყოველი შემთხვევისთვის სკოლის მიმართ მაინც ის დამოკიდებულება იყო რომ აი მშობელთა ბაზე რომ დაგიძახებდნენ, მაშინ მიხვიდოდი და მანამდე რომ მიაბარებდი ამ ბავშვს 11 წელი იყო 10 თუ 12, მერე რომ მიაკითხავდი, ის უნდა პროდუქტი უნდა ჩაგვარებოდა და ეს აღარ არის. თანამედროვე განათლების სისტემა მასწავლებლების და მშობლების კოლაბორაციის გარე თანამშრომლობის აქტიური ჩართულობის გარეშე არ არის. არ არსებობს და ეს ცოტა ყურეს გამოგვაბერწყინებს ეს მშობლებს რომ მეტად ჩავერთოთ ჩვენი შვილების ცხოვრებაში, ჩვენი შვილების განათლებაში და აი მოდი მაგალითები ხო, მაგალითად რა, აი უამრავი ხა თუნდაც აი თქვა მე ჩემი ინსტინქტებით მოქმედებ აქ არანაირი გაიდლაინი არა მაქვს და ვხვდები, ანუ ყოველ შემთხვევაში მგონია რომ ვხვდები სად რა დახმარება ჭირდება ჩემ შვილებს, მაგრამ აი რა გაიდლაინით უნდა ვიცადე. სანამ აი მაგალითად იმ შემთხვევებში სანამ ჩვენ მასწავლებლები რაღაცა ინსტრუქციებს მოგცემენ ელექტრონულ რეჟიმში, ჩვენ შეგვიძლია რომ მეტი დრო დავხარჯოთ ჩვენ შვილებთან და გავაკეთოთ უამრავი აი სულ დავიწყებული გვაქვს ჩვენ ყველაფერი მაგალითად დღეს ახლა მაგალითად დამალობანას თამაშობდნენ რა ზუკა და ალექსანდრე და ზუკა არის 2 მეტრი და ალექსანდრე და ნუ აი ზუკა სადიმალებოდა მე ვერ ხვდებოდი და აი მაგაზე აი ელემენტარული თამაშებიც კი დავიწყებულია დღეს რა და არის მარტო ეს რაღაცა მოკლედ რომ ბავში მიიყვან და მე მიაკითხავ და არ ვიცი ეზოში ჩასვლა უკვე არის თუ არა სახიფათო მაგრამ ისე ეზოში თამაშის ტრადიციაც კარგი იქნება და და ეზოში ძალით ვაგდებთ ეხა ბავშვებს ხო რომ აბა ჩადი ალექსანდრე ეხა ეზოში და აბა ისა და ეს ბავშვები იმდენად მიჯაჭვულები არიან ამ რაღაც ელექტრონულ გაჯეტებს რომ ეს ისა და ხო და ეხა ჩვენც ხო ცოტა უფრო თავისუფლები ვართ რა და უფრო მეტი დრო გვაქვს რა მეტი ვეთამაშოთ ბავშვებს მეტი ყველა მშობელს ეხა მე ვერ ვიტყვი ეხა იმეებს რასაც ეხა ჩვენ შეიძლება ვაკეთებდეთ იმიტომ რომ ყველა მშობელს შეიძლება ამის საშუალება არ აქვს მაგრამ ყოველი შემთხვევაში უფრო მეტი ვეთამაშოთ ერთად ვხატოთ ერთად ეს აქტივობები და ემოციები ვისაუბროთ ბევრი ერთად წავიკითხოთ რაღაცეები და მე ამაზე ვილაპარაკოთ და ასე შემდეგ რა იმ რაღაცა სტანდარტული ურთიერთობებიდან უფრო მიუხედავად იმისა რომ კი ეს ცუდი მდგომარეობაა და საშინელებაა და ნუ ამასაც გადაიტანს ჩვენი კაცობრიობა და
რა ვიცი, მე ძალიან ოპტიმისტურად ვარ განწყობილი და ყველაფერი კარგად იქნება, მაგრამ ერთი ის პლუსი მაინც არის, რომ ოჯახებს მეტი დრო გაუჩნდათ ერთმანეთთან და ეს არის ბავშვებისთვის აი ხო, აი ნათიას ძალიან საინტერესოა, თუმეტეს ყავს არჩეულებრივი შვილები, აი ამ თვალსაზრისითაც რას გვირჩევს, ანუ მშობლების ჩართული, ჯერ ნათია, იმაზე რომ მკითხო, რომ აი პირველი კითხვა იყო რაც დაგისვიდა მე რეზომს გადაიტანა უკვე მშობლებზე, მაგრამ ის კითხვაც არ დაგვავიწყდეს, აი მასწავლებლებთან დაკავშირებით, ხო? აი საერთო სურათს რომ შევხედოთ, რამდენ მასწავლებელს ექნება ამის საშუალებანი, რომ აქტიურად ჩაერთოს ონლაინ სწავლებაში და მე გადავიდეთ მშობლების ჩართულობაზეც, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. რეზოს ვეთანხმებით ყველაფერში, განსაკუთრების რესურსების კუთხით, ერთს დავამატებდი, რომ როგორი რესურსიც არ უნდა იყოს შექმნილი, ვიდეო იქნება ტექსტური თუ ასე შემდეგ, მასწავლებელს ხო მაინც ყველა ვარიანტში უწევს, რომ დაგეგმოს და დაორგანიზოს, ხო, კლასი გაკვეთილი და ასე შემდეგ. ანუ ამას ვერ ავწდებით, ის მასწავლებელი ასეთია თუ ისეთია, ყველა ვარიანტში უნდა ჩართული იყოს სასწავლო პროცესში, ხო? მე როგორც ვიცი, ემისი უკვე ერთი კვირის განმავლობაში ყველა სკოლისთვის ვირტუალურ კლასებს ამზადებს Microsoft-ის პროდუქტში, Teams-ში, რომელიც ამ ეტაპზე უფასოა განათლების საგანმანათლებლო დაწესებულებებისთვის და ყველა სკოლას, ყველა კლასს ექნება თავისი ვირტუალური საკლასო ოთახი, სადაც შეგიძლია უფრო მეც მაინტერესებს, აი ვერ ხვდები ვირტუალური საკლასო ოთახი ანუ ხო, როგორი იქნება? სივრცე, სადაც არის მასწავლებელი, არის იმ კონკრეტული კლასის ყველა მოსწავლე და მათ შეუძლიათ ბევრი აქტივობის განხორციელება. მათ შორის არის როგორც ვიდეო ზარი, ასევე რესურსების ატვირთვა და დაგროვება იმ კლასის ფარგლებში, ასევე შესაძლებელი არის დავალებების ატვირთვა, დავალებების იქვე მიცემა. მაგალითად, შეიძლება მასწავლებელმა შექმნას ტესტი, რომელსაც ექნება თავისი შესრულების დრო, თარიღი, შეფასებები და ასე შემდეგ. შეიძლება შექმნას რაღაცა ასატვირთი დავალებების სივრცე, შეუძლია დადოს ყველა ტიპის ფაილი, იქნება ეს PDF-ი თუ რა ვიცი რა ფორმატიც. მოგეთ, ეს საკმაოდ რთული ამოცანა, ეხლა დარწმუნებული ვარ, მშობლები და მასწავლებლები, რომლებიც გვიყურებენ, ზოგი შეიძლება შეიშმუშნოს, რაღაცა ძალიან რთულად მოეჩვენოს. ხო, რაღაცა ტიპის ტრეინინგით არ არის რთული? ბატონო? არ არის რთული ამის გაკეთება, ანუ მასწავლებელი თქვა, მანამდე თუ არ შეხება არ ქონია ამ რაღაცა აი ასეთი ტიპის პროგრამებთან, ხო? აი გაუჭირდება მას, აი თქვა მონდომების შემთხვევაში თუ არა? ჯერ ერთი ახლა უამრავი ტრენინგი აქვს გავლილი, ხო, მასწავლებლების. ახლა მე ფართო სპექტრთან არ მქონია კომუნიკაცია, მაგრამ საჯარო სკოლის მასწავლებლებთან ვისთანაც მიმუშავია, ტექნოლოგიურად ახლა შეიძლება რაღაც ძალიან მაღალ დონეზე არ არიან, მაგრამ ისეთი უნარები აქვთ, რომ როდესაც ამ რეალობის წინაშე აღმოჩნდებიან, სხვა გზა აღარ არის, ხო? აი რაღაცა დგავარ ამ რეალობის წინაშე და მორჩა იმის იქით აღარ მაქვს და მობილურის გამოყენება ხო ინსტრუქციების გარეშე ვისწავლეთ, ხო და Facebook-ზე ყველა არის, ხო? ყველას აქვს ფაქტიურად. ანუ მე ვუყურებ ამას ისე რომ როცა ამის წინაშე პირისპირ დგანან და სხვა გზა არ არის, გამოყენებას დაიწყებენ. მით უმეტეს ახლა ის პროდუქტი, რომელიც ვახსენე, არ არის რაღაცა განსაკუთრებული სირთულის და იქ არ არის არასტანდარტული ოპერაციები. ხო, ახლა ფაილის ატვირთვა, გაგზავნა, პოსტა, რაღაცები, ეს ყველაფერი ხო მინიმალური უნარები აქვთ ჩემი აზრით. მე ვისთანაც მქონია კომუნიკაცია, ყოველ შემთხვევაში აქვთ და ცოტა გაბედულად თუ კი, გაბედულად არის ძალიან მნიშვნელოვანი, რითიც ჩვენი შვილები გჯობნია და ამიტომ უფრო სწრაფად ითვისებენ. სხვა შორის ეს გაბედულება ძალიან მნიშვნელოვანია. ხო, აი რაღაცა ბიძგი მივცეთ და წავახალისოთ რა, რომ აი დაიწყეთ და გამოვა, იქნება შეცდომას გაუშვებთ, ხმარის მის ფაილი ვერ ავტვირთე, არ აუშავთ თავიდან რაღაცნაირად გადავეშვათ ამ იმაში რა, ეს არის ჩემი და ცურვა ვისწავლოთ ზღვაში. სხვა გამოსავალი არ აქვს და აი მშობლების ჩართულობაზე, ხა ყველა მშობელი ვართ, აქ ვინც ხედავთ, ხო? აი რა ტიპის რითი უნდა დავკავდეთ ახლა? ნუ ერთი ვიცი რომ გვექნება პრობლემა კომპიუტერთან დაკავშირებით, ყველა სახლიდან მუშაობთ და ყველას გჭირდება კომპიუტერი და ამდენი კომპიუტერიც არ აქვს. იმიტომ რომ
იმათ რომ გაკვეთილები აქვს შეიძლება ჩვენ რაღაც შეხვედრა გქონდეს და გჭირდებოდეს ეს ნამდვილად იქნება პრობლემა ყველა ოჯახში ეს ზუსტად ვიცი მაგრამ ამის იქეთ ამის გამო ოჯახები არ დაინგრევა ეხლა ძალიან დიდი იმედი მაქვს მე ხო ეგ ნამდვილად ნაწილებს კომპიუტერებს მე ზუსტად ეგ ნაწილი გამიჭირდა ესე ვთქვათ რა რაღაცა დივაისებით დაორგანიზება რომ ყველას თავისი ის ქონდეს რითაც მოახერხებს ჩართვას ხო იმიტომ რომ რაღაც შეიძლება არის ხო დაკავებულები ვარ ვთქვათ და გვიჭირს ესე აქტიურად ჩართულები რომ ვიყოთ არ ვიცი გამოწვევა ჩემი პირადი გამოწვევა ის არის რომ ეხლა პირდაპირ გვერდით აღმოჩნდი ბავშვების გვერდით ამ სასწავლო პროცესში ადრე ვთქვათ უფრო დისტანცირებული ვიყავი და რაღაცნაირად გულწრფელად ვიტყვი რომ გადაბარებული ვქონდა ჩვენ სამდეს ვისწავლით ეხლა ამ ბავშვებისგან აწი ეგნახეთ ხო ანუ სკოლაზე მქონდა გადაბარებული და ხანდახან ეხლა დავალებებსაც არ ვნახულობ იმიტომ რომ იქ გვარდება ეს თავისით და ეხლა აღმოჩნდი რომ გაკვეთილებსაც უსმენ იმიტომ რომ ჩემი დახმარება ჭირდება თხან ტექნიკურად ხო აღმოჩნდა რომ დავალებებშიც რაღაც ტექნიკური ისინია თუმცა მინდა ვთქვა რომ მოტივაციაზე ბავშვების მოტივაციაზე აი ხა ნიკა შემოიყვანა და ხო და იმანაც გითხრას ორი სიტყვათ როგორ მოწოს ონლაინ სწავლება აღარ დაამთავრე ძალიან საინტერესო რაღაცას ამბობდი მე მგონი პრობლემა გვაქვს ხო არ ვიცი შეიძლება იმიტომ რომ ახალია და თქვათ რაღაც აგვიანებს ხო ნათია გესმით ხო რაღაც ცოტა ტექნიკური ხარვეზი იყო გესმით ხა ხო ანუ რა სამბობთ ხო რა გამოწვევაზე საუბრობდით ანუ გამოწვევა ჩვენი მშობლების გამოწვევა ის არის რომ აღმოჩნდით ამ ბავშვების გვერდით ესე ვთქვათ ამ სასწავლო პროცესში მანამდე იყო გადაბარებული სკოლაზე ამას ვამბობდი თუმცა მე კიდე ერთი აღმოჩენა რაც გავაკეთე ხა ამ რამდენიმე დღეში ის იყო რომ ბავშვების მოტივაციაზე ამ ონლაინ რეჟიმში გადასვლას ესე ვთქვათ უარყოფითი ის არ ქონია პირიქით რა დავალებებსაც აქტიურად აკეთებენ თუმცა ტექნიკური დახმარება მაინც სჭირდებათ ხო იქ რაღაცა ფაილი უნდა გახსნან იქ რაღაც ხან შეიძლება ხმარის მოდეს ხან ყურთასმენები ბევრი პატარ-პატარა ის არის ხო და ბევრი ეხლა მოდი ნიკა შემოიყვანა ხო და რა ვიცი დრო ჩვენ ისევ ცოტა გვაქვს მშობლებს ნათია ნიკა შემოიყვანა და თავისი პირველი შთაბეჭდილებები მოგვიყვეს ხო მოდი ნიკა ნიკა გამარჯობა როგორ ახარ კარგად აბა მოგვიყევი რას ფიქრობ როგორ მოგეწონა პირველი ონლაინ გაკვეთილები და რა მოგეწონა და რა არ მოგეწონა ანუ კარგი ჩემი აზრით ის არის რომ ანუ ბავშვები ხა ვინც ავართ შედარებით კარგად ვერკვევით ანუ ელექტრონულ გაჯეტებში დივაისებში ან მაგალითად ტელეფონებში კომპიუტერებში და ასე შემდეგ ანუ კიდევ ის რომ მაგალითად თქვა სკოლაში რო ხარ კლასში ის შემთხვევები რომ ანუ ყველას უნდა თქმა და ზოგიერთი წარმოიძახებს და ანუ ამ აპლიკაციაში რომელშიც ჩვენ სწავლობთ ანუ ონლაინ გაკვეთილებს ვატარებთ არის ისეთი ფუნქცია რომ ანუ მასწავლებლად შეუძლია ანუ გააჩნოს ყველა სხვადასხვა მოსწავლე რა ანუ ხარ არ წარმოიქნას ეს ანუ თქვა გაკვეთილი რო არის ეს ხელით აწევა არქის იმიტომ რომ იქ არის ანუ ვთქვათ რეის ანუ იქ არის სისტემაში თვითონ რაღაც ანუ მოედან შეგვიძლია აწიო ხელი ხო ფუნქცია აქვს რომ ანუ აწიო ხელი კიდე შეგვიძლია თუ თქვა რამე გაიგე ანუ თუ თქვა მასწავლებელი გეუბნებას ეს რაღაცა თუ გაიგებს შეგვიძლია გააკეთო ის რომ არის იქ რეაქციები ეს ფუნქცია რეაქციები ქვია სადაც შედიხარ შეგვიძლია თქვა ანუ გააკეთო და ეს მოგწონს ანუ კარგი არის ანუ იქ შეიძლება ხელი უნდა ანუ კი კარგი არის იმიტომ რომ ანუ იქ სკოლაში შეიძლება თქვა აწიო და მასწავლებელი სხვა რაღაცას ხსნიდეს როდესაც ანუ ამ სხვა რაღაცას ხსნის ანუ როდესაც სხვა რაღაცას ხსნის შენ გჭირდება რომ თქვა შეიძლება ყურადღება ვერ მოგაჩინოს ხელი გაწეული და იქ უბრალოდ მიწერ რომ ვერ გავიგე და
გაიგებს თავისუფლად. შვენიერი, ნახე რაღაცა უფრო. ნოტას რომ უფრო ორგანიზებული არის ამის თვალით. ხო, აი რა არ მოგეწონა ნიკა? ერთი ის არ მომეწონა, სავარაუდოდ თვითონ სწავლების ბრალი კი არა, სავარაუდოდ იმის ბრალი, სავარაუდოდ ჩემი ბრალი იყო. მოკლედ დღეს ქონდა მოკლედ მათემატიკის შეყავთელი ჩაგვეტადა პირველი დღეს. და რატომაც რაღაცა გაჭედების გამო რაღაცამ გაჭედა და ვერ შევდიოდი გაკვეთილზე. ანუ ეს პრობლემა არის, ხო? უბრალოდ ჩემი ბრალი იყო ეგეც, იმიტომ რომ რაღაც პაროლი დაწერა და რაღაცა ლინკი ქონდა მასწავლებელს, რომელიც მოგწერა და მე არ მინახავს ის ვერ ნახე. ეს არ ვიცოდი და სავარაუდოდ ამ ყველაფერმა გამოიჭრა, ეს აღარ ცუდის, იმიტომ რომ ჩემი ბრალი იყო. რაც აი თუ ტექნიკურ ხარვეზებზე არ ვილაპარაკებთ, მაინც რაღაცა არ არის ისეთი ის კლასში, როდესაც გაქვს ეს კონტაქტი შენ კლასელებთან, ეს უფრო მოგწონს თუ ვირტუალურად როდესაც გაქვს ეს კონტაქტი? კლასელები მოგწონს? კლასელებთან ერთად უფრო რომ ახლა კლასში კონტაქტი ექცევენ მიშენია, იმიტომ რომ კომუნიკაციას რო ახდენ სხვადასხვა პიროვნებებთან, თან ადამიანები რომელთანაც კიდევ დიდი ხანი უნდა იყო, დიდი რომ უნდა გაატარო, ჩემი აზრით კარგია. თან ის რაღაცა ახალი ინფორმაციას გაწვდის, შენც გადასცემ ინფორმაციას და ესე რა. მოკლედ, აი თუ სკოლა დაიწყება, აღდგება ჩვეულ რეჟიმში და რასაკვირველია ერთ დღეს იმედია, რაც შეიძლება მალე აღდგება ამ შესაძლებლობას მოგცემს ეს ვირუსი. აი ფიქრობ, რომ თქვა ერთი დღე კარგი იქნება, რომ ონლაინ სწავლება დარჩეს, თუ ისევ ჩვეულ რეჟიმზე გადასვლა გირჩევნია? მე პირადად ჩვეულ რეჟიმზე კარგი იქნება თუ იქნება, მაგრამ ორივე ჩემთვის ორივე ერთნაირად კარგი არის, იქ ორგანიზება არის და კომუნიკაცია, ჩემთვის ორივე მნიშვნელოვანი და კარგი რაღაცა არის და ორივე მოკლედ, რა მოკლედ. ორივე კაი არის. აბა ძალიან მიხარია რომ მოგეწონა და იმედია ყველა ბავშვი ასე ფიქრობს, უმრავლესობა ყოველ შემთხვევაში. ძალიან დიდი მადლობა რომ ვიყავით ჩვენთან ერთად. ნათია ხო არაფერს დაამატებდი, ხო? ნიკა ამბობდა მიხარია ავსტრალიაში არის ონლაინ სკოლებიო და ეხა ისეთი განცდა მაქვს რომ მეც იმ დიდი სამყაროს ნაწილი ვარ რომ შეგიძლიათ ავსტრალიის ონლაინ სკოლაშიც იაროთ ისე უკვე აი ზღვრები ხო მაინც უკვე მოიშალა ნელა და ჩვევები რომ გამოგვიმუშავდება, სხვა შორის ამას ბევრ რამეში გამოვიყენებ და მით უმეტეს სტუდენტობის დროს. მოკლედ რაღაცაში, ამიტომ ვამბობ, რომ დღეს ჩვენ ვარ ძალიან ძიმე სიტუაციაში, ყველანაირი თვალსაზრისი და ჩვენ არა ვართ მარტო, საქართველო არ არის მარტო, ნაწილია უზარმაზარი სამყაროსი, რომელიც ფაქტობრივად დაკეტა, ამ ვირუსმა, ახალი გამოწვევები გვაქვს, მაგრამ ეხა ჩვენი ამოცანა უნდა იყოს, რომ ამ ძალიან ნეგატიური გარემოდან მაქსიმალურად პოზიტიური სარგებელი მივიღოთ, რაღაც გამოწვევებს უპასუხოთ ისე, რომ ეს მომავალში ჩვენს უპირატესობად ვაქციოთ და გამოგვადგეს ძალიან და მე მგონი ეს არის აბედულად და თუ რამე შეგვეშლება არაუშავს. ხო, არა, ნამდვილად არ უნდა გვეშინოდეს შეცდომები. არც მასწავლებლებს, არც მშობლებს, არც მოსწავლებს არაფერს არ უნდა შეეშინდეთ და ყველა დაავადებათა კონტროლის ცენტრს არ შეეშაოს არაფერი და ჩვენ რაღაცნაირად შეცდომებზე ვისწავლით. მე ერთი საკითხი ძალიან მნიშვნელოვანია. გაბედულად ვიქნებით ერთად, მშობლებიც, ბავშვებიც, რეზო მახსენა ბავშვების ჩართულობა და მათი რესურსის გამოყენება ძალიან მნიშვნელოვანია. ექსპერტებიც ყავს და ერთად ვფიქრობ, რომ ძალიან კარგ შედეგზე გავალთ საბოლოოდ. კი ბატონო, ნათია, უღმესი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. ძალიან საინტერესო იყო. დიდი მადლობა ნიკას, რომ ჩვენ გადაცემაში მიიღო მონაწილეობა. დროებით გემშვიდობებით, კარგად იყავით. ხო, ჩვენ მეც ახლა ძალიან ვცდილობ, რომ მაქსიმალურად მოკლედ შევაჯამოთ, იმიტომ რომ ვიგაზე დანია უნდა შემოვყვანოთ, უკვე უნივერსიტეტზე უნდა ველაპარაკოთ. მოკითხვა და თქვენ შემდეგ სტუმრებს უდიდესი მოკითხვა, იმიტომ რომ კაი ხალხი ყავთ სტუმრებად და ერთი რაღაც უნდა ვთქვათ, რომ ეხა ჩვენ მაქსიმალურად ეხა პოზიტიურად გვინდა რომ ეს ხო გვინდა დავანდელი ეთერიც მინდა რომ აი ეს პიჯაკიც მაგიტო ჩავიწერეს რომ მინდა რომ ცოტა პოზიტიური მუხტი წამოვიდეს ამ ნეგატივში. მოკლედ ბავშვები რომლებიც ჩვენ სამწუხაროდ ყავს თან საკმაოდ რაოდენობით საკმაოდ შეჭირვებულები ხო
ამათთვის არის ეხა მნიშვნელოვანი და კრიტიკულად მნიშვნელოვანი, რომ ეხა ეს რაღაცა ვარდისფერ ფერებში მთლად არ მოგვეჩვენოს ყველაფერი, არაფერი ყველანი კარგად ვიქნებით და ყველაფერი კარგად იქნება, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ უნდა ჩვენ მოვდუნდეთ და აბა ეხა ესე რაღაცა მშვიდად ვიყოთ. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ დღეს არ შეგვეშალოს ის, რაც გვეშლებოდა დიდი ხელი არ მოიკიდოს სახელზე. ისე რა ქვია, ძალიან მნიშვნელოვანია, არ შეგვეშალოს ის, რაც გვეშლება ხომ ხშირად, რომ გვინდა რაღაცა მოკიდება სახელზე. ხო, მათ შორის ხელის მოკიდება, რომ ერთი რაღაც ინსტრუმენტი შევქმნათ, რომელიც ყველა მოდელს მოერგება, ესეთი არ იქნება. ეს შეუძლებელია, ამიტომ ეხა არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი ის, რომ იმ მეტი ყურადღება გამოვიჩინოთ იმ ბავშვების და იმ ოჯახების მიმართ, რომლებსაც უჭირთ. როგორ მიზნობრივი პროგრამა, ამისი ჯერ ისეთი ეს ინფორმაცია არ არის. მაგათ ყველაზე მნიშვნელოვანია სწორედ ეს ჯგუფი ახლა. განათლების და მეცნიერების და სხვა რაღაცეების სამინისტროს მიერ მისთვის, სამინისტროსთვის ეს ინფორმაცია დამალული არ არის. ყველამ ვიცით ჩვენ მაგალითად აი რომელ სოციოეკონომიკურ სტატუსში იმყოფებიან, მეტნაკლებად ვიცით მაგალითად ეს დაბალ სოციოეკონომიკური სტატუსის მქონე სკოლები, მათ შორის მაღალმთიანები, ძალიან ბევრი ადამიანი იწერება, რომ რა ის ინტერნეტი კი არა და დენი არ გვაქვს საერთოდ და წყალი არ გვაქვს და ესეც პრობლემა არის. ხო და ამიტომ ამბობ, რომ აი ჩვენ რესურსები გვაქვს შეზღუდული. და საქმე გვაქვს ბევრი და ამიტომ ისე არ უნდა ვქნათ რომ ეხა ისეთ რაღაცებზე დავხარჯოთ რესურსებს მაგალითად ჩემ შვილზე მე უფრო მეტ ძალისხმევას და მეტ ენერგიას დავხარჯავ დამოუკიდებლადაც. ეს არ ნიშნავს რომ ეხა სახელმწიფო საერთოდ არ აინტერესებდეს, ხო? ხელები დაიბანოს ამ ყველაფერს, ხელები ყველამ უნდა დავიბანოთ. ხელები დავიბანოთ, არა, მე რას ვამბობ, რომ მიზნობრივი პროგრამები უნდა აუცილებელი ეხა არის საკვანძოთ და კრიტიკულად მნიშვნელოვანი, რომ იმ სკოლებისთვის თან ჩვენ ვიცით მაგალითად რეგიონების მიხედვითაც მათ შორის წარმოიდგინეთ 200 სკოლამდე 200 ბავშვამდე სკოლები დღეს ვთვლიდი სხვათა შორის ამას ნახევარი თითქმის ნახევარი სკოლების არის მცირე კონტინგენტიანი საქართველოში და მათ შორის არის სოფლად და მათ შორის ისეთ რეგიონებში, სადაც განსაკუთრებული გაჭირვება არის რა და ამ მთელი ეს მე ახლა მართლა მივესალმებოდი ამას, რომ განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტრომ ეს რესურსების ისე მოახდინოს, აი მიზნობრივი მიმართვა, რომ ამ ბავშვებზე მეტი აუცილებლად, იმიტომ რომ ჩვენ ისე არ ვქნათ ეხა რომ აი არიქა და ეხა რაღაცა ელიტა შევქნათ რომ ეხა ვისაც ინტერნეტი და აი და დანარჩენები ბევრნი არიან ასეთი ბავშვები სამწუხაროდ არ čanან ესენი და ესეთი ოჯახები და ესეთი ადამიანები čan ვართ ვინ ხო აი ჩვენ ბაბუში ვისავართ ხო რომ ახლა მიმართავ აქედან აი ესეთ ოჯახებს რომ ვისაც აქვს აი ესეთი პრობლემა დაგვიკავშირდნენ და ჩვენ რაღაცა ვეცდებით რომ მათი პრობლემები გავაშუქოთ კონკრეტულად და გთხოვთ რომ იაქტიურეთ რომ რაღაცნაირად ამ სისტემის გარეთ არ დარჩეთ ამდენი ხნის განმავლობაში თქვა არ ქონდეთ შესაძლებლობა რომ სასწავლო პროცესში იყოს ჩართულები ესე რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ხო და შევაჯამოთ რეზო ხო რომ შევაჯამოთ მოკლედ ეხა ერთი ესეთი რაღაცა უნდა ვთქვათ რომ ეხა ჩვენ ვართ მართლა ექსტრაორდინალურ სიტუაციაში ეხა ამისთვის მზად მართლა არავინ არ იყო და ჩვენზე გაცილებით უფრო განვითარებული ქვეყნები არასახარბიელ მდგომარეობაში არიან და ყველას გაგვიჭირდება რაღაცა პერიოდი კიდე ერთხელ ხაზგასმით თქვა რომ არ ვიცი ეს ჩვენი რაღაცა გენეტიკური ის არის არ ვიცი დამოკიდე კოდია თუ რაღაცა გვაქვს აი რომ გვიჭირს რაღაცა კონცენტრირდებით ხო რაღაც უფრო მეტ აქტიურობას ვიჩენთ ხოლმე რაც ჩემი აზრით ესეთ სიტუაციებში ძალიან კარგია და ეხლა მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ რომ რაც შეგვიძლია განათლების კი ყველა მიმართულებით მაგრამ განათლების მიმართულებით უნდა გავაკეთოთ ის რისი შესაძლებლობებიც გვაქვს ოღონდ მიზნობრივად უნდა გავაკეთოთ და აი ტყუილა ეხლა არ არის დრო რაღაცა ტყუილა შრომის და ტყუილა გარჯის ხო ამიტომ ჩვენმა მაქსიმალურად ავიღოთ ის მოწყვლადი ჯგუფები რომლებიც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და იმაზე მეტი ფოკუსირება გავაკეთოთ ყველა დანარჩენისთვისაც რა თქმა უნდა შევქმნათ რაღაცა გარკვეული სისტემა აუცილებლად უნდა
გამოვიყენოთ ის რესურსი, რომელიც საბედნიეროდ, მართლა საბედნიეროდ გვაქვს, იმიტომ რომ კიდე ერთხელ ვამბობ, 90-იან წლებში ამხელა რესურსი არ ქონდა ადამიანურს ვამბობ, იმიტომ რომ წავიდნენ მე ეს ადამიანები ისწავლეს, განვითარდნენ და ყავს ეს ადამიანები და ამ ადამიანების რესურსის არ გამოყენება ჩემი აზრით იქნება დანაშაული, თან მით უმეტეს რომ ყველანაირი პოლიტიკური რაღაცა ამ თემაში ჩვენი კოალიცია ხო ზუსტად ეხა ვაპირებდით უბრალოდ სანამ ეს ფორს მაჟორი დადგებოდა რომ ვეთქვა რომ განათლება დავცალოთ პოლიტიკისგან და ეს არის საკვანძო ხო და ამიტომ ეხა ყველანი ვარ ამ თემაში ეხა თუ არა ვარ თანამოაზრეები მაშინ ჩვენ როგორც ერი ვერ შემდგარვართ საერთოდ და ეხა ჩვენ შვილებზე თუ ვეღარ ჩამოუყალიბდით რომ რაღაცნაირად გვერდში უნდა დაუდგეთ ამ ადამიანებს და ჩვენი წვლილის მნიშვნელოვანია აქ ჩვენი შენატანი და ასე მაშინ რაზე აი საერთოდ აღარაფერზე აღარ არის ლაპარაკი რა და ეხა რაღაცნაირად მაიმედებს ის რომ ამდენი მასწავლებელი რა რომელსაც მე უყურებ ხო ეხა აი ამ რაღაცა ჯგუფში ხო და ეს არ არის 10 და 20 ასეულობით მასწავლებელი აქტიურდება, ეხლა ჩვენ ეროვნული ჯილდო ქონდა აგერ, ეხლა ვაკეთებთ მაგალითად სკოლის ლიდერობის ეროვნულ კონკურს პროგრამას და ადამიანი, აი ვარდენ იქაბაძე, რომელიც არის ფარცხანა ყანევის სკოლის დირექტორი, რომელიც რომ მივიდა იმ სკოლაში რა ხალხის დახვდა, იმ ხალხთან ერთად დაიწყო Google Classroom-ის გამოყენება. და იყენებენ და ის მასწავლებლების და ის რო ეხა და ზოგი ასაკოვანია და ის არა. მადლობა ბატონო ვარდან აი ამ სტუდიიდან აი ესეთი ამისთვის და მომზადებული დახვდა ფარცხანა ყანევი ძალიან მომზადებული დახვდა მოკლედ და მე მგონი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ვარდენსაც ერთშენიერ დღესაც თუ ასაუბრებთ აი აუცილებლად მომავალ კვირას ბატონ ვარდას მოვიყვანთ აუცილებლად გადასარევიდია ძალიან დიდი მადლობა რეზო მე ჩემ ყველა არქ სტუმარს არ ვეშვიდობები დროებით დაგევშვიდობები მხოლოდ დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად ესე იგი ჩვენ გავაგზავნებთ ახლა რეზოს ადგილს დაიკავებს ლევან ღამბაშიძე ესე გვეყოლება გოგი გვახარია დათო ტურაშვილი ქეთი დევდარიანი არ გადართოთ ძალიან საინტერესო ბლოკი გველოდება მანამდე გიგა ზედანია რომელიც გვესაუბრება იმაზე თუ რა როგორ დაიწყო ონლაინ სწავლება უკვე უნივერსიტეტებში მათ შორის ილიას უნივერსიტეტში პირველ რიგში რადგან გიგა სწორედ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორია, რა პრობლემებია, რა გამოწვევებია და რა ასე ვთქვათ, რა შეიძლება გამოვიყენოთ ჩვენ სასარგებლოდ. გიგა, მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. გამარჯობა ეკა. როგორ დაიწყო ონლაინ სწავლების პროცესი? დაგეგმილი იყო სემესტრის დაწყება 16 მარტს და დავიწყეთ ეს სემესტრი დისტანციურ რეჟიმში, მოგეხსენებათ. პრინციპში მიუხედავად იმისა, რომ ახლა ფორს მაჟორი იყო და არავინ არ იყო მზად ამისათვის მოსამზადებელი სამუშაოები ილიას უნივერსიტეტში უკვე გაკეთებული იყო, ბევრი სხვადასხვა მიმართულების გამო, ჯერ ესეთი ჩვენ გქონდა ესეთი პროგრამა, რომელიც აერთიანებს ადმინისტრაციულ და სასწავლო ფუნქციებს, არ გულისხმობს, სადაც იწვირთება ხოლმე სასწავლო მასალებიც ყოველი ცალკეული კლასი არის გაერთიანებული ერთ იუნიტად, ხო შეიძლება ასე ითქვას და შესაბამისად ჩვენ რაც დაგვჭირდა ამ ონლაინ რეჟიმში გადასაცვლელად იყო დამატება აუდიო და ვიდეო ჩანაწერების ფუნქციის, რაც გავაკეთეთ კიდევაც და გარდა ამისა ცხადია, ოღონდ გასათვალისწინებელია ისიც, რომ ძალიან ხშირად ეს დისტანციური სწავლება ერევათ ხოლმე უბრალოდ ჩანაცვლებაში რეალური სწავლების. ხო, ფიქრობენ, რომ უბრალოდ უნდა კონტაქტური ლექცია ან სემინარი კონდეს და ეს არის. სინამდვილეში ცხადია, რომ ეს ასე არ არის. სინამდვილეში აუცილებლად სწავლების პროცესი უნდა შეცვალო კიდევაც, ხო? ის დანაკლისი, რომელიც მოდის იქიდან რომ უშუალო კონტაქტი სტუდენტთან აღარ აქვს, უნდა ჩაანაცვლო სხვა რაღაცები. რითი გიგა, მაგალითად, ხო? მაგალითად რომ მოგიყვანო, თუ ნამდვილი ცოცხალი ლექციის პლუსი არის მისი სპონტანურობა და ინტერაქციულობის შეაძლებლობა, სამაგერო ჩაწერილი ლექციის უპირატესობა არ მისი უსასრულო გამეორებადობა, ხო? შეუძლებელია კარგი პროფესორს მოусმინო 50 ჯერ ლაივში, იმიტომ რომ ის ლაივი არ გამეორდება, მაგრამ
ლექცია შეიძლება მოусმინო, ხო? ამიტომაც ჩვენ დავიწყეთ პირველ რიგში მასალების მიწოდების რეჟიმით. აქ გასათვალისწინებელია ისიც, რომ აი ეს დაკეტვა ყველა საჯარო ინსტიტუციის ახალ გამოწვევებს აკეთებს ჩვენ წინაშე. მაგალითად, რომ სტუდენტს დაავალებ რაღაცა ტექსტის წაკითხვას, რაღაც დავალების მომზადებას, უნდა გაითვალისწინოს, რომ მას არ აქვს ბიბლიოთეკა, სადაც წავიდოდა და გაიცნობოდა ამ ტექსტს. ანუ ყველაფერ ამ მასალის გაციფრულებაა საჭირო და ცხადია უნივერსიტეტმა უნდა გააკეთოს ეს, ხო? და უნდა რამდენ ხანში არის შესაძლებელი, იმიტომ რომ მართლა არავინ არ იყო ამისთვის მზად, შეიძლება რაღაც პროცესი დაწყებული იყო, მაგრამ ეხლა სულ სხვა ის არის, ხო? ჩვენ სრული დავიწყეთ, ცხადია ახლა დიდი ზარზეიმით არ გაგვიცხადებია ეს, იმიტომ რომ ამ სიტუაციაში ტრაბახი რაღაცეებით ჩემი აზრით ცოტა არ იყოს კლდიაშვილის შემოდგომის აზნაურების კუდაბზიკობას გავს, მაგრამ ჩვენ დავიწყეთ სრული დატვირთვით, მასალების დატვირთვით, ვიდეო ლექციების ჩაწერით, ასევე კონტაქტური სინქრონული სწავლებაც მიმდინარეობს, ოღონდ აქ ახალი პრობლემები წარმოიშვა, რასაც ეს როგორ არის კონტაქტური სინქრონული სწავლება? ანუ როცა პროფესორები და სტუდენტები ჩართულები არიან ერთსა და მეორე პროგრამაში ერთსა და მეორე დროს. და იმეორებენ ჩვეულებრივი, ასე ვთქვათ, ცოცხალი ლექციის და სემინარის ფორმატს. მაგრამ აქ სინამდვილეში აღმოჩნდა, რომ სტუდენტების გარკვეული რაოდენობა არ არის ამისთვის მზად. საყოფაცხოვრებო მიზეზების გამო. ხო, აი რა არის ეს მიზეზები? არ მიუწვდომათ ხელი ტექნიკაზე, ბატონო? ხო, ამაზე გეკითხებოდით, რა არის მიზეზები? ტექნიკაზე არ მიუწვდომათ ხელი, მაგალითად, ხო, ზუსტად განსაზღვრულ დროს ეს საოჯახო ტექნიკაა, საოჯახო კომპიუტერია და შეიძლება იმ წამს იმ დროს ვერ დაჯდეს სტუდენტი და ამიტომაც არაფრით არ შეიძლება რომ მთელი დისტანციური სწავლება ჩვენ დავამყნოთ და ასე ვთქვათ ფუძნოთ მხოლოდ აი ამ ასე ვთქვათ სინქრონულ შეხვედრის რეჟიმს. ესეც ანუ უნდა იყოს ჩანაწერებიც, ხო, რაღაცა ლექციების, ხო. შეიძლება ამ სინქრონული ლექციების ჩანაწერები იყოს, შეიძლება ცალკე გაკეთებული, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია კომუნიკაცია მათ შორის წერილობითი და მოკლედ ბევრად უფრო კომპლექსურად და ბევრად უფრო ასე ვთქვათ არა მარტივად უნდა დავინახოთ ეს ამბავი და არ უნდა ჩავთვალოთ, რომ ეხლა მთელი ონლაინ სწავლება ის არის, რომ იმის მაგივრად რომ ხალხი მეჯდეს საკლასო ოთახში, ეხლა უბრალოდ ხალხი მიზის კომპიუტერში და ეს არის და ეს. არაფრიც და არამც ეს არ შეიძლება რომ ვიფიქროთ. პლუს ამას ძალიან მნიშვნელოვანი იქნებოდა იმ განსაკუთრებული პირობების გამო, რომელიც ახლა დადგა საქართველოს წინაშე, შეიძლება საჯარო სექტორი და კერძო სექტორი დაფიქრებული იყო იმაზე, ხომ არ შეიძლება სტუდენტებისათვის შეღავათიანი პირობები დავაწესოთ ინტერნეტის ხელმისაწვდომობის თვალსაზრისით. იმიტომ რომ სტუდენტებისათვის ახლა ინტერნეტი არ არის უბრალოდ გასართობი თუ რაღაცა ასე ვთქვათ ფუფუნების საგანი, ახლა ეს არის ინსტრუმენტი, რომლის გავლითაც მათ უნდა მიიღონ განათლება. შესაბამისად, თუ შესაძლებელი იქნებოდა სახელმწიფოს და კერძო სექტორის პროვაიდერების თანამშრომლობა და სტუდენტებს ექნებოდა შეღავათები, ფინანსური შეღავათები, საერთოდ უფასო თუ იქნებოდა ეს არ თუ გადასარევია, მაგრამ ეგ არ ვიცი რამდენი გაკეთებადია საერთოდ, ძალიან მნიშვნელოვანი ხელშეწყობა იქნებოდა მთელი ამ დისტანციური სწავლების პროცესში ახალგაზრდებისთვის, ჩემი აზრით. და საინტერესო მზად თუ არის თუ არა ამისთვის კერძო სექტორი, სხვათა შორის ძალიან საინტერესო ინიციატივაა და ვნახოთ როგორ გამოგეხმაურებიან. გიგა, რომელი ანუ ლექტორები უფრო ცუდ დღეში აღმოჩნდნენ თუ სტუდენტები, როგორ ფიქრობ ამ სიახლესთან პირისპირ რომ დარჩნენ? იცით როგორ არის მე მგონი არის რომ ლექტორების მხარეს არანაირი პრობლემა არ არის, არც სტუდენტების სხვათა შორის პრობლემა არის სოციო-ეკონომიკურ პირობებში, რომლებიც შეუძლებელს ხდის სტუდენტების გარკვეული ნაწილისათვის, ეს არის უმრავლესობა, მაგრამ გარკვეული ნაწილისათვის, რომ სრულფასოვნად ჩაერთოს დისტანციური სწავლების პროცესში. აი ეს არის მთავარი პრობლემა. სინამდვილეში მზაობა, უნარები, ცოდნა ორივე მხარეს აქვს, უბრალოდ შეიძლება არსებობდეს საკმაოდ დიდი რაოდენობა სტუდენტებისა, რომლებსაც არ ქონდეს საშუალება მატერიალური, ტექნიკური, რომ სრულყოფილად ჩაერთოს ამ პროცესში და ამაზეა ძალიან სერიოზულად სამუშაო. კი ბატონო, და აი წეგან ლაპარაკობდი სასკოლო კონტექსტში, რომ ის უნარჩვები, რასაც ახლა მასწავლებლები და მოსწავლეები მიიღებენ ამ ახალი გამოწვევით, ეს შეიძლება ძალიან გამოგადგეს და ანუ რაღაცა გამოწვევა აქცია შენს უპირატესობად. აი უნივერსიტეტში ამას როგორ ხედავ, რომ რაში დაეხმარებათ მომავალში, რა ახალ შესაძლებლობებს გაუხსნის?
ნამდვილად ჩვენ ძალიან ბევრ რაღაცას ვისწავლით, როგორც ინსტიტუცია და როგორც ცალკეული პროფესორები, სტუდენტები დაწყვეტილი ვარ, რომ ბევრად უფრო ადვილად აითვისებენ ამ ყოველივეს, იმიტომ რომ მათი გარკვეულობა ტექნიკურ სფეროში ბევრად უფრო მაღალია ვიდრე უფროსი თაობისა. ცხადია, ჩვენ შეიძლება ეს გამოვიყენოთ როგორც შესაძლებლობა, მაგალითად იგივე სკოლაზე როცა საუბარი, ძალიან დიდი ხანია ესტონურ სასკოლო სისტემას აქვს სკოლის ადმინისტრირების ერთ-ერთ საუკეთესოს, ხო, რომელიც ძალიან სწრაფად ვითარდება. თავისუფლად შეიძლება რომ გვეფიქრა ამ პროგრამაზე, ასეთი ტიპის პროგრამის შემოტანაზე საქართველოს სკოლებში, რომელიც საოცრად გაადვილებდა ინფორმაციის მოპოვებას მთელ სისტემაზე და ამ სისტემის ცალკეულ ინსტიტუციებზე, ხო? რაც შეეხება თუნ ონლაინ რეჟიმს უნივერსიტეტში, აქ ჩვენ ეს იქნება რაღაც გარედან მოსული იმპულსი, რომ ავითვისოთ ახალი ტექნოლოგიების სწავლის პროცესში, რასაც ისედაც ვაკეთებდით, ბევრი კურსი იყო, ასე ვთქვათ, რომლის გადაწყობაც პრინციპში ონლაინ რეჟიმზე არ წარმოადგენდა დიდ გამოწვევას, მაგრამ ახლა ჩვენ მთელი მასშტაბით ვაკეთებთ ამ ექსპერიმენტს და დარწმუნებული ვარ, ექსპერიმენტის მერე ჩვენ ბევრად უფრო თამამად შეგვეძლება დისტანციური რეჟიმით სწავლების განხორციელება ვიდრე აქამდე. კი ბატონო, ესე იგი, რადგან დღეს მე მაინც რაღაცა ოპტიმისტური გადაცემა მინდა რომ მქონდეს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ნეგატივია გარშემო და რაღაცას უნდა ჩავეჭიდოთ, ისიც თქვათ, რომ თვითიზოლაცია, ანუ თვითიზოლაცია შეიძლება არ გჭირდებოდეს, მაგრამ ნუ მე ხა სამსახურში ვარ დავდიოდი და ფაქტობრივად მე თვითიზოლაციაში ვიქნებოდი, იმიტომ რომ აქ პასუხისგებლობა ჩემი ოჯახის, ჩემი თავის, სხვების წინაშე რომ არ ვიმოძრაო, თავში მით უმეტეს თავშეყრის ადგილებში, რომ რაღაცა პრობლემა არ შევქნა მე როგორც ეკაკვესიტაძემ. და ეს ყველას უნდა გქონდეს, ამიტომ მზივარ სახლში, სახლიდან მუშაობ, მხოლოდ გამოვდივარ, რადგან ჯერჯერობით არ შემიძლია რომ სახლიდან წავიყვანო გადაცემა. ნუ შეიძლება ესეც დაგჭირდეს. აი როგორ გამოვიყენოთ ჩვენ სასარგებლოდ სახლში გატარებული დრო? ხო, გააჩნია ცხადია სახლში ის გაკეთება გვიწევს, თუ სახლიდან მუშაობთ, მაშინ ეს ჩვენს რაღაცა დრო გვეზოგება. იმიტომ რომ ესე სახლიდან მუშაობა სხვადასხვა სულაც არის ახალი რამ პრეინდუსტრიულ პერიოდში სწორედ ასე ხდებოდა სახლი იყო სამუშაო ადგილი და ეს არის უზარმაზარი თვითექსპლუატაცია სხვადასხვა და გაყოფა და დიფერენციაცია არის სწორედ განვითარების ნიშანი და არევა და ათქვეფა არის პირიქით ვთქვათ პრობლემების ნიშანი ხო ამიტომაც სახლში მუშაობა არის ძალიან სერიოზული გამოწვევა და არავინ არ იცის ბავშვები სახლში არიან ეგეც ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია ამისთვის. ზოგადად მე უბრალოდ ვიტყოდი, რომ დღეს ბევრი ფანტაზიაა იმაზე, როგორ შეიცვლება ჩვენი ცხოვრება კორონავირუსის შემდეგ და მე მგონი არის, რომ ეს ფანტაზიები ცხადია არ ახდება, იმიტომ რომ მთავარი რაც მოხდა არის შემდეგი, რომ ჩვენ უკვე ვართ შეცვლილები, რომ ასე რეაგირებთ ამ ვირუსს. ანუ ძალიან მნიშვნელოვანია იმის გაცნობიერება, რომ ჩვენ ბევრად უფრო გაგვეზარდა გზნობადობა, სენსიტიურობა, ხო? ბევრად უფრო დიდი ემპათია გვაქვს უცხო ადამიანების მიმართ. ბევრად უფრო დიდი ემპათია გვაქვს უცხო ქვეყნებში და კონტინენტებზე მყოფი ადამიანების მიმართ. 50 წლის წინ ასეთი ტიპის ვირუსი ასეთ დიდ ძვრებს არ გამოიწვევდა მსოფლიოში დარწმუნებთ, იმიტომ რომ ყოფილა 50 წლის წინ ასეთი ვირუსი და საერთოდ არ გვახსოვს დღეს. მაგალითად 68 წელი თქვენ გერმანიაში და საფრანგეთში ალბათ პირველ რიგში გახსოვთ როგორც სტუდენტების აჯანყების წელი. სინამდვილეში ამ პერიოდში მთელ მსოფლიოში გავრცელდა ჰონკონგის გრიპი, რომელმაც მილიონზე მეტი ადამიანი შეიცვალა და მათ შორის საფრანგეთში და გერმანიაში 40-50,000. ოღონდ არავის არ. ამ დროს დიდი მასიური გამოსვლები იყო და მე მგონი ეგეც შეუწყობდა ხელს. ბევრი მიზეზი ხო, ამ კუთხითაც რო სხვა ტიპის პრობლემების წინაშე იდგა იმ დროს ადამიანი შეიძლება ასე ითქვას, უბრალოდ მე გაგახსენებთ რომ როცა დიდ ეპიდემიებზე წერდნენ, ხო, რომანებს თუ იღებდნენ დიდ ფილმებს, აი ორი მაგალითი რომ მოვიყვანოთ, კამიუს შავი ჭირი ყველა სახსოვს, მაგრამ ასევე გაგახსენებთ ბერგმანის მეშვიდე ბეჭედს, შავი ჭირი არის დაწერილი პრინციპში ნაციზმის. სხვადასხვა შავი ჭირის გაყიდვების ესე რაოდენობა გაიზარდა საოცრად იტალიაში და საფრანგეთში ეხლა. იმედია საქართველოშიდაც ქართული თარგმანი არის, ხო? თუ არ ვცდები. ქართული თარგმანი არსებობს ნამდვილად. თან ჩვეულებრივი მწერალია.
კი ბატონო, მაგრამ კიდევ უფრო მნიშვნელოვანი ნაწარმოები ბერგმანის მეშვიდე ბეჭედი, ორივე მათგანი სხვა რაღაცაზე ვითომ ეპიდემიაზეა, მაგრამ სინამდვილეში ალეგორია არის სხვა რაღაცების პოლიტიკური ხტომილებების, ხო? ერთი მხრივ ნაციზმის, მეორე ატომური ბომბის. სინამდვილეში იმ პერიოდში ადამიანები არ მიიჩნევდნენ ვირუსს როგორც ყველაზე მთავარ გამოწვევას. მაშინ როცა ბოლო 20 წელია თქვენ თუ შეხედავთ ძალიან სერიოზულ პოლიტიკურ ანგარიშებს და მე მაგალითად მოვიყვანდი CIA-ს ანგარიშებია ხო ბოლო 20 წლის იქ ღიათ არის ნათქვამი რომ სამხედრო საფრთხე შემცირდა და კაცობრიობის მთავარ მტრად გადაიქცნენ მიკრობები. ანუ სინამდვილეში ჩვენ შეგვეცვალა აღქმა, ჩვენ შეგვეცვალა გზნობადობა და ამიტომაც ჩვენთვის ის დანაკარგი, რომელიც მოაქვს კორონავირუს დღეს არის შეუდარებლად უფრო ძაფრი, ვიდრე ის იქნებოდა მაგალითად 50 წლის წინ. და აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. აი სხვათა შორის გიგა, ბოდიში, აი ამ ხო, ზუსტად ამ კონტექსტში ხშირად ისმის და ალბათ ყველას გაგვიგია და მათ შორის თქვენც რომ აი რატომ არის ესეთი რეაქცია ხო მაშინ ჩამოთვალე ერთ-ერთი იყო ეს გრიპი ჰონკონგის გრიპი ეხლა ესპანურ გრიპზე აღარ წავალ 1918 წელს ზოგადად შორს 100 წლის წინ ნამდვილ გრიპზე ახლა ხანს რაც იყო მაგრამ აი ეს ღორის გრიპიც იყო მაგრამ რეაქცია არის წარმოუდგენ აი ისეთი დიდი რომ აი ყველა გაუგნებულია და აქედან ეს არის ჩვენ შეგვეცვალა მოლოდინის ჰორიზონტი. ჩვენ აღარ ვართ მზად, რომ ასეთი დანაკარგი განვიხილოთ როგორც, ასე ვთქვათ, ჩვეულებრივი რამ, რაც ისედაც ხდება ხოლმე, ხო? ეს საუკუნეების განმავლობაში ასე იყო, შავი ჭირი იქნებოდა ეს ქოლერა თუ სხვა რამ ეპიდემიები, დღეს ჩვენ ამისი მზაობა არ გვაქვს, ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ უკეთესი საზოგადოება გავხდით გლობალურადაც და ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ინდივიდუალურადაც ეს გაუმჯობესება ყველამ ჩვენ ცხოვრებაში ვანახოთ და არ შეუქმნათ სხვა ადამიანებს საფრთხე და გამოვიჩინოთ სოლიდარობა. ძალიან დიდი მადლობა გიგა, მე მგონი მშვენიერი მოწოდება იყო ყველასთვის და ყველა ვიფიქრებთ ამაზე და ძალიან კარგი ახსნა თუნდაც იმ პანიკის, რომელიც ამ ვირუსმა გამოიწვია. ყოველთვის დიდი სიამოვნებით ძალიან სასურველი სტუმარი იქნება ჩემს გადაცემაში. დიდი მადლობა. ამით გემშვიდობები, მომავალ შეხვედრის იმედით და ლევან ღამბაშიძე შემომიერთა, უნდა ვაღიაროთ ჩემი საყვარელი თანაწამყვანი, რომელიც პერიოდულად ვიბრუნებ ხოლმე აი აქ ამ სტუდიაში. ლევან, როგორ ხარ? კარგად. შეშინებული ხარ თუ არა? ხარ პანიკაში თუ არა? ჯერ არა. ჯერ ის მითხარი ონლაინ სწავლება როგორ მიდის, იმიტომ რომ მასწავლებელი ხარ ფილოსოფიის და ისტორიის და ძალიან ელიტარულ სკოლაში, სადაც ბავშვებს არ აქვს პრობლემა, რომ ქონდეთ კომპიუტერები და უფრო დიდი კლასელები არიან. აქ როგორ წავიდა ეს სწავლის პროცესი? კერძო სკოლაში, მაინც ამ ელიტარულსაც შეეხება ჩვენთან მიღება არ განისაზღვრება მხოლოდ თქვათ ფინანსური შესაძლებლობებით, ჩვენ ძალიან დიდი სტიპენდიების პროგრამა გვაქვს, ამიტომ ძალიან ჭრელი მოსწავლეების ის გვაქვს. რაც შეეხება ონლაინს დღეს ქონდა პირველი გაკვეთილი, ერთადერთი ამ ონლაინ გაკვეთილებზე რაც ამჟამად ვიცი, ეს არის ანუ აქამდე არასდროს გამიკეთები. არის ჩვენი დირექტორის ტრენინგი, რომელიც მან ჩაგვიტარა და სიმონ ჯანაშიას ტრენინგი, ანუ ეს ორი ადამიანი ამ ერთი კვირის განმავლობაში, რაღაც 24 საათის რეჟიმში აწყობდნენ სისტემას, რომელიცაც შემდეგ მასწავლებლებს უნდა გვეხელმძღვანელად და დღეს ქონდა მე პირადად პირველი გაკვეთილი. პრინციპში, პრობლემა ჩაიარა. საინტერესო არის ნამდვილად. ხო, ანუ ისევ რა მოსწავლეებს ერთმანეთში მსგავს ტიპის კომუნიკაცია დიდი ხანია აქვთ უკვე, ხო, ამ მესენჯერის, ანუ არ მხოლოდ სოციალურ ქსელში ვიდეოთი კომუნიცირება ახალი არ არის მათთვის, მაგრამ ის რომ დღეს რაღაც შევიკრიბეთ, დღეს ერთ-ერთ კლასთან ძალიან ზოგადი გაკვეთილი მქონდა, ხვალ წესიდერიგით უფრო სპეციფიურ საგანზე და საკითხზე მექნება და ეგ არის ყველაზე საინტერესო, მაგრამ რაც ვიცით, უკვე რაც გაგვაფრთხილეს წერანახსენებმა ორმა ადამიანმა, ეს არ იქნება არაფერი მსგავსი, რასაც ჩვენ აქამდე ვაკეთებთ. ჩვენი სკოლის სპეციფიკა რო ავიღოთ, ეს არის დიალოგზე დაფუძნებული, ანუ ბავშვები მრგვალი მაგიდის გარშემო ჩემთან ერთად და რაღაც საკითხზე მსჯელობთ და ცოდნებს ვადებთ. ეს გამორიცხული არის წინასწარ ვიცით ონლაინ ხელსაწყოებით, ჯერჯერობით, ამიტომ
ეხა უნდა დავიწყოთ არსებული პრაქტიკებით, რაც უკვე არსებობდა, სხვა რაც გამოუყენებია უკვე უცხოეთში და ჩვენთან, მსგავსი ტექნიკებით ცადოთ მიუახლოვოთ, მაგრამ შეიძლება აბსოლუტურად სხვა რამ დავბადოთ, რაც აგრეთვე არ იქნება ცუდი პრინციპში, ხო, იმიტომ რომ პროცესი არის, განათლების სისტემა ამგვარი არ ყოფილა არასდროს, ანუ პროცესი ხდებოდა, იყო სხვა ტიპის განათლებაც, ეხა არის ამ ტიპის, ეხა გადავდივართ ონლაინზე. თან ონლაინ განათლება მანამდე არსებობდა უკვე, ანუ ეს ხელსაწყოები ახალი არ არის, ბევრს ჩვენს კოლეგებსაც, ჩემს სკოლაში და სკოლის გარეთაც უკვე აქვს ამის გამოცდილება. და ისე და ისე სასწავლო დამხმარე ინსტრუმენტებად ყოველს გამოიყენებოდა. ეხლა უბრალოდ ძალიან დიდი გამოწვევა არის ის, რომ ჩვენ მოგვიწია გადახტომა. ანუ თუ მე მაგალითად მე რო ეს გადამეწყვიტა და დამენერგა რამენერად ჩემს კლასში შეიძლება ერთი წელი დამჭირებოდა, რომ თქვა იქითა წელს სრულფასოვნად გამომეყენებინა. ნახე უცებ გადახტით და ნახეთ უკვე ხო. ანუ ეს კიდე ერთხელ ვამბობ, ეს გადაცემა არის მაქსიმალურად შესაძლებლობების გამოყენება. მათ შორის ყველაზე ძიმე დროს, აი კეთით ჩაგორთობა ეხა მე ყველაზე ცნობილი სცენარისტი, რომელიც მე ვფიქრობ, რომ დაკარგული ექიმია. კეთი, მაგრამ ექიმი რო გამختارიყო, ხო არ გვეყოლებოდა ესეთი სცენარისტი და ხო ჩვენი ცოლის დაქალები, ჩემი ცოლის დაქალებით არ იქნებოდა, ამიტომ კარგია რომ არის სცენარისტი და არა ექიმი. კეთი, როგორ ახარ? როგორ გძნობ თავს აი სრულიად უცნაურ ისტორიულ გარემოში, რომ ყველას ფილმში უგონია თავი თუ რაღაც კამიუს შავჭირში, შენ როგორ გძნობ თავს? სად გონია თავი? მე დღეს ისე ვფიქრობდი, რომ ჯობდა ვირუსოლოგიას გავყოლოდი. დაწუნებული ვარ, რამდენი რამე წაიკითხე ვირუსზე. დავიკითხე, მაგრამ აღებეს არ ვიტყვი, იმიტომ რომ პირველ რიგში მე რაც მინდოდა მეთქვა არის ის, რომ ყველა ვილაპარაკოთ იმაზე, რაშიც დარწმუნებულები ვართ, იმიტომ რომ თუ გავავრცელებთ იმას, რაც კარგად არ ვიცით, ეს იქნება კიდევ ერთი ბერკეტი ხელისუფლებისთვის, რომ შეზღუდოს ინფორმაცია. ანუ ამის უფლებაც აქვს, როცა თქვათ გაძლიერებული კონტროლია ინფორმაციის გავრცელებაზე. და ცირატო ვამბობ ამას, ძალიან ბევრი fake news-ი ვრცელდება, აი დაწყებული იქიდან ნიორის საყურეებიდან დაწყებული, დასრულებული რაღაც წამლებით და ეს არის ყველაზე საშიში, ამიტომ ვცდილობ, რომ ვირუსზე საერთოდ არ ვილაპარაკო, მხოლოდ როგორც ალეგორიაზე, რომ რაც გვასწავლის მაგალითად კორონა ამ დროს. ხო, აი სხვათა შორის, რადგან ჩემი ცოლის დაქალებშიც ეს ხაზი არის, ბოლო სეზონის ეს ხაზი არის მთავარი ეს ბოტების ქარხანა და ელვირი, რომელიც გახდა ასე თქვა, ესეთი ცნობილი გმირი. მინდა აქვე ვთქვა, იმიტომ რომ სანამ ეს სულ მინდოდა ეს მეთქვა 2 დღის განმავლობაში, აი რაღაცა საზოგადოება თითქოს აი გავერთიანი და ერთსულოვანი ვარ და აღარ არის ეს რაღაცა პოლიტიკური დებატები, მაგრამ ძალიან სამწუხაროა, რომ აი ესეთ დროს საქართველოს მთავრობა ისევ ხარჯავს ფულს ფეიქ გვერდების გავრცელებაში და რითი არიან დაკავებული ეს fake news-ის გამავრცელებელი ინტერნეტ გვერდები. იმით რომ მაგალითად ეხლა შეთხსან ახალი ჭორები, თქვათ რა თქვა ზურაბ ჭიაბერაშვილმა, გუბა სანიკიძემ, გიგა ბოკერიამ კორონავირუსთან დაკავშირებით და დღეს ყველაზე პოპულარულ ადამიანებთან ამირან გამყრელიძესთან თუ პაატა იმნაძესთან დაკავშირებით. ძალიან სამწუხაროა, რომ აი ამაში იხარჯება, აი ასეთ fake news-ების გავრცელებაში იხარჯება ჩვენი ფული ამ ძალიან მნიშვნელოვან დროს. აი ეს მინდოდა მეთქვა და ეს კონტექსტი ვიპოვე შეერთად. ხო, რას გვასწავლის? მე თავამატებდი, რომ დრო იხევთ ამ თავრო იმ ფონზე, როცა ოპოზიცია იქცევა მაქსიმალურად კორექტულად და ცდილობს თავი შეიკავოს რაღაც წინასწარი ნეგატიური შეფასებებისგან ან პანიკას არ უწყობს. ხო, ამ დროს რატომღაც ხელისუფლება იცლის იმისთვის, რომ რაც აქამდე ვერ გაქონდა ხალხის პროტესტის გამო ის გაიტანოს და პლუს გაავრცელოს რაღაც სკრინები, რომელსაც მე ხალხი აზიარებს და ანუ ძალიან საოცარია, რომ ამ სიტუაციაში კიდე იმისთვის ცალია ჭიაბერაშვილს, ბოკერიას და გუბასანიკიძის სკრინია კიდე გავრცელებული ძალიან. fake news-ები და ტროლები ამუშავოს ყაზარმუზე ყავდეს. თვითიზოლაცია მაგათ არ ეკუთვნით, თუ რა ხდება ვერ გავიგე.
ხო, ეს არის მედიის განვითარების ფონდის კვლევა, შეგხვდა ასე ვთქვათ ფრაგმენტულად, მაგრამ მითების დეტექტორის პროექტის ფარგლებში ეს გაკეთდა და სხვათა შორის გუშინ მომივიდა სწორედ გუბა სანიკიძეს ეს ციტატა, ეს ყალბი ციტატა, ვითომ რომელიც მან თქვა ამირან გამყრელიძესთან დაკავშირებით და ერთი მეუბნებოდა, მეკითხებოდა ინბოქსში, რომ მართალია თუ არა, იმიტომ რომ წესიერი ადამიანი იყო და უნდოდა გარკვევა, მართალი იყო თუ არა გუბა სანიკიძე. აქედან მიმართავთ, რომ აი ამ ადამიანის განსაკუთრებით ეს გვერდები, ყალბი ციტატები ვრცელდება და არავითარ შემთხვევაში არ აყვეთ გადაამოწმეთ ძალიან კარგად გავრცელების წყარო კიდევ ერთხელ. მოკეთ, ქეთი, რა უნდა ვისწავლოთ ამ ვირუსისგან? იმიტომ რომ ვისწავლოთ რაღაცეები დღეს, ასეთ ძალიან ცუდ ვითარებაში. ეს ჩვენ სასარგებლოდ გამოვიყენეთ. ცოტა სხვა კონტექსტში შევხედავ მაშინ. იმ პირველ რიგში ნამდვილად არ გვეთქმის საყვედური თვითორგანიზების საკითხში, როდესაც მაგალითად გადაწყდა რომ მოხუცებს დავეხმაროთ, ისე გავაკეთეთ რომ სახლიდან არ გამოვიდნენ. ამის ორგანიზება მოხერხდა და საკმაოდ წარმატებულად. ეს ნიშნავს რომ ჩვენ შეგვიძლია მაღალი ემპათიის გამოვლენა და ასევე ერთმანეთის დახმარება კრიზისულ სიტუაციებში, მაგრამ კიდევ რა არის აუცილებელი ჩვენ თვითონ მოვიქცეთ ისე, რომ არანაირი საბაბი არ მივცეთ ხელისუფლებას გაამკაცროს ზომები, იმიტომ რომ ზომების გამკაცრება მერე როცა კორონა გადაივლის, ინერციით უყვარს ხოლმე ამის გამოცდილება არსებობს და როდესაც რაღაც ექსტრემალურ და კრიზისულ სიტუაციაში ხელისუფლება ამკაცრებს ზომებს, მერე ინარჩუნებს ამ გათქმობა იცის მოკლედ კანონების გამკაცრება. მაგის საშიშროება ნამდვილად არსებობს. ამიტომ ჩვენ თვითონ უნდა შევასრულოთ ყველა ის რეკომენდაცია, რომელსაც იძლევა ჯანდაცვის ორგანიზაცია, როგორც სოფლის, ჩვენთან, როგორც რასაც აი სამეული გვეუბნება, შევასრულოთ სახლში ვიყოთ, მაქსიმალურად შევიკავოთ თავი, გარეთ გასვლისგან. უბრალოდ ეს სათქმელად ადვილია და შესასრულებლად რთულია, იმიტომ რომ ყველას არ აქვს ისეთი სამსახური, თუნდაც შენ მაგალითად რომ სახლიდან იმუშაოს, მაგრამ ნუ მაქსიმალურად ვეცადოთ, რომ არ გავიხადოთ საქმე, როგორც ძალით გასაჩერებლად არ გავიხადოთ. ჩვენით გავჩერდეთ, ანუ თვით იზოლაციას ჯობია, მერე სხვა რომ მოგაქცევს იზოლაციაში ამას. ქეთი, როგორ გამოვიყენოთ ის დრო, რომელსაც ვატარებთ სახლში? აი რა ჩვენ რომ ჩვენთვის სასარგებლო იყოს. აი ლევანის ხმუტავს უნდა ძალიან მინდა გითხრათ, რომ აი პლედი და ლიმონიანი ჩაი და კარგი წიგნი, ეხლა თუნდაც ჯადოსნური მთა, რომელიც ჩაკეტილ სივრცეზეა წაიწყო, მაგრამ ეხლა იზოლაცია ხო იმასაც ნიშნავს, რომ ხალხ შვილები, ოჯახის წევრი ყველა ერთად არის სახლში. და ალბათ უმეტესობას არ აქვს იმის საშუალება, რომ პლედ მიფარებულმა რამე კარგი წიგნი იკითხოს, მაგრამ ნუ ვისაც ამის საშუალება აქვს, ის ალბათ თვითონაც ამოარჩევს. ძალიან გამიხარდა სხვადასხვა წიგნების საიტები გადაიტვირთა ამ დღეებში და ეს ნიშნავს, რომ ხალხს გაუჩნდა საშუალება ეს დღეები გაატაროს წიგნის კითხვაში, ფილმებზე იყო მოთხოვნა, რომ აი რას ვუყუროთ. აქაც ჩემს მიცემა ცოტა რთულია, იმიტომ რომ მე პირადად მაგალითად როცა რაღაცის მეშინი ან განცდი, ზუსტად იმაზე მიყვარს კითხვა. ეხლა მაგალითად ყველა ჩემი საყვარელი საკითხავი ამ ეტაპზე ვირუსებზე რაღაცების კითხვა და არა მეც ესე მომივიდა, იმიტომ რომ გადმოღებული 3 წიგნი, რომელიც პარალელურად ვკითხულობდი, იმიტომ რომ რაღაც ერთმანეთს ავსებდნენ, არ იყო მხატვრული ლიტერატურა, ესე მივატოვე და გადავედი, ესე ვთქვათ, ეპიდემიოლოგებისა და ვირუსოლოგების მოსმენასა და კითხვაზე. ოღონდ ახლა ვხვდები, რომ კორონაზე კითხვა უნდა შევწყვიტო და გადავიდე სხვა თემებზე, იმიტომ რომ იცი რა, ეხლა ეს რაღაცას გეტყვი, რომ თუ გადახედავ, აი ეს სხვა შორის ამაზე კითხვა როგორ აწყნარებს, გეტყვით რატომაც, იმიტომ რომ თითქმის არ ყოფილა საუკუნე დაუსწლეული, როცა რაღაც პანდემია არ იყო, ან რაღაცას ასეთი გამოწვევა და ალბათ ყოველთვის იქნება, უბრალოდ კაცობრიობა ამას ყოველ შემდეგ ჯერზე უფრო მომზადებული ხდებოდა და ვეთანხმები გიგას, რომ გიგას ძალიან საინტერესო ანალიზი ქონდა, ხო? მომზადებული ამისთვის ვიყავი და ჩვენ ახლა გვემატება პლუს ინტერნეტი, რომელიც ადრე არ იყო და გინდოდა არ გინდოდა სოციალიზაცია პირდაპირ ესეთი ტაქტიკური შეხების გარეშე არ გამოდიოდა არაფერი და ახლა მეტნაკლებად კიდევ რაღაცა შესაძლებელია, რომ არ მოვიწყინოდან დაწყებული საქმეც გაკეთდეს. თუმცა რა თქმა უნდა, მაინც გონია, რომ ეკონომიკური ამოცანა დადგება კრიზისი, ალბათ ამაზეც უნდა ემზადებოდეს ხელისუფლება და აუცილებლად და დადგება ძალიან მწვავედ.
და ამაზე ჩვენ რასაკვირველია მომავალ კვირასაც ვილაპარაკებთ, როგორი გამოწვევა და როგორი არაორდინალური გადაწყვეტილებების მიღება ჭირდება ასეთ გამოწვევებს. ქეთი და ბოლო კითხვა, მაინც რას ფიქრობ, რომ წერალი ადამიანი, სცენარისტი ხარ და როგორი გამოვა მსოფლიო ამ კრიზისის შემდეგ? ეკა კითხვა გამიმეორე. როგორ შეიცვლება მსოფლიო ამ კრიზისის შემდეგ, იმიტომ რომ მე პირადად ასეთი ტიპის კრიზისი არ მახსოვს, ხო გვახსოვს ბევრი რამ, გვახსოვს ფინანსური, ჩვენ ხა პერსონალურად ომი გვახსოვს, ბევრი რამე გვახსოვს, მაგრამ საერთაშორისო მასშტაბის კატაკლიზმები იყო ფინანსური კრიზისი 2008 წლის, იქ 2016 წლის საიმიგრაციო კრიზისი, რომელმაც ბევრი რამ შეცვალა ევროპაში, მაგრამ ჩვენთან ისე ჩვენ შემხებლობაში არ ყოფილა, მაგრამ ეს არის ყველასთან შემხებლობაში ეს ვირუსი, ხო? აი, როგორ ფიქრობ, როგორ სამყაროში გავიღვიძებთ, როდესაც ეს ჩაივლის ეს პროცესი? თუ გიფიქრია ამაზე? ეკა, კი ვიფიქრია, მაგრამ ზოგადად პროგნოზირება არის ძალიან უმადური საქმე, იმიტომ რომ გახსოვს ალბათ 2 თვის წინ ის ყასიმ სულეიმანის აფეთქების მერე მთელი მსოფლიო იმაზე მსჯელობდა, მესამე მსოფლიო ომი დაიწყება თუ არა და ირანის გავლენიანის ხო? ირანი ახლა რასაც აკეთებს, ხედავთ, ხო? ნუ საშინელ მდგომარეობაშია და ამ კორონა ისე დაეცა თავზე, იქ საერთოდ საოცრება ხდება, მაგრამ ამიტომ არ ვიცი თვალ რა იქნება. ეს ვიცი რომ ნამდვილად კიდევ უფრო არაპროგნოზირებადი გახდა სამყარო და რაღაცას, რა ვიცი, რო გითხრა რომელიმე პანდემიამ კაცობრიობას რამე ასწავლა და დიდი რაღაც ერთი კოლექტიური კათარზისი ჰქონდათ, ალბათ ასე არ იყო, მაგრამ ნელ-ნელა ყველანაირ გამოცდილებაში, თუნდაც ის რომ ალბათ საავადმყოფოები ნორმალურ ქვეყნებში უკეთესად მომზადებულები იქნებიან, რადგან კორონათი ალბათ არ დასრულდება ეს ვირუსების შემოტევა და ეს გამოწვევა ყოველთვის ექნება სამყაროს. და ისე არ ვიცი ხვალ რა იქნება. შენ ელოდი ასეთ რაღაცას ახალ წელს მაგალითად რომ მარტში ამაზე მოგვიწერდა ლაპარაკი. მე კიდევ ერთხელ დავინახე, რამდენად სპონტანური და მოულოდნელი შეიძლება იყოს ყოველი დღე. და რომ გლობალიზაცია, ასე ვთქვათ, ერთი პრობლემა ხდება თელი სამყაროს პრობლემა რა, ეს მოიტანა გლობალიზაციამ. კი, გლობალიზაცია არ იყო. მაგრამ ეს გლობალიზაცია მოიტანა ის, რომ ერთ პრობლემას ყვეთს საერთო ძალისხმევა. კი, აი ეს კი შიდა ემპათიაც და საერთაშორისოც ალბათ კიდევ უფრო ამაში გავარჯიშდებით და ნამდვილად კარგია, მაგრამ გლობალიზაციას რა თქმა უნდა მოყვება როგორც გლობალური ბენეფიტები, ისე გლობალური საერთო პრობლემები. კი ბატონო, ქეთი, ძალიან დიდი მადლობა რომ მიყავი ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა. ლევან, ხო, პასუხისგებლობაზე გინდოდა თქვა. ის პასუხისგებლობა. სამოქალაქო პასუხისგებლობაზე, რომ სახლში უნდა დავრჩეთ და რა შეგვიძლია გავაკეთოთ. რა სარგებელი მოუტანოთ საკუთარ თავს, ოჯახს და საზოგადოებას სახლში დარჩენინ. და გოგი გვახარია და დათო ტურაშვილი გველოდებიან ამასაც ზოგადად მიმაჩნია რომ ხალხის სახლში დარჩენილი უფრო დიდი სარგებელი მოაქვს ადამიანს საზოგადოებისთვის. ხო გინახავს თაშყრის ადგილები რა ხდება ხოლმე მოსაწყენი ამბავი. მაგრამ გიგას სამწუხაროდ რო არ არის ვერ შემაპასუხება, მაგრამ ცდი რაღაცას გამოვაბა მის მსჯელობას ერთ-ერთი იყო რომ თქვა აი რა განსხვავება 50 წლის წინ რა ხდებოდა დღესაც ეს ქეთიმაც მსგავს თემაზე ისაუბრა და ეს გლობალიზაცია მანამდეც არსებობდა, ანუ სახელმწიფოები ერთმანეთთან იყო ეკონომიკურად დაკავშირებული და არა ერთხელ, ხო, რომს თუ გლობალიზაციას დავარქეთ, მაგრამ ეხლა დღეს რასაც უყურებთ, ეს არის გლობალიზაცია პიროვნულ დონეზე და თუ მაგალითად ეხლა პირობითად რაღაცა სხვადასხვა დაავადებებზე ეპიდემიები ახსენეთ, ხო, ან პანდემიები, ვინ იყო მაგ დროს ან ინფორმაციის გამავრცელებელი, ან კრიზისის მომგვარებელი, ხო, ამ შემთხვევაში ყოველთვის იყო სახელმწიფო, ან ის, ვინც ფლობდა ინფორმაციას, ან ვინც აკონტროლებდა იმას, ვინც ავრცელებდა ინფორმაციას, ხო, და ესეთ ცენტრალიზირებული და ეხლა მაშინ ტელევიზია არ იყო ამდენი კერძო და ამდენი ზოგადად რომ წყობილიყო კონტროლს უფრო დაექვემდებარებოდა, თქვათ მე-20 საუკუნეში. ხო, და ზუსტად მაგას ვამბობ, დღეს რაც მოხდა, რამაც შეიძლება დაბადა, არა მხოლოდ ის, რომ ჩვენ ღირებულებით დონეზე გავიზარდეთ როგორც ყველანი მსოფლიო, არამედ ის, რომ ჩვენ ყველანი ვართ ერთდროულად ინფორმაციის მიმღებები, გამავრცელებლები და შესაბამისად რაღაცა წვილს მაგალითად დააკვირდები, ადამიანები სხვებს მოუწოდებენ, რომ სახლში დარჩნენ. ხო, ერთი არის, როდესაც მთავრობა გეუბნება, მაგრამ შენ როგორც მოქალაქე უკვე გაქვს შესაძლებლობა
რეალობა, რომ რეალურად შენს სამეგობრო წრეში, შენ სოციალურ ქსელზე ვიღაცაზე გავლენა იქონია, რომ ის სახში დარჩეს. ამიტომ რაღაცნაირი ეს პასუხისგებლობა მანამდე რაც სოციალურ ქსელში პირობითად რა, ვინც არასწორად ვინც თავისებურად იყენებდა, ხო რაღაცა კარგია ამინდია მზიანათებს, ეს კარგია, შვენიერი გამოყენება, მაგრამ დღეს უკვე ხვდება ადამიანი, რომ ამით შემიძლია მე რომ რაღაცა თქვა შევცვალო და ის გარემო, ანუ რაც მე შეიძლება საფრთხეში ჩამაგდოს, მე თვითონ ვიყო ამაზე ზეგავლენის მომხდენი და არ ველოდო მარტო მედიას, რაღაც ცენტრალურ მედიას, ხო ტელევიზიას. ეს ერთი, მაგრამ ამავდროულად ჩდება მეორე პრობლემა, რომელიც ქეთი მახსენა, ეს არის ზუსტად აი ამ პანიკას საყოლილი და არა მხოლოდ რეალურად ის ვინც ზრუნავს ამ ინფორმაციის ტალღებში ჩაკარგული ადამიანები, ანუ მე პირადად, რომელსაც მაქვს პრეტენზია, რომ არც ერთ წყაროს არ ვკითხულობ ისე რომ არ გადავამოწმო ნამდვილია თუ არა, რაღაც ეტაპზე უბრალოდ ხელი ჩავიქნე, იმიტომ რომ თითქოს სანდო წყაროებიც კი ერთი დღის განმავლობაში, რაღაცა სიკვდილიანობა 0.1%-ია, სიკვდილიანობა 2%-ია, მე საღამოს 1%. მესმის, მაგრამ ნუ დამაბნეველი გახდა აი ამ ინფორმაციულ წყაროში და პლუს ამას ემატება ლეღვის ნახარში კურნავს, რაღაცა ნაკურთხი წყალი, კარგია დილით, მაგრამ არა საღამოს და აი ესეთი ტიპის ინფორმაციებიც. ისი გარჩევა ძალიან ძნელი არის, მაგრამ ამ შემთხვევაში აი ბატონი ამირანი ახსენეთ და ტრამპის ამირან გამყრელიძე და პატაიმნაც და ბატონ ამირანს კითხეს ერთ-ერთ ეხა ბოლოს რაც ნახე კონფერენციაზე რომ რაღაცა როგორ ფიქრობთ ბაქტერია რაღაც სპეციფიური შეკითხვა იყო და თქვა რომ მე ამის სპეციალისტი არა ვარ რომ ესო უფრო პატაიმნაძეს უნდა კითხოთო თუმცა შევეცდები ჩემი ზედაპირული ცოდნით მაინც დაახლოებით ხვდები რა უნდა გიპასუხო ეხლა ჩვენ საუბრობთ ადამიანზე რომელიც დღესდღეობით პირველ იმაში დგას ხო ავანგარდში დგას ამ პრობლემასთან და ყველაზე მეტი იცის წესიდარიგით და ის ამბობს რომ მე არ ვიცი იმიტომ რომ ჩემზე უფრო კომპეტენტური არსებობს და ამ დროს ჩვენ ვიღაცა რეალურად უცოდინარი ადამიანის მიერ მოწოდებული ინფორმაციაზე რეაგირებთ პანიკურად, ხო რომ საიდან იცი რა თქვი ეს დავიღუპები და ასე შემდეგ, ხო? ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ ჩვენ თვითონ ვაღიაროთ, რომ ჩვენს გარშემო ბევრმა არაფერი არ იცის. ბევრი წერილი მომდის ინბოქსში და ესეც რაღაცნაირად ასახავს საზოგადოებებში, აი რა განწყობებია თუ როგორ ედემნებიან ყველა რაღაცა fake news და მათ შორის იყო ერთ-ერთი ესეთ ქალბატონმა მკითხა რომ აი ამბობენო რომ წამალი არისო, მაგრამ გვიმალავენო. ხო, მე ვთხარი არა ქალბატონო, წამალი არის ტესტირების რეჟიმში და ამ ტესტირების რეჟიმში სავარაუდოდ ჩვენ ჩავერთვებით. ნუ მიიღო ძალიან კარგი რომ მენდო და მადლობა გადამიხადა, მაგრამ აი ძალიან ბევრი ინფორმაცია თუხთუხებს, ბევრი ყალბი ინფორმაცია და ამაში გარკვევა არის მართლა გამოწვევა. გარკვევა ჩემი აზრით, ანუ ამ ეტაპზე მე დაპაუზება უფრო ვარჩი, ანუ როგორ ვუმკლავდები, ხო? ანუ ერთ-ერთი არის უბრალოდ არ მაინტერესებს მირჩევნია დღის ბოლოს შემაჯამებლად ვიღაცა კომპეტენტური პირისგან გავიგო, ვიდრე მე თვითონ ვცადო დღის განმავლობაში რომელი ფოთოლიშველის კორონავირუსი, ხო? ანუ ამაზე რო გამოვეკიდო, უბრალოდ დავიკარგები და ნუ ნერვებიც არ მეყოფა ფიზიკურად, ხო? ამიტომ ჯობია რომ დავიწყოთ. რჩევა უბრალოდ სოციალურ ქსელზე რაღაცებს ნუ გავეკიდებით, ნუ ჩავეძიებით ბოლომდე დავანებოთ. ანუ პრინციპში შეგვიძლია გავაგრძელოთ როგორც აქამდე ვიყავით. ხო ვაზიარებით მუსიკას, წიგნს და რაღაც მზეა, აი გავაგრძელოთ მაგ რეჟიმში და საღამოს მოვისმენთ ერთად და შემდეგ რაღაცას დავგეგმავთ, თქვა წავიდეთ საზღად 10 კაცის შესაკრება თუ არა, ხო? ავგზავნოთ ქუჩაში სიარული თუ არა. ეხლა რაც შეეხება ერთ-ერთი აი პანიკასთან ბრძოლის ამბავს, ჩემთვის ძალიან ისეთი არის, თაში მიწევს ხოლმე, მიყვარს ხოლმე სიარული და ერთ-ერთი ფიქრი მოვპარე იმას, უილ სმითს, რომელიც ერთ-ერთ ფილმში თავის შვილთან ერთად თამაშობს და ეუბნება ესეთ რაღაცას, ამ ბავშვმა რაღაცა უნდა გადალახოს წინააღმდეგობები, შიში დაძლიოს. ძალიან საყვარელი ფილმია. აი ეს ამ ფრაზის გამო რეალურად ის რამე გაჟღერდება, რომ საფრთხე რეალურია, შიში არის არჩევანი. ეხა ვართ ჩვენ ამ სიტუაციაში, ანუ არავინ არ ამბობს ახლა იმის ფიქრი რომ ახლა კორონავირუსი არ არის კარგით ხალხო დაწნარით არ არის საშიში, არსებობს სიკვდილიანობის მაჩვენებელი და სიკვდილის საშიში არის. ამას ხო, მაჩვენებელია და ახლა ყველაფერს თავიდან ესეთი უაზროებებიც ჩდება ხოლმე, ნუ ნერვიულობთ 70 წლამდე არაფერი არ იქნება. ანუ ბოდიში მომითხოვია ხო ხალხმა მეორე მსოფლიო ომი გამოიარა, რა ვიცი, საბჭოთა კავშირი გამოიარა, საქართველოს დამოუკიდებლობა გამოიარა, აგვისტოს ომი გამოიარა და შენეონები რომ ეხა არაუშავს კორონას წაყევი, იმიტომ რომ ნუ შენ არ ახარ მნიშვნელოვანი რა, ჩვენთვის 70 დაბლა ვინც არის ის, ანუ ეს დაუჯერებელი სისულელი არის. ამიტომ სტატისტიკით ვერ მიუდგებით და მეც არ მომწონს რომ ჩემი სიცოცხლე სტატისტიკაში უნდა ჩავსო, რომ 0.1% ვარ თუ 99% ვარ. შეიძლება სწორად დავთვალე. მაგრამ რას ვამბობ, ანუ რეალურად ჩვენ ყველას გვესმის და ჩანს რომ გვესმის რომ საფრთხე არის რეალური. ეს რო არ გვესმოდეს როგორც საზოგადოებას, დღემდე ქუჩაში იქნებოდა დიდი მობილიზაცია ხალხის, ხო? ან ფაქტია რომ გავიხედოთ, ხალხი თავს იზღუდავს რაღაცების საჯარო სივრცეებში შეკრებისაგან. ხო, ეს ძალიან კარგი არის.
მაგრამ შიში უკვე არის ჩვენი რეაქცია, ანუ არჩევანი როგორ უნდა ვირეაგიროთ ამ საფრთხეზე. რატომ არის შიში არჩევანი? იმიტომ რომ სინამდვილეში ისევ და ისევ ორი შანსი გვაქვს. ან ვიყოთ წყნარად და საფრთხეს გავუმკლავდეთ, ან ვიყოთ შეშინებულები და საფრთხეს გავუმკლავდეთ. ამ შემთხვევაში ადამიანებს ვიცი რომ ძალიან რა ვიცი, შეიძლება მედიტაცია დასჭირდეთ, შეიძლება რაღაცა ფილოსოფიური ერთთვიანი რაღაცა მსჯელობა ამ საკითხზე, ან რა ვიცი, მღვდელთან საუბარი, რომ ეს იდეა რეალურად გაიაზრონ, მაგრამ ფაქტია რომ თუ ამგვარად მიუდგებით, ისევ და ისევ, ანუ ის კი არა რომ არ გვეშინოდეს კორონასი. არამედ ვიცოდეთ რომ რეალურია, მაგრამ ჩვენ რას ვაკეთებთ იმისთვის რომ ეს საფრთხე რამენაირად, ანუ ჩვენს ძალაში არის თუ არა საერთოდ რომ გავუმკლავდეთ თუ არა და რა ჩვენს ძალაში იმას მიხედოთ, ხო? გავაკეთოთ. კარგი. დათო ტურაშვილი გოგი გვახარია გველდება, ბოლოსკენ მოვიტოვე. გოგი, რომელიც ასევე თვითიზოლაციაშია და დათო ტურაშვილის თვითიზოლაციაშია. დათო. ძალიან მიხარია შენი ნახვა. აღარ შემიძლია თქვენობით ლაპარაკი ჩემს მეგობრებთან და ამიტომ პირდაპირ შენობით გადავალ. ძალიან მიხარია. საიდან ჩამოხვედი გითხარი? თუ გინდა შეჩემან რა, როგორც გინდა. რა შეჩემან. როგორ ხარ? არა მიშობს, კარგად ვარ, უბრალოდ სახში ვარ და სიმართლე ვთქვა, კი მინდოდა რომ კარანტინში აღმოჩენდი, ამიტომ გუშინ ჩამოვედი და საიდან ჩამოხვედი? ჰოლანდიიდან. ჰოლანდიიდან ჩამოვედი გუშინ და რა თქმა უნდა მინდოდა, იმიტომ რომ არ მაქვს ახლა ესეთი პირობები, რომ აბსოლუტურად იზოლირებული ვიყო და ესე იგი თუ რამე მჭირს, არ მგონია, მაგრამ მაინც მინდა რომ ვიყო, მქონდეს პასუხისმგებლობა როგორც მოქალაქეს და არ მინდა რომ ვინმეს შეექმნას ჩემს გამო პრობლემა. ბუნებრივია და ამიტომაც ჩემი სურვილი იყო რომ წამოვედი, გამზადებული ვიყავ, ანუ ფსიქოლოგიურადაც კარანტინისთვის, სამწუხაროდ ვერ მოხვდი კარანტინში, იმიტომ რომ არც სიცხე მქონდა, სხვა შორის რომ შემოდიხარ, ეს კარგად არის ორგანიზებული. ესე იგი, ნებისმიერ ყველა მგზავრს ეხება, ყველას უსინჯავენ ტემპერატურას. რაც ბოდიში რა, ჩვენ ხა მადლობას უხდით სულ ექიმებს, მართლაც ყველაზე მნიშვნელოვანი ხალხია დღეს, ნამდვილი ჯარისკაცები არიან. ეს და ძალიან მნიშვნელოვანი ხალხია, მაგრამ მართლაც არ უნდა დაგვავიწყდეს ამას სტატიას ვკითხულობდი, მესაზღვრებს 24 საათის განმავლობაში თავისი ჯანმრთელობის რისკის ფასად აეროპორტში არიან, ყველა ამოწმებენ, გადაყავთ ვინც საჭიროა კარანტინში, ვისაც საჭიროა თვითიზოლაციაში უშვებენ და დიდი მადლობა ამ ხალხსაც და უნდა დაგვავიწყდეს. სხვა შორის არის ხვალ დაგეგმილი, რამდენიმე ქვეყანაში ეს მოხდა და დღეს სხვადასხვა ჰოლანდიაში ხდება, ესე იგი სამადლობელი ტაში, ანუ ერთგვარი გამოხატულება მადლიერების ხალხის მხრიდან იმ ადამიანების მიმართ, არა მხოლოდ ექიმების მიმართ, არამედ მოსამსახურების მიმართ, მესაზღვრე იქნება პოლიცია, ნებისმიერ, ესე იგი ახლა ვინც ესე იგი დღე და ღამე, ხო, დიახ, როგორც აი ჰოლანდიურ ტექსტში ასე იყო, ესე იგი, ვინც ემსახურება ხალხს და ნუ ყველას ეკუთვნის ეს მადლობა ბუნებრივია. სხვა შორის მინდა ვთქვა, გულწრფელად ვაღიარო, ხო იცით მე მაინც ობიექტური ადამიანი ვარ, ამსტერდამის აეროპორტში, რომელიც უზარმაზარია და საოცრად დიდი წარმადობა აქვს და მთელი მსოფლიოს რამდენი მოქალაქე მიდიმოდის, ასეთი რამე არ მინახავს, რომ ჩვენთან ყველას ამოწმებენ, აბსოლუტურად ყველას. სხვა შორის სანამ ჩამოვიდოდი, ხე გუშინ ჩამოვიდი, ხო გითხარ, რამდენჯერმე მოვისმინე, წავიკითხე, რომ ესე იგი საქართველოს მოქალაქეები რომ ბრუნდებიან, ცდილობენ რომ სიცხის დამწევი დაიკლონ, რომ ტემპერატურა არ დააფრთხა, ასე შემდეგ. პირიქით, მე ვისაც ვესაუბრებოდი, ხა მე ვარ ესე იგი ამსტერდამის უნივერსიტეტის პროგრამით და ჩემთან მოფრინავდნენ სტუდენტები, ესე იგი ჰოლანდიის ქართველი სტუდენტები, ახალგაზრდები, რომლებიც პირიქით, ესე იგი ყველა აბსოლუტურად გაგებით ეკიდება, რომ თუ წაიყვანენ კარანტინში, უნდა წაიყვანენ, მეც ასე გაგებით მოვეკიდე. როგორც საქართველოს რიგით მომოქალაქე და მზად ვიყავ. უბრალოდ აღმოჩნდა რომ ესე იგი ჰოლანდია არ შედის იმ 8 ქვეყანაში, ესე იგი ჩამონათვალში არ არის. სხვადასხვა ამიტომ თემ მესაზღვრე პოლიციას ვინც მე დამხვდა ვერ დავადანაშაულებ და იმ 8 ქვეყანაში არ შედის რომელიც ესე იგი ექვემდებარებს, საიდანაც დაბრუნების შემთხვევაში გეკუთვნის კარანტინი. ნუ ეხლა ვერც ის ვიკადრე რომ ვიცი რომ ეხლა ასე ადვილი არ არის, ეხლა პრობლემა ადგილების მიხედვით, ეხლა ვერც ის ვიკადრე რომ ვიღაცას ჩემზე მეტად ეკუთვნის და იქნებ მე მოვახვედე რომ კარანტინში მეთქი. ნუ წამოვედი სახში არ მიშვენე მართალია ვაკაკუნე კი ჩემი ოჯახური მდგომარეობის ამბავი და ვაკაკუნე ხოჭნიდი ბოლოს გამიღეთ ხალხო, მაგრამ ნუ შემომიშვეს, მაგრამ რა თქმა უნდა ორი კვირა გავვლი ამ სახლის პირობებში თვით იზოლაციას და ნუ ბუნებრივია ხა იმის გამო რომ ხა შიშიც მაქვს არ ამგონია რომ რამე მქონდეს, სხვა შორის ჰოლანდიაში არის ჰოლანდიაში რა ხდებოდა ესეც მოგვიყავი ბარემ. ჰოლანდიაში არის გარდაცვალების შემთხვევაში ხო გეუბნები ხა მე
ჩემთვის არის ძალიან სამწუხარო ბევრი ფაქტორის გამო, რომ ასეთი რამე ხდება, იმიტომ რომ ეს გადასარევი პროგრამა არის, ითიც აღმოჩნდი, ის იწევენ არა მარტო მწერლებს, ესე იგი მთელი მსოფლიოდან მეცნიერებს, ნუ ცნობილ ადამიანებს, მოკლედ ყველას აქვს ლექციების წაკითხვის, სემინარების და ასე შემდეგ შესაძლებლობა და მე მქონდა ესე იგი მთელი კურსი ამ საქართველოს ისტორიაზე, კულტურაზე, ლიტერატურაზე და მოკლედ იმდენი ადამიანი მყავდა ჩართული ამ პროცესში და იმდენი ადამიანი დავაინტერესო, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნებოდა ჩემთვის, რომ ეს არ შეწყვეტილიყო. ნუ სამწუხაროდ უნივერსიტეტი დაიკეტა. ამსტერდამის უნივერსიტეტი დაიკეტა, ოფიციალურად 6 აპრილამდე დაკეტილი, ამიტომ წამოვედი და ნუ ცოტა უცნაურად გამოიყურება. ამ პანიკა არ არის ჰოლანდიაში. ესე იგი ამსტერდამში არ დაფიქსირდა, მაგრამ ერთი პროვინცია სამხრეთისკენ სადაც არის ესე იგი შემთხვევები და ნუ უცნაური ამსტერდამში თუ ხარ ნამყოფი ალბათ, ეს არის ყველაზე ხმაურიანი ქალაქი ალბათ და მე სადაც ესე იგი სადაც მომწეს ეს უნივერსიტეტის ბინა, ესე იგი ზუსტად ამის იმ წინ არის, ესე იგი ერთი არხი მყოფს არის უბანი ვოლენი ცნობილი, სადაც წითელი ნატურების თუ ფარნების როგორც უწოდებენ, ყველა მიწის უბანი, იმიტომ ყველაზე ხალხლავარია დედამიწა. ყველა ჩადის ყველა საქმეზე. ამ მმართველების ინტერესი წარმოგქონი იქ აღმოაჩენ. მოკლედ ისეთი სიცარიელია, რომ ამსტერდამში ცხოვრობს მაგალითად ლევან ცხადაძე, გადასარევი მუსიკოსი და გადასარევი ადამიანი, რომელიც ყოველდღე მიეკავდა. ბატონო? ჩვენი მეგობარი. ხო, და ყოველდღე მიკავშირდებოდა და თავაზობდა ესე იგი კორონავირუსთან დაპირისპირების ქართულ ტრადიციულ მეთოდებს და იმიტომ რომ ბატონი რა აქვს სახინკლე? ბატონი ხინკალი აქვს, ხო ასეთი? კი. თავარი რაც ის არის ტრადიციული მეთოდები, რაც მას აქვს, ეს არის ესე იგი ფაფარი ველი ეკა რო იცოდე, მაინც რაც შეიძლება გამოგადგეს გიუანი, სხვათა შორის გოცაზღვინები და ასე შემდეგ. თუმცა სხვა შორის უნდა ვთქვა, რომ მართლა უჩვეულო განცდა, რა ვიცი, აი ზუსტად წამოსვლის წინ გავიარე ის უბანი და მარტო ისეთი სიცარიელზე ყველა ვარიჩნო გავიარო უბანში, უნდა გადამეჭრა და სული სიცარიელია, არც ერთი კლიენტი აღარ არის, მარტო ეს მოწყენილი სექსმუშაკები თუ გინახავთ, საოცარი სანახაობა და გიკაკუნებენ, გეხვეწებიან, არა, ვიშევო. არავინ ერთი კი ვიფიქრე საქართველოს სახელით, მაგრამ აბა და ეხლა მოკეთ ხიარულად გამოიარე ამსტერდამის ქუჩები და თვითიზოლაცია გირჩიეს? თუ თვითიზოლაცია გირჩიეს თუ პირადი გადაწყვეტილებაა? არა, ეს პირადი გადაწყვეტილება მე არ მეკუთვნოდა არც ანუ იმ 8 ქვეყანაში არ შედის ჰოლანდია, ვის საიდანაც დაბრუნებულებს ან კარანტინში უშვებენ, ან ურჩევენ ოღონ კაცრად, ესე იგი, ანუ რეგულაციები არის, რომ მე არა, მაგრამ მე როგორც ადამიანი, რომელიც ძალიან მიყვარს სხვებზე ზრუნვა, მარტივად რო თქვა, გადავწყვიტე, რომ მე თვითონ გავატარო ეს 2 კვირა აუცილებლად და არავის არ ვეკონტაქტო. თუმცა კიდე გავიმეორე, რა თქმა უნდა, თუ გამოჩნდება კარანტინში სადმე ვაკანსია, აგერავარ მიმართავ პირდაპირ გამოვიყენებ შენს ეთერს. ძალიან იწევ კარანტინისკენ. არა, იმიტომ დღეს სიუჟეტი ვნახე, ეკა რომ ხალხს დაძდევენ ქუჩა-ქუჩა დაძებს პატრული, რომ არ უნდათ ესე იგი თვითონ იზოლაციის წესების დაცვა და მიყავთ კარანტინში და აგერ ვარ, რა ქვია, მზად ვარ და სიამოვნებით წავალ, რომ არავის არ შეექმნა ჩემს გამო ისა პრობლემა. ეხლა რომ დღეს რომ გამოაცხადე, ეთქო იმაში მოისმინეს და ამირეკა მართლაზე პროფესიონალი ყავს. სტომატოლოგი ნინო გოსტოვანაშვილი, აი წარმოუდგენელი ადამიანი, რომელიც იმ წუთში ესე დამიკავშირდა და შეშფოთებული მეკითხებოდა. რა თქმა უნდა, არაფერი ამჭირს ჯერჯერობით, არც სიცხე, არაფერი, მაგრამ ეს არის მაინც აუცილებელი, ალბათ ჩვენზეა დამოკიდებული, სხვა შორის ჩვენს პასუხისმგებლობას და სხვა შორის ჩვენ საკმაოდ ესე იგი თვითორგანიზების უნარით აღმოგვაჩნდა მიუხედავად კრიტიკისა, რომ ჩვენ ეს არ შეგვიძლია, აღმოგვაჩნდნენ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან კარგად მახსოვს მაგალითად ექიმები ესე იგი სამედიცინო სტუდენტები იმიტომ ხდებოდნენ ადამიანები, რომ პოპულარული იყო და პრესტიჟული იყო და ტევა არ იყო ხოლმე და ძვირიჯდებოდა იქ მოხვედა და აღმოჩნდა, რომ ძალიან მაგარი პროფესიონალები ყავს და ამ ხალხს ნამდვილად ეკუთვნის. ხვალ არის ეს აქცია რამდენად ვიცი საღამოს 9 საათზე და მეც სიამოვნებით დაუკრავ ყველა სტაჟს, ვინც გამოიჩინა პასუხისმგებლობა, ბატონო? ოღონდ აივნიდან. ხო, აივნიდან რასაკვირველია, იმიტომ რომ გარეთ ვერ გავალ, რა თქმა უნდა, ვერავის ვერ დავეკონტაქტები. სხვა შორის რითი თქმა მინდა, იცი, რადგან ეს კონტექსტის ფასა ისეთ, აი ჩვენ მაინც გვაქვს გამოცდილება, სხვა შორის აი მე ძალიან მიყვარს ისტორია, იმდენი სხვა ხალხების ისტორიაც კი მაინტერესებს, იმდენად მიყვარს ისტორია და ვერ ვნახე, არ ვიცი, შეიძლება არსებობს ანალოგი, ჩვენ გვაქვს ხევსურული
გამოცდილება მაგალითად არა მარტო ხევსურობის ყველაში, მაგრამ იქ ყველაზე კარგიც ის არის სანიმუშო მაგალითია ანატორის აკადემიები ქვია. შატილიდან 3 კილომეტრიც არ არის, ახლოს არის ადგილი, სადაც ასეთივე არ, მაგრამ სხვა ეპიდემიის გამო ესე იგი ადამიანები იღებდნენ სრულად გასაოცარ გადაწყვეტილებას. ანუ ამჟღავნებდნენ საზოგადოებრივი და საზოგადოებრივი სამოქალაქო პასუხისგებლობას, ამ ტერმინებს რო არ ხმარობდნენ მაშინაც კი. ეს ნამდვილი ამბავი ჩვენ გამოგვივლეს. სხვა შორის ეპიდემიის გამოვლილი ვარ. ეხლა რომ ვტირით ხოლმე რომ არ გვაქვს ნიკო ფიროსმანის საფლავი სინამდვილეში იმიტომ არ გვაქვს რომ დაემთხვა მისი გარდაცვალება ორ ეპიდემიას. ერთი ეს იყო ქოლერა იმ პერიოდში თბილისში და საქართველოში და მეორე ეს იყო ეგრეთ წოდებული ისპანკა, ასე უწოდებდნენ რუსულად, რომელსაც ძალიან ბევრი ადამიანი შეიწერა 70-დან 100 მილიონამდე. კი ძალიან ბევრი და პრობლემა იმიტომ რომ მისი შეუძლებელი იყო იმდენი გარდაცვლილი იყო რომ ის ხებთან ერთად დაგრძალეს, იმიტომ მისი ფასი უკვე იცოდნენ, სხვადასხვა ასეთებიც იყვნენ მაშინ თბილისში და საქართველოში, ამიტომ ეს სტერეოტიპული წარმოდგენა რომ საფლავი დავკარგეთ იმის გამო რომ ვერ დავაფასეთ, ასე მარტივი ახსნადიც არ არის. ანუ დაემთხვა ის ცუდი დრო ეპიდემიის. ყოველ შემთხვევაში ხა რაცაც ესე იგი ქეთის ეკითხებოდი, რამდენი ხანია ქეთი არ მინახავს, როგორ დაგვაშორა ცუთი სოფელმა ერთმანეთს და ესე იგი რაცაც ეკითხებოდი, როგორი იქნება შემდეგი ესე იგი ხო, მე როგორი იქნება და რა იქნება. მეც ვფიქრობ, ეხლა ჩაკეტილი რო ხარ, რა კაია რომ ესე იგი ასეთი გენიალური ფრაზაც ხო გვაქვს ის ანდაზა, ზოგი ჭირი რომ მარგებელია. მე მგონა რომ ეს ჭირიც ჩვენ ეპიდემიებს ეს განაცება მაგას ეძღვნება სხვათა შორის დათო, რომ რა სარგებელი გამოვიტანა და ამ ჭირიდან. იგი ეს ჭირიც შეიძლება, აი მაგალითად მე გეტყვი უკვე რაც მომეწონა რაც აღმოვაჩინე უკვე საქართველოში კი არა, თელს დედამიწა, თელს სოფლოში ყველაზე კარგი მაგალითი ეგრევე გაჩნდა, კარგი შედეგი, ესე იგი თუ ამას შეიძლება პოზიტივი ერქვას იმდენი გარდაცვალების შემდეგ რაც ჩინეთში მოხდა. რომ მაგალითად არ ქონდათ ნანახი ზოგიერთ ქალაქებში, კარგი რამდენიმე წელი ალბათ 10 წლები თუ რამდენი ცა საერთოდ არ ქონდათ ნანახი და ცა გამოჩნდა. გასაგები მიზეზების გამო, იმიტომ რომ ხო, დაბეჭდურება, ხო, განსაკუთრებით ჩინეთში, სხვათა შორის, ოღონდ მართლა ასეთ ყოველგვარი გადაჭრებების გარეშე. ხო, ჩვენთან მაგალითად ეხლა თუ კარგად გამოვიყენებ, ხო იცი როგორ არის, რომ ყველაფერში შეიძლება, მართლა შეიძლება, არა ზოგი ჭირი, არამედ ნებისმიერი ჭირი შეიძლება იყოს მარგებელი, თუ სწორად და კარგად დავფიქრდებით, დასკვნებს გავაკეთებთ და მაგალითად ეხლა რაც აღმოვაჩინე ჩამოსვლისთანავე, ეხლა ფანჯრიდან უყურებ, ხო, როგორ დაცარილებულა, ანუ რასაც ვკითხულობ, რომ უამრავი ადამიანი დაუბრუნდა რა ქვია, თავისუფლების სოფელს, თავის გარემოს, უამრავი ადამიანი რომელიც დაუბრუნდა ჯანმრთელ კვებას, დაუბრუნდა კარგ ჟანგბადს, სუფთა ჰაერს და რაც თავარია ტაიხის მიტოვებულ ისა რა ქვია, ოჯახურ გარემოს და ადამიანებს ერთმანეთი აღმოვაჩინეს ოჯახების შიგნით და ხელსგან ორი კვირა გაქვს მაგისთვის. ორი კვირა მაქვს, ხო. გასაგებია ხა. ნაცუხებს ეხლა ნერვიულობ, ძალიან განვისტი რომ ესე იგი თუ რა ამეჭირს, იმედი არაფერი ამჭირს, მაგრამ ესე იგი ჩემი ოჯახის წერილიც უნდა დავაზარალო, მაგრამ ნუ რა ვქნა არ წამიყვანეს კარანტინში, თორე ძალიან მინდოდა გადაწყვეტილი იყო. წაიყო ეს კაცი კარანტინში. ყველა წამიყვანეს ესეც არ არის გვიან ეს არ ხუმრობ, ეკა მართლა ვამბობ, ეხლა თუ გამოჩნდა რაღაც ვაკანტური ადგილი. მე მგონი ახლა დაგირეკავეთ და უკვე გირეკავეთ, მე მგონი რომ წაგიყვანან. მეტად ამირეკონ ეხლა მე რა სიუჟეტიც ვნახე ისა რა ქვია, პოლიცია პატრული დასდევს ქუჩაში ხალხს რომ კარანტინში მიყავს და აგერა ვარ გამზადებული კბილი ჯაგრისი ყველა წიგნები და ყველაფერი მზად ამაქვს რა ვიცი ძალიან კარგი სხვაშორის ძალიან მიხარია არ ვიცი რომ ესე იგი ეს ძალიან მიხარია რომ ესე იგი ასეთ დროშიც კი სხვაშორის ეს საქართველოს ისტორიაში შემიმჩნევია ხო ისე ისეთი ისა მანიაკალო ხო წერილი მეიცენ ჩაკირკიტებით და გულდასმით მიყვარს ხოლმე ამბების ისა შესწავლა და ესე იგი აღმომიჩენია ძალიან ბევრგან შეფარული ან დაფარული იუმორი. აი ყველაზე საშინო კრიზისულ დროშიც კი და სხვაშორის ინტერნეტით ვნახე ამსტერდამში გურული სიმღერა კორონავირუსზე ქართული სტუდენტები მღერიან იტალიაში იზოლაციის პირობებში ბინაში არ ვიცი გინახავთ თუ არა. არა, ეგ არ მინახავს. აუცილებლად ნახე, აი მართლა, ესე იგი მართლა მომეჩვენა რომ მართლა რომ ყველაფერი ჩაივლის როგორც ნებისმიერი ეპიდემია. აი ესე იგი ყველა დროს რო ხალხს შეიძლება ასეთი ნიჭი ქონდეს და ასეთი დიდი ძალა და იარაღი როგორიცაა იუმორი,
მაინც ასიამოვნო, აი ყველაფრის მიუხედავად, თუმცა სხვა მაგალითების ბევრი ვნახე სხვა შორის, მაგრამ ეს განსაკუთრებით დამამახსოვრდა ეს ქართველი სტუდენტები, რომლებიც გურული სიმღერა შეთხზეს მრავალ. ეხლა ეს გითხარით, თუ კარანტინში არ წაგიყვანენ და მე მგონი მაინც წაგიყვანენ. აი, რის გაკეთებას აპირებ ორი კვირა, ანუ როგორ გამოვიყენოთ ეს სახლში გატარებული ბევრი დრო. სხვა შორის ეხლა დღეს მომწერეს, ეხლა ხო გეუბნები, მე ისეთი ჩემთვის მნიშვნელოვან საქმეს ვაკეთებ, ანუ ლექციები და სემინარები, ხო საქართველოზე, მის ლიტერატურაზე, მის ისტორიაზე, კულტურაზე, რამდენიმე ლექცია უკვე მოვასწარი, ყველა გავაგზავნე მე ამსტერდამის ოპერაში, იმიტომ რომ ოპერის თეატრში, იმიტომ რომ ამსტერდამის საბალეტო დას ნაციონალური ჰოლანდიური საბალეტო დასის ორი წამყვანი მოცეკვავე და ორივე ქართველია, რო იცოდე მაინც და ხო ეს დაუჯერებელა, ესე იგი მაია მახათელი და სალომე ლევერაშვილი, ესე იგი სალომე 21 წლისა ან 22, წარმოუდგენელი წარმატება, ვერ წარმოვიდგენ, აი რას გიხსნით, ესე იგი რა არის მათთვის, ესე იგი თავარ პარტიებს ასრულებენ, ეხლა დადგეს, აი ფრიდა კალო და ლექცია რომ თავდავა და პირდაპირ უნივერსიტეტიდან ვაგზავნდი იქვია სხვათა შორის და ნუ რა თქმა უნდა მანამდე თავაზობდი რამდენიმე ჭიქა ქართულ გუნდს და მოკლედ მთელი პროგრამა მქონდა და ეს ჩამეშალა სამწუხაროდ, იმიტომ რომ ჩვენ ქვეყანას მაინც ჭირდება, იმიტომ რომ დანარჩენი სამყაროსთვის იმის გამო რომ მთელი მე-20 საუკუნე იზოლირებულ გარემოში გავატარეთ, ჩვენ თავიდან ვიბადებით როგორც სახელმწიფო დანარჩენი მსოფლიოში. ამიტომ სამწუხაროდ ამ შესაძლებლობა არ მექნება მინიმუმ 6 აპრილამდე, მაგრამ დღეს მომივიდა წერილი შეიძლება მქონდეს ესე იგი ლექციები ინტერნეტით და ესე იგი ასე შორიდან. ნუ რა თქმა უნდა, ეხლა სხვა გზა არ არის, ნახე რომ დღეს სკოლებშიც დაიწყო ასე სწავლა, ამაში პირიქით რა ადაპტაციას გადიხარ, ადამიანი ყველა გარემოში ახერხებ რომ ასე იგი რაღაც პოზიტივი მიიღოთ. ეს რაღაც პოზიტივი კი არა, ძალიან ბევრი პოზიტივი შეიძლება გქონდეს ამ პროცესს. რამდენიმე უკვე ვახსენეთ და ნუ რაც თავარია, აი რაც თქვა კეთინ და მგონი შენ თქვი ახლა ზუსტად არ მახსოვს რომ ესე იგი ციგნებს სტანდარტიზირებენ თუ ციგს დაუბრუნდება ამდენი დრო თუ გაუჩნდება იზოლაციაში ყოფისას და ნუ ამ პერიოდს გამოიყენებს სასარგებლოდ, რაც თავარია მეტ ადამიანს არ მოგვაჩნდება ესე იგი პასუხისგებლობა, ნაკლები გვექნება ინფიცირების შემთხვევები და რასაკვირველი ფატალური და სამწუხარო შედეგები. თუ ამ სიტუაციიდან გამოვალთ, ესე იგი, ამ თვალსაზრისით შედარებით უკეთესად, რა თქმა უნდა, როგორც სახელმწიფოს დარწმუნებული ვარ, უკეთესი მომავალი გვაქვს, იმიტომ რომ სხვა შორის, აი, რადგან ეს ფიროსმანის პერიოდი ვახსენე, ეხლა მესმის, რომ ვირუსის გარდა, ესე იგი, ამ ჯანმრთელობის პრობლემის გარდა, იქნება სოციალური და ეკონომიკური პრობლემები. ესეც ძალიან კარგად მესმის, რომ ეხლა ამდენი ადამიანი რომ აღარ მუშაობს, ეხლა გაუქმდება სამსახურები, დაიკეტება, ხო? უნებრივია ადამიანებს გაუჩნდებათ ეს პრობლემა, ეს მოხდება. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ თუ ამ შემთხვევაში აქაც აღმოგვაჩნდა სახელმწიფოებრივი ცნობიერება, მე არა ვარ იცი, ეკა, რამდენჯერ გვისაუბრე, ისეთი ულტრამემარცხენე, რომ იმის მომხრე ვიყო, რომ მდიდარ ადამიანებს ძალით წავართვათ რამე, მაგრამ მე მინდა რომ საქართველოშიც მდიდარ ადამიანებს, რომელთა ნაწილმა სხვა შორის ჩვენ ხარჯზე და ბიუჯეტის ხარჯზე მოასწრო გამდიდრება, ქონდა სახელმწიფოებრივი და საზოგადოებრივი ცნობიერება და შეგნება, ისეთი როგორც ევროპულ და სხვა ქვეყნებში, სადაც მაგალითად ვირუსამდეც, აი სანამ ეს გავრცელდებოდა, ან სხვა პრობლემები შეექნებოდა, ადამიანებს უბრალოდ დიდი ფულები აქვთ, მარტივად ვთქვათ, მოვალენი არიან, მას კონსტიტუცია შეიძლება არავალებს და კანონი, მაგალითად ნორვეგიაში. ნორვეგიაში სადაც ნამდვილი სოციალიზმია, ყველაზე ბევრი გვახარია ველოდება. შენ კარანტინი. ყველაზე დიდარი ადამიანები და სხვა შორის აი ფიროსმანი ახლა 1918 წელს დამოუკიდებელ რომ აღვადგინეთ ასეთი რამე მოხდა, ეკა. მაშინ საუკუნეების მანძილზე გქონდა ეს კულტურა თანაასწორობის, თანაარსებობის და ეს დიფერენციაცია და სხვა ტიპის სეგრეგაციები ჩვენთან არ იყო. მართლა ასე იყო. რასაც თავადები ჭამდნენ, იმას ჭამდით გლეხები, სხვათა შორის, ასე იყო. და თითქმის ერთნაირი ისტორია თავგადასავლელი გამოვერთ ყველამ და 1918 წელს თავად აზნაურობის მარშალი იყო, ნუ ასე თანამედროვე კოტი აფხაზი იყო. ილია ჭავჭავის დიშვილი იყო. რაც კი ქონებად ქონდათ, მაშინ ყველაზე მდიდარ ქართველებს, რაც გააჩნდათ, შეაგროვეს 15 მილიონი ოქროთი, ეს ძილი თანხა იყო და გადასცეს მაშინდელი სახელმწიფოს ბიუჯეტს, ანუ საქართველოს მოქალაქეებს გადაუნაწილეს. ასეთი რამე მოხდა. ეს სწორედ იმ პერიოდს გულისხმობ, როცა რო იცოდეთ. ამიტომ მე მგონი რომ ჩვენზეა დამოკიდებული რამდენად ჯანსაღად შევხედავთ ამ პრობლემას. რა თქმა უნდა, მოყვება მას კრიზისი ეკონომიკური ყველანაირი. მაგრამ ესე იგი ყველაზე გაკეთებული სოლიდარობის გზნობა, კი ბატონო. გამოვიტანოთ ყველაზე გენიალური ესა დასკვნები და გაკვეთილები და პირიქით. საჩვენოდ შემოვაბრუნოთ აი ეს ყველაზე რთული ვითარება და ეს ყველაზე დიდი განსაცდელი, რომელიც მართლა განსაცდელია, რაც მოგვადგა. ასეთი რამე ალბათ არ ვიცი. ესეთი არ ჩვენ და არ დანარჩენ კაცობრიობას ერთად არ ქონია.
სანაცაკი დიდი მადლობა. ესე იგი გისურვებთ კარანტინში გადასვლას. მაინც ამბობთ. ეხლა გოგი გვახარია გველოდება თვითიზოლაციაში და მაინტერესებს მასაც თუ უნდა კარანტინში. დიდი მადლობა და გავხსნა. დიდი მადლობა დათო, დაველოდებით ცნობებს შენი კარანტინში გადაყვანის შესახებ. ალბათ დროებით გემშვიდობები. კევსურული, მაგრამ სხვა დროს იყოს დრო აღარ არის. კარგი, დათო ტურაშვილი იყო, ეს ალბათ აღარ უნდა არავის შეხსენება. ლევან, ისე სხვათა შორის ჩვენი კარანტინის ჩვენი კორონავირუსის ზამხიარულად დაიწყო და შენს ჩვენი სიუჟეტიც იყო, მაგრამ შენ გადაშიარებულ ვიდეოს ირანელ ახალგაზრდა კაცზე, რომელიც შეყავდათ ისე უკან ინფექციურში, რამდენი ნახვა ქონდა? 500,000 და ჩვენ დირექტორი სკოლის ესპანელია და რაღაცა თათბირზე თქვა რომ გუშინ უყურებდიო რაღაც ახალ ამბებს ესპანურად და აი კორონავირუსი მსოფლიოში და იქ რაღაცა აჩვენეს სხვადასხვა ქვეყნები და საქართველო და საქართველოს ბოლოში და რო დამთავრდა ეს წამყვანები ცოტა ხანი გაჩვენებულები იყვნენ რომ აი რა მოხდა ეს რა ვნახეთ ვერ გაერკვია ნუ ჩვენცაც შოკი იყო ხო ეგეთ რაღაცთან ხო მაგრამ იუმორი იყო დიდი დოზით თავში ეხლა ვარ შეშინებული მაგრამ შენც მათ შორის ხარც ვინც ახალისებს ასე ვთქვათ Facebook-ს რაღაცა იუმორისტული სტატუსებით აი რამდენად მნიშვნელოვანია რომ ამ დროს რაღაცა შეინარჩუნო პოზიტიური განწყობა ხო ანუ ორი ისა გაქვს ხო ალბათ ფსიქოლოგიური ფაქტორიც არის ერთი მხრივ შენ თავს შეუძახო მეორე მხრივ საზოგადოებას ანუ ჩემთვის იუმორი ყოველთვის ერთი მხრივ რაღაცაზე საუბრის საშუალება არის, ხო? ანუ ვთქვათ, კრიტიკა შეიძლება იყოს იმური, ანუ მე ვარჩევ ხოლმე ამ ფორმას, იმიტომ რომ უფრო სხარტია, უფრო ადვილად აგებინებს ადამიანს პრობლემას მათ შორის, მაგრამ არა გამაღიზიანებლად, ხო? ამიტომ შესაძლოა ვთქვათ, ჯანდაცვის სისტემაზეც რამე დავწერო, მაგრამ კრიტიკულად, თუმცა სასაცილო კუთხით დანახული უფრო მისაღები შეიძლება იყოს ბევრისთვის და მეორე ზუსტად ეგ არის რა, როდესაც შენ ყავს გარკვეული რაოდენობის ადამიანები, რომლებიც შენსას იზიარებენ, Facebook-ზე ან ნებისმიერ შეძახილი მნიშვნელოვანი რამ არის, ხო და ეხა ერთ-ერთი რაც ითქვა, ხო, ანუ თქვა ტაშის აქცია, ხო? ძალიან ხშირად რა, ეხა პირობითად ვამბობ, აი ეს ტაშპანდურსაც ეძახიან აგვისტოს ომის დროს, ხო, მაგალითად, მთავრობის მიერ ორგანიზებული, ნაწილობრივ თვითორგანიზებულიც, ხო, ანუ როცა პრეზიდენტები იყვნენ ჩამოსულები და მოქალაქეები რო გავიდნენ რუსთაველზე, ხო, ანუ ზოგიერთი ანალიზის გარეშე მე ვიტყოდი, ამას განიხილავს, რომ ხალხი შეიკრიბა საცეკვაოდ, რაც სრული აბსურდი არის, იმიტომ რომ მეც იქ ვიყავი და აგვისტოს ომის დროს არავინ საცეკვაოდ იქ არ გასულა, ხო, ეს იყო უბრალოდ იმ სიტუაციაში, როცა საგანგებო სიტუაციაში ვიყავით, ბირთვულ სახელმწიფოს ვებრძოდით, ჩვენ აუცილებლად გვჭირდებოდა თანად დგომა და ვიღაცას ერთმანეთთვის რაღაცა გვეთქვა, რომ აბა როგორ ვართ, რა შვებით, ხო? ამიტომ ექსტრემალურ სიტუაციაში მსგავსი ტიპის შეძახილები ძალიან მნიშვნელოვან სოციალურ ფუნქციას ასრულებს, ხო? ამიტომ ეხლაც ფიქრობ და რამდენიმე კვირა ჩვენ არ ვიცით გუშინ ხა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი ბრძანებდა რომ 15 დღე მოგვეცით ანუ თვითიზოლაციას მიმართეთ 15 დღე ამასობაში ვაქცინა იქნება ანუ არა ვაქცინა არ იქნება ნამდვილად 15 დღეში დღეს დავტესტეთ ხო ანუ მაგას ანუ რას ვამბობ ანუ წლამდე ჭირდება წამაზე იყო საუბარი მე მგონი ხო დასჭირდეს ანუ ჩვენ ვიცით რომ ეს დრო უნდა გავიტანოთ ისევ და ისევ ჩვენზე არ არის დამოკიდებული ეს არის დამოკიდებული ექიმებზე რომლებიც ამაზე ზრუნავენ და მეცნიერებზე რომლებიც ამას და ვაქცინებს ქმნიან ჩვენზე რაც არის დამოკიდებული არის ის რომ უბრალოდ მივიღოთ ეს რეალობა და ვცადოთ მაქსიმალური გავაკეთოთ. და ძალიან კარგი რამ თქვი რაც მინდა გავიმეორო რომ აი იგივე სოციალურ ქსელში ჩვენ იყო ყოფნა მათ Facebook-ზე იმიტომ რომ მაინც ყველაზე პოპულარულია გამოვიყენოთ სასარგებლოდ საზოგადოებისთვის ანუ ჩვენს გარშემო ადამიანებს რომელსაც ჩვენი ჯერა შეიძლება იყოს მცირე წრე პატ უფრო შედარებით დიდი ან უფრო ძალიან დიდი წრე აი მათ მოუწოდოთ ამ პასუხისგებლობისკენ და ჩვენ სიტყვას ანუ ჩვენ შეგვიძლია შევცვალოთ რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი ხო პატარა დეტალს გეტყვი ხა მაგალითად ამ სუპერმარკეტებში ყიდვის ამბავი არის ძალიან კურიოზულად მაგრამ გუშინ ამოსაყოლია, მაგრამ ჭაჭის დაყენება გადავწყვიტე და სად სახლში? ჭაჭის დაყენება სახლში. თუ ეზოში. სპეციალური რეცეპტი არის ბაგრატიონის გამოცემული არის ბაბუნაშვილის მიერ და თქვათ ეს არის. როგორი რეცეპტი უნდა მოყვა, იმიტომ რომ ეხლა ყველა დააყენა შაქარს ხვით და უნდა ჩაყავ. ჭაჭას ადიპოვე. ჭაჭა შენთან ქვემოთ გრიბოედოზე მაღაზიაში, მაგრამ უფრო ძნელი იყო კონსერვი, ხილის რა, ხო და მომიწია 15 კილა ატმის კონსერვის ყიდვა რა და ამ რიგში რო დგევარ უცებ მივხვდი რომ
გავარ იმ ადამიანს, ვინც იმარაგებს კონსერვებს და უკანა რიგიც ცოტა ალმაცერად რო გიყურებ და ესე ის რო ჭაჭას ვაყენებ იცით და ამაზეც წამოვიწყე მეთთან საუბარი, იმიტომ რომ რაღაცნაირად ხო, როდესაც შენ ამ სურათებს უყურებ და შენს გარშემო ხედავ რომ ადამიანები ამბობენ რომ მოდით ყველაფერს ნუ იყიდით, ეს შენზეც მე როგორც ყიდულზე მოქმედებს, ხო? ამიტომ პირობითად მაგდონამ რომ Facebook-მა უდიდესი როლი ითამაშა ეხა სოლიდარობის ამბავზე, ხო, რომ წარმოიდგინეთ რომ ესეთი სურათები არ ვრცელდებოდეს, წარმოიდგინეთ რომ არავინ არ აკრიტიკებდეს ამას. მე არ ვამბობ რომ პანიკის დროს ბევრი რამის ყიდვა ცუდია, მე არ მაქვს ამის უფლება, ვისაც ესე გადაწყვიტა მისი არჩევანი არის. უბრალოდ მე არ გადამიწყვეტი ასე და ვთვლი რომ თუ ცოტანი გადავწყვეტ, უკეთესი იქნება ეკონომიკისთვისაც, ჩვენთვისაც და პანიკის შესაძლებლობათაც, ხო? მაგრამ ისე და ისე ეს კრიტიკა რო არ გავრცელებულიყო, მე მგონია რომ უფრო რადიკალურად მივიდოდა ხალხი რაღაცების საყიდლებს. იმიტომ რომ ერთადერთი ვინც იქნებოდა შეიძლება მეზობელს ეთქო რომ რა არის რამდენი იყიდე, ხო? მაგრამ როცა ხედავ რომ სოციუმი რაღაცნაირად რეაგირებს ამაზე, შენზეც ეს როგორც ინდივიდზე მოქმედებს, ხო? ამიტომ ზუსტად ეს არის რა, დღევანდელი ეს გამორჩეული სიტუაცია. რა მნიშვნელობა აქვს იმას ყველაფერს, რასაც ვამბობთ. ამიტომ ეგ ორი მხრივ არის ჩვენი ფუნქცია დღეს, რა პირველ რიგში არ ვავრცელოთ სისულელეები, რომელიც ზღვა და ტალღა არის და ბევრი არის და მეორე პანიკა რა, იმიტომ რომ ისე და ისე პანიკა ჩემ მეგობარს დაემართა ცუდი ამბავი გუდაურში ხანძარი მოხდა და დაიწვა მეორე დღეს დაურეკე და სულელურად ვკითხე რა რა შეკითხვა არის საერთოდ მან ნერვიულობ მეთქი და ეს თამით თუ მეტყვი რომ ნერვიულობაო მიშველისო მაშინ ვინერვიულებო რა და ვერ უთხარი რა იმიტომ რომ ფაქტია ხო ნერვიულობა უკვე პოსტფაქტუმ აღარაფერს აღარ შველის ასევეა ესეც ხო ანუ სახში ვზივართ რაღაცებს მოვიფიქრებთ იმის ნუ გჯერა და მე კეთის არ დავეთანხმები ეს ჩვენი დროის ის იყო სივის როცა ვავსებდით ხოლმე ჰობიში აუცილებლად წერდით კლასიკური მუსიკის მოსმენა და წიგნების კითხვა არც ერთს ვაკეთებდით არც მეორეს ვაკეთებდით უბრალოდ ვიცოდით რომ სივის ძალიან უხდება ეგორი რამ არც ახლა არ მგონია რომ ხალხი ადგება და ისეთ ციებს დებენ თან ფილმების და წიგნების რომ აი დოსტოევსკის ყველა ტომი რაღაცა ვაგნერის სიმფონიები და ამბები რომელსაც ნუ აი ძალიან ჯერ 9 საათიან ვაგნერის ოპერას მოусვენით გვაქვს მაგის დრო ხო აი ვაგნერზე გოგი გვახარიაც ასე შემოგვიერთდება არა გოგის მოცარტი უყვარს და ყოველთვის ამბობს, ყოველთვის ასე ამბობს, რომ წავედი ხა მე მოვსმინე მოცარტს. გოგი, როგორ ხარ თვითიზოლაციაში? არა მშორს. კარგათო ვერ გეტყვი. თავი პირველი დღე ძალიან ყოჩაღად იყავი და ამბობდი რომ კარგი ყოფილაო. მოკეთ გოგი წერს თავის გამოცდილებას რადიო თავისუფლებისთვისაც და იქაც შეგიძლია წაიკითხოთ მისი გამოცდილება თვითიზოლაციის რომელიც უფრო და უფრო ორი კვირის განმავლობაში რასაკვირველია დაგროვდება ეხლა დათო ტურაშვილი ყავდა და ითხოვდა ძალიან კარანტინში გადაყვანას შენც ასე ხო არ გინდა კარანტინში გადაგიყვანონ თუ თვითიზოლაციაში მშვენივრად ხარ არა, ნამდვილად არა, მშვენივრად ვიცი რომ ეხა ყველა მოელის ჩემგან რომ ვიტყვი რომ რა კაი ყოფილა წიგნებს ვკითხულობთ ეხა რაც ლევანმა თქვა მოცარტს უსმენთ და ტორტებს ჭამთ და საჭმელი მოაქვთ ბევრი ნამდვილად ვერ ვიტყვი ამას საერთოდ ასეთი დამოკიდებულება იმ ამბების მიმართ რაც ხდება ეხლა მთელ მსოფლიოში მართალ გითხრა მაღიზიანებს საშინლად რაღაც კომფორტული დამოკიდებულება არის და მახსენებს 90-იან წლებს როდესაც შუქი რო არ იყო ხო გახსოვს და ხალხი ამბობდა ძალიან ბევრისგან გამიგია რომ ზოგი ჭერი მარგებელია ახლა ოჯახის წევრები ტელევიზორის გარეშე სიბნელეში ვართ სამთელს ვანთებთ და ერთმანეთს ვეკონტაქტებდით აი ისე მაღიზიანებდა მაშინ ეს კონფორმისტული დამოკიდებულება ყველაფრის მიმართ არ მაქვს მე ასეთი დამოკიდებულება არ მომწონს საშინლად და ვთვლი რომ ერთადერთი რაც კარგია თუ კარგია ამ სიტუაციაში ის არის რომ უფრო მეტად ვაფასებთ სიცოცხლეს უფრო მეტად ვაფასებთ იმას რომ ერთმანეთს რო ხვდებოდით არ გვეშინოდა და ვკოცნიდით ერთმანეთს აუზზე დავდიოდით ქუჩაში დავდიოდით და საერთოდ სიცოცხლე გვიხაროდა ახლა აი იმ გამთქვა დღეს გრიგორიამ რომ ერთ საათში ერთხელ სიცხეს ვიზომავო ესეც პრინციპში რაღაცნაირი რომანტიკული არის და ჯადოსნური მთა არის ალბათ რომ ერთ საათში ერთხელ სიცხეს იზომავ მაგრამ როდესაც არ აქვს კონტაქტი ხალხთან პირდაპირი კონტაქტი როცა იცი რომ გამოხვალ აქედან ვიღაცებს მაინც შეეშინდება შენი და დისტანცია უნდა დაიკავო მათთან ნუ არ არის ეს ნამდვილად სასიამოვნო არა რასაკვირველია ძალიან ჩვენ უბრალოდ გვინდა რომ ვთქვათ ის რომ მაინც როგორ შეიძლება შევიმსუბუქოთ ეს ძალიან ძალიან მძიმე
ყოფა, რომელსაც აღმოჩნდით, არა მარტო ჩვენ, არამედ რაღაც მსოფლიოს ძალიან ბევრი ხალხი და არის ისეთი გამოწვევა, რომელსაც ვერც ვიფიქრებდით, ანუ თავშიაც ვერ გავივლებდით და ფილმებს, როდესაც ვუყურებდით ასეთი სცენარი, დარწმუნებული ვიყავით, რომ ეს ფחות მხოლოდ სცენარისტის ფანტაზია იყო. მაგრამ რადგან აღმოჩნდით ამ რეალობაში, აი ამ გადაცემაშიც ეს მინდა რომ როგორ შეიძლება გამოვიყენოთ ეს მაინც ჩვენს სასარგებლოდ. თუ როგორც საზოგადოებამ, როგორც ცალკე ადამიანმა. ძალიან ბევრი მწერს რომ ბატონო გოგი გვირჩიეთ რა ფილმები ვნახოთ ამ დროს ისედაც საერთოდ ბრაზდებ ღიზიანდები ხოლმე როცა ამას თხოვენ იმიტომ რომ აგერ ზოგს კამიუს კითხვას იამონებს ზოგს ვაგნერის მოსმენა და ზოგს კამიუს გაყიდვები მართლა გაიზარდა ძალიან იტალიაში და საფრანგეთში ამ ამბების შემდეგ არ ვიცი რატო მაგრამ ფაქტია რომ კონკრეტული წიგნის შავი ჭირის მე ჩემი ნატურიდან გამომდინარე ვარ ადამიანი რომელიც უფრო პანიკიური ვარ და უფრო ცუც მოველი ხოლმე ვიდრე კარგ ზოგჯერ გადაჭარბებითაც ვინც მიცნობს ყველა მიცის ის კი არა ბერლინის ფესტივალზე როდის 3 კვირაც არ გასულა ხო ბერლინის ფესტივალის მერე და 3000 კაციანი დარბაზი იყო სავსე პირბადით არავინ არ დამინახავს საერთოდ და საერთოდ არავის არ ახსოვდა თითქოს რა ხდება ჩინეთში ხო მაგალითად არ აინტერესებდათ ეს ამბავი და მეგობარს ხარი ხუმრობით რომ რატომაც გონია მეთქი რომ ერთ თვეში პოცდამის მოედანზე სულ გვამებს ვნახავთ თქო და არ იქნება ადამიანი რომელს აღარ იქნება საშუალება ამ ადამიანების დასაფლავებისაც კიო ეს და მითხეს რა პანიკიური ხარ რა საშინელი სურათები დახატევა ეს მაგალითად ზედმეტად საშინელი სურათია გოგი ესეთი რამე არ იქნება ას უფრო აი რა გასახარებელი არ მესმის დღეს მარშრუტის მცხოვრებს აეგრძალათ სიარული ხო წარმოგვიდგენია რამდენი ადამიანი დარჩა უსამსახუროდ და რამდენი ადამიანისთვის არის ეხლა ეს საშინელი სტრესი ხო კარგი ჩვენ თქვა რადიო თავისუფლება მუშაობთ ონლაინ რეჟიმში აგე ხვალ ლექციები მეწყება და ასე შემდეგ და ჩემზე მე შეიძლება ეს ვერ განვიცადო მაგრამ რა ელის ქართული საზოგადოების აბსოლუტურ უმრავლესობას როგორ უნდა იცხოვროს მათ და როგორ უნდა დავაიმედო ეხლა მე რა უთხრა რომ მოცარტს მოусმინეთ და გაგივლით არ ამგონია ეს იყოს მართალი. რა შეიძლება ამ დროს გაკეთდეს? ხო, მაგრამ რაღაცა მგონია რომ ამ დროს რაღაცა ერთიანობა, სოლიდარობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. აი მე მაგალითად მინდა ვუთხრა ჩემს მაყურებელს დღეს რომ აი გითხარით რის გაკეთება შეგვიძლია, აი გაგვიკავშირდეთ ან როგორი გადაცემების მოსმენა გინდათ. მაინც მგონია რომ აი თქვენი მოსმენა დღეს ძალიან ბევრს გაუხარდებოდა რაღაცა ყოველ შემთხვევაში რაღაცას იპოვიდა, რასაც ჩაეჭიდება იგივე ტურაშვილის, გიგაზედანიას, ქეთის თუ ლევანის თუ წინამდე ვინც გამოსვლელები ყავდა. ჩვენ მე პირადად მინდა რომ ჩემი პროფესია დღეს გამოვიყენო იმისთვის რომ ადამიანებს დავეხმაროს, მომწერონ უფრო რისი პრობლემების გაშუქება უნდათ რომ აი ამ პრობლემებზე კონცენტრირდა. მათი დახმარებაც მჭირდება იმისათვის რომ თემები სწორად შევარჩიო. აი ყველანი ვართ იმის ფიქრში რომ რა შეიძლება გავაკეთოთ ერთად. ხო და აი თუ რამე შეიცვალა დღეს მე მგონია რომ მნიშვნელოვნად არაფერი შეიცვალა მაგრამ ერთი რამ ფაქტი არის რომ ჩვენ ვიგრძენით რომ მარტონი არა ვართ ვიგრძენით რომ ვთქვათ სამყაროს ნაწილი ვართ და ველოდებით აი ადამიანებმა დაიწყეს ინფორმაციის შეგროვება დაინტერესდნენ რა ხდება ჩინეთში, იტალიაში, ესპანეთში ვისაც საერთოდ არ აინტერესებდა ეს ხო მაგრამ მეორე მხრივ გამოსავალს ეს ქვეყნები და ეს ხალხი ისევ ხედავს იზოლაციაში, ჩაკეტილობაში, აქ ეს საზღვრები ჩაკეტეს, ჩვენც ჩავიკეტეთ, ის კი არა ნაგავი ვერ გამაქვს და ეხლა ფიქრობდი როგორ უნდა გავიტანო ნაგავი არ ვიცი საქმედან. რადგან არავინ არ დამარიგა ეს. მოიცა მოვლენ ჩვენ რო ვიცით ისინი და წაიღასაც წაიღება საჭე. მეგობრები. სხვა ვერავინ ვერ გაიტანს. ხო და ასე რომ რეცეპტი არ არსებობს ერთადერთი რაც შეიძლება ვთქვათ თუ ამის საშუალება აქვთ ამ ადამიანებს იფიქრონ იმაზე
თუ რა კარგი არის სიცოცხლე. აი მართლა თუნდაც იმაზე იფიქრონ რომ როგორ არ დააფასეს თავის დროზე, როგორ არ დააფასეს ის რომ ჩვენ ხვდებით ერთმანეთს და კიდევ ვიმეორებ რომ ამობერო ეს ქართველებმა გადაკოცნა რატომ ვიცით და ასე ნუ ვიცით და ძალიანაც კარგი არის რომ ვიცით. მე არ ვფიქრობ რომ ჩვენ ეს უნდა მოვიშალოთ. ვიფიქრობთ იმაზე ევროპელებმა ძალიან კარგი გადაკოცნა იციან პირიქით სამჯერ კოცნიან ერთმანეთს ასე რომ ხო და სუმერელა ხოლმე რა კარგი იყო 2 კვირის წინ 3 კვირის წინ რეები გვაღელვებდა საერთოდ რაზე ვნერვიულობდით როდესაც აღმოჩნდა რომ აი ასეთი საშიშროების წინაშე ვართ როგორ დავცინოდით იმ ადამიანებს ვინც ამბობდა რომ აი ჩინელი დაინახეს და შეეშინდათ და ასე შემდეგ ამაზე ვიფიქროთ და შესაძლებელია ჰაერი მართლა გაიწმინდოს ის ჰაერი რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ და როცა ჰაერი წმინდა არის გაწმენდილია ფილტვები უკეთესად სუნთქავს მოგეხსენებათ და მე იმ ვერსიის მსჯერა რომ ჩინეთში როცა გავრცელდა ძალიან ეს ვირუსი ერთ-ერთი მიზეზი იყო სუსტი ფილტრები ჩინელების და ის საშინელი ჰაერი რომელშიც ეს ხალხი ცხოვრობს და მე ვიყავი ჩინეთში და მართლა მახსოვს რომ აი ვერ სუნთქავდით საერთოდ ამებზე ვიფიქროთ მე მგონი თორე თავის დაწყნარება, მოცარტის მოსმენა და აგე ბილი უაილდერზე ვფიქრობდი დღეს. რაც პირადად მე ამის განწყობა არ მაქვს, უკვე გავიდა 4 დღე, მე-5 დაიწყო და ძალიან მეშინია და არ ვიცი მე-14 დღეს როგორ იქნება. მე-14 დღეს ალბათ უკვე კარგი იქნება. მე-10 დღეს, მე-9 დღეს არ ჩამრთო, იმიტომ რომ შეიძლება კიდევ უფრო უარესი უთხრა შენს მაყურებელს. ხო, არ ჩაქვთ. არა, მაგრამ ხო, ესეც მე ძალიან მომწონს რაც თქვი, იმიტომ რომ ნამდვილად ესია, ხა თავს მართლა ვერ მოვიტყუებთ. პირადად მე გაცილებით ბევრს ვკითხულობდი ამ ვირუსამდე, ხა უფრო თელი დღე სახლში ვარ, სულ ამას ვამბობ, არც არ გავდივარ, მაგრამ საერთოდ ვერ ვკითხულობ ვერაფერს, ვერც მუსიკას ვერ ვუსმენ, ერთადერთი რასაც ვკითხულობ არის კორონავირუსი. ვუსმენ ეპიდემიოლოგებს, ვირუსოლოგებს, მეცნიერებს, პრინციპში პოლიტიკური დებატებიც აღარ არის, ხო, თელი პოლიტიკური დებატები შეჭამა ამან. ამიტომ მე მესმის, რომ ესე იქნება, მაგრამ მე მგონია, რომ გადაივლის, ხო, ყოველდღე ხო კორონავირუსზე კითხვაც მომბეზრდა და ცოტა სხვა რამესაც წავიკითხავ. ჩვენს კონკურენტ არხზე და იმ არხზე, რომელიც მე ძალიან მიყვარდა ოდესღაც, მიყვარდა. პრემიერ-მინისტრი გახარია გამოსულა 1 საათის წინ და დაუწყნარებია ხალხი როგორც Facebook-ზე ვხედავ, ხალხი არის აფრთოვანებული. გახარია ამას. არ ვიცი, არ მომისმენია, არ უყურებ მე მაგას. და რითი აფრთოვანებული ხალხი? დაამშვიდა გააწყდა. ხო, იცი რა, გოგი, რეალურად ესია, ამ რეალობას ვერსაც ვერ წავალთ და სხვათა შორის ასეთ კრიზისების დროს ადამიანებს ჭირდება ის ვისაც ენდობა, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ კიდევ ერთხელ ამბობს ყავს ის სამი კაცი რომელიც ყავს რომელიც დღეს ჩვენი მთავრობაა, ხო გახარია ეხლა დღეს გამოჩნდა. ნდობა საზოგადოების გარკვეული ჯგუფის მიმართ მთავრობა იქნება ეპიდემიოლოგი, ვირუსოლოგი თუ ამ შემთხვევაში ჩვენ შემთხვევაში ესე აღმოჩნდა, არის მნიშვნელოვანი. ვიღაცის უნდა ჯეროდეს და რაც თავარია უნდა ჯეროდეს რაღაცა ერთმანეთის თანადგომის და მე მაინც გონია რომ ბევრად უფრო გაგვიჭირდება რომ Facebook-ი არ ვქონდეს, ეხლა უფრო დავაფასებთ, იმიტომ რომ ეს არის რაღაცა რადგან არა გვაქვს ურთიერთობის შესაძლებლობა ესე პირადად, გვაქვს მაინც ვირტუალური ურთიერთობის შესაძლებლობა და ძალიან მნიშვნელოვანია. ყველაზე კარგ სიტუაციაშია ის ხალხი, ვისაც აქვს სოფელი, ვისაც შეუძლია ხა სოფელში წასვლა, ბუნებასთან კონტაქტი და ასე შემდეგ, ესეც იზოლირებაა, რა თქმა უნდა, მაგრამ გარკვეული თვალსა ესეთ პლუსია. Facebook-ი კი ინფორმაციას ბევრს გვაძლევს, მაგრამ ამავე დროს ეს პანიკაც გადაგვედება. მე მაგალითად დღის ბოლოს უკვე გადაცემა მაქვს მოსამზადებელი კვირისთვის და ვერაფერს ვერ ვაკეთებ, იმიტომ რომ დღის ბოლოს მეც პანიკაში ვარდები. თან ამერიკაში მართლა ისე სულუქად უყურებდით ამ საქმეს ჩვენ თვითონ ამ ვირუსს. კონცერტებზე დავდიოდი, თეატრში დავდიოდი, არაფერი არ გამოგვიტოვებია. მე ისევ ერთხელ დავწერე Facebook-ში, როცა გავრცელდა ეს ვირუსი, ბაბუა ჩემი მეუნებოდა მეთქი, რომ ნაპოლეონი ჭირიანებში გადიოდა და არაფერი არ ემართებოდა, მთავარი არ შეგეშინდეს. ნუ, ახლაც ჩემ თავს ვეუნები ამას, რომ არ უნდა შეგეშინდეს. კი ბატონო, შენს მაყურებელსაც ვეტყვი, რომ არ უნდა შეგვეშინდეს. პანიკაში მართლა არ უნდა ჩავარდეთ. რომ შეგვეშინდეს რა? აი ლევანმა თქვა, აი რომ შეგვეშინდეს, ანუ შეგვეშინია რასაკვირველია, მაგრამ ხო, რაღაცა გამოსავალზე უნდა ვიფიქროთ. დებს იმუნიტეტს, ძირს.
და ეს მართლა ძალიან საშიშია. ასე რომ, ну, რა ვიცი, ვიტამინი C თუ გაქვთ სახში დალიეთ, მე მსვავ ვიტამინ C-ს ძალიან მიყვარს და მჯერა რომ გვიშველის და მაქსიმალურად შეეცადეთ, აი ჩემი რჩევა არის, იფიქროთ იმაზე, რომ ეს მართლა მურჩება და რა კარგი იქნება. რა კარგი იქნება. აი მე მართლა მომენატრა ადამიანებს ჩახუტებ, იმიტომ რომ კაცრად იცავ წესებს ხელს არავის არ მართვა და ჩახუტებას აქვს თავისი ძალიან დიდი ძალა. ანუ და ენერგეტიკა არის საოცარი, მართლა გვჭირდება როგორც ოჯახის წევრებთან, ისე ჩემს მეგობრებთან. მე ძალიან მიყვარს ჩახუტება და იმედია მალე მომეცემა ამის საშუალება, იმიტომ რომ ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანია და სტრესთან ბრძოლის საუკეთესო გზაა. ამიტომ მე ეხა ბევრი დასცინის აქ რაღაც დღეს ქუჩაში ჩაატარეს წირვა და ვარქვა თუ როგორ ქვია ვერ ვერკვევი ამ ტერმინებში ბევრი ამ ხალხს დასცინის მაგრამ ლოცვა არ არის ესეთი ხელწამოსაკრავი რამე ლოცვას ნუ დაუძახოთ ნატურავე დაუძახოთ ოცნება დაუძახოთ კი ბატონო და ამიტომ ჩემი ერთადერთი რჩევა არის ვისაც რა შეგიძლიათ ვისაც გინდა ილოცეთ თუ გინდა ინატრეთ თუ გინდა ოღონდ საერთოდ თავშეყრის ადგილებს ერიდეთ ერთად ეს ახლა ის დროა როცა ცალ-ცალკე უნდა ვილოცოთ მე მგონი იმიტომ რომ ჯგუფური ხროვის ჯგუფური ლოცვის მე ისედაც არ მწამს მოგეხსენებო ამიტომ მარტო რომ დარჩებით სახლში აიღეთ და ინატრეთ რომ ეს ყველაფერი მალე მურჩება და უფრო მეტად გვეყარება სიცოცხლე, რომელსაც ჩემი აზრით არ ვაფასებთ. კი ბატონო, ესეთი მომენტები ყოველთვის არის, ყოველთვის უნდა გამოვიყენოთ იმის დასაფასებლად, რასაც ადრე ნაკლებად ვაფასებდით, ნამდვილად ესეა. ამოდი ამით დავამთავროთ გოგი, იმიტომ რომ მე მგონი ყველაზე მნიშვნელოვანი რამ თქვი. ძალიან დიდი მადლობა რომ ვიყავით ჩვენთან ერთად. დღეების დღიურებს დავაკვირდები რადიო თავისუფლების საიტზე. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. და მოკლედ ჩვენც დავამთავროთ. ხო, მე ერთი სული მაქვს, როდის მორჩება ეს ყველაფერი, რომ აი ქუჩაში გავიდე ლაღად, შემეგობრებთან ერთად გავიდე ლაღად და სულ არ მგონია რომ ეს რამე შემიცვლის სოციალურ ქსევას, გარდა იმისა, რომ ყველანი ვიქნებით უფრო პასუხისგებლიანები, რომელიც სხვა რამეშიც გამოიხატება. ესე არის მეთანხმები. კი, აბსოლუტურად, ანუ რეალურად ეხა ბატონმა გოგიმ რაც თქვა, ერთი ფიქრი არის რა, რომელიც დღეს ბებია ჩემთან მქონდა სატელეფონო საუბარი, ვერიდებით მისვლას და წინს და ამ ვირუსმა ამოატრიალა სამყარო რა, ანუ ეხა ყურადღებაა რა, ესე გამოდის რა, ანუ მინდა აქედან სიყვარულით მოვიკითხო პირიქით, ანუ რომ არ მივდივართ, ეს ზრუნვის ნიშანია და არა პირიქით დღეს. და ანუ ისე და ისე გადალაგდება ეს ყველაფერი აქ ბატონი გოგი ეხა სახში რო არის და ნებისმიერ ადამიანი რომელიც ეხა გარეთ გასვლას ერიდება ის საკუთარ თავზე არ ზრუნავს ანუ ის არ არის რომ ჩვენ ზრუნავთ რომ არ შემეყაროს ეს არის ის რომ მე არ მოჩდე გადამტანის ხვისთვის რომელიც უფრო შეიძლება მოწყვლადი იყოს ამ დაავადების მიმართ ხომ შემთხვევაში ასაკიანი ადამიანები გულისხმობენ დაავადებების საჭირს ხო ამიტომ ისევ რა გინდა სტატისტიკას შევხედოთ გინდა სხვა რამეს შევხედოთ უნდა ვიპოვოთ გარკვეული ძალა რომ ეს ლოდინი გადავიტანოთ. ანუ ეს ეხა ვართ აი კვილის ექიმთან ან ექიმთან რო ხარ და 10 წუთით ადრე მიხვედი და უბრალოდ რომ ეს 10 წუთი სადღაც უნდა გაიყვანო და თან რო ვერაფერს ვერ აკეთებ, ხან წიგნებზე მაგიტო თქვი რა რომ არაპროდუქტიული ხარ იმ 10 წუთში, რა კარგია 10 წუთი მაგ ეხა რამეს აბსოლუტურად ერთადერთი რაც შეგიძლია აკეთო, სულელური ჟურნალები, რა ვიცი ავეჯი, მანქანა, რომელიც საერთოდ თმის ვარცხილობა, ქალი კაცი მნიშვნელობა, ყველაფერს ათვალიერებ, რომ ოღონდ ეს 10 წუთი შეჭამო, ხო? ეხა ვართ ამ სიტუაციაში, ოღონდ ყველანი აბსოლუტურად ჩვენ ვიცით რომ ეს რა ქვია წრფეები ამ დაავადებების პიკები, გადასვლები, გადმოსვლები, ანუ ვიცით რომ ეს ხდება, უნდა მოვიცადოთ და აი როგორ მოვიცდით და თავს როგორ შევიქცევთ, შეგვიძლია პროდუქტიულად გავაკეთოთ, შეგვიძლია პანიკით გავაკეთოთ, რაც არ არის თქვათ კარგი და შეგვიძლია ისევ და ისევ გამოვიყენოთ რა ეს სოციალური ურთიერთობა რომელიც დღეს გვაქვს გუში მაგალითად დაბადების დღეზე ვიყავით დაპატიჟებული სამწუხაროდ ვერ მოახერხე მისვლა ონლაინ რა ანუ ადამიანმა გადაიხადა პროგრამა რომელსაც ჩვენ ვიყენებთ სკოლისთვის იმაში გადაიხადა დაბადების დღე და მე სკრინები ვნახე რომ უჯახუნებდნენ და გაგიმარჯოს კარგად იყავი ხო ანუ შეიძლება რა აქაც რაღაცების პოლა პრობლემა არის ძალიან ბევრი ჩვენი მოქალაქისთვის აქ სახელმწიფოს როლი ძალიან დიდი არის რა თქმა უნდა და ეხა იმ სიტუაციაში ვარ სადაც
ნებისმიერ სოციალურ პროგრამას თუ პროექტს ხელს როგორც მოქალაქე მხარს დაუჭერ ნამდვილად მთავრობას თუ გააკეთებს სწორ ნაბიჯებს, ამიტომ კარგი იქნება რომ არ ვიცი მე ბატონმა გახარიამ რა ისაუბრა, ნახავ და შევაფასებ, მაგრამ რიტორიკულ დამშვიდობასთან ერთად აი ქმედითი ნაბიჯები რომ გადადგას იმისთვის რომ ჩვენ აი ეს მოთმინების გარკვეული პერიოდი რომელიც არ ვიცი რამდენ ხანს გაგრძელდება, ვიცოდეთ რომ ვიღაცა რაღაცას აკეთებს რა, ანუ არა მხოლოდ გვაწყნარებს, არამედ აი ეს მოხდება, თქვათ აი პარალელურად ჯერ არ გვიჭირს, მაგრამ რაღაც შევუკვეთეთ კიდევ დანადგარები, რომ თუ თქვათ დაავადებულთა რაოდენობა ერთ მანქანას გაიზრდება, ჩვენ მზად ვიქნებით. ან აი სკოლები, რომელსაც არ ქონდათ ინტერნეტი, ჩვენ გავუყვანეთ ინტერნეტი და ან გავუყვანთ თვის ბოლოს, ხო? ამიტომ მოგვიწევს ამ პერიოდის ერთად გადატანა, როგორც საზოგადოებას. ეს ძალსაღად პოზიტიური რამ არის, ხო? კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ლევან. ჩემი საყვარელი მეგობარი ხარ, საყვარელი თანაწამყვანი, რომელსაც ვერ გელები. ეხა ჯერ არ ჩაგეხუტები. ასეთ მაგალი წარმივცემ საზოგადოებას. მოვითვენ 10 წუთი. მოკლედ, მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ როგორც ჟურნალისტ, როგორც ამ არხის წარმომადგენელს ძალიან მინდა გაგიადვილოთ, რაც შემიძლია, აი ეს ძალიან მძიმე პერიოდის გადატანა, ამიტომ აუცილებლად დაგვიკავშირდეთ, მოგწერეთ, რა პრობლემების უფრო გაშუქება დაგვეხმარეთ ამ თემების მოძიებაში, რომ თქვენთვის უფრო საინტერესო და საჭირო იყო. დღეს შევეცადეთ, რომ ცოტა პატარა პოზიტივი და რაღაცა სინათლე შემოგვეტანა ამ რაღაცა უმძიმეს დაძაბულობაში და რეალურად უმძიმეს სიტუაციაში. არ ვიცი, რამდენად შევძლებთ, მაგრამ ეს ნამდვილად იყო ჩვენი მცდელობა. მე გემშვიდობებით ორ შაბათამდე კარგად ბრძანდებოდეთ და თქვენ გამოხმაურებას დაველოდები.